დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა, საქმიან დილას ვიწყებთ TV პირველზე. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები ვიქოქებით თქვენთვის, გვადევნეთ თვალყური, ასევე ონლაინ ჩვენს Facebook და ვებ გვერდზე bm.g. ირაკლი ქვენაძე მედიასთან ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის 6 თვის საქმიანობის ანგარიში თავისი სტატისტიკით წარადგინა და ბიზნესის უმთავრეს გამოწვევად ეროვნული ვალუტის კურსის მერყეობა დაასახელა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ინფორმაციით ჭიდაობის ფედერაცია მოცნების დეპუტატის დის სასტუმროს 1.600.000 ლარი გადაურიცხა. 2019 წლის 11 ივლისის მონაცემებით დაგროვებითი საპენსიო სისტემა 40 წელს ზემოთყოფმა პარლამენტის 16-მა დეპუტატმა დატოვა. მზის ენერგეტიკის პროექტებზე მომუშავე საერთაშორისო კომპანია Sky Power საქართველოს ინტერესდება. მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით საქართველოს მთავრობამ ფრინველის ხორცის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი, ანუ ფრინველის ხორცის მარკეტინგული მოთხოვნის დამტკიცების შესახებ მიიღო და ეს ზალაში 2020 წლის 1 თებერვლიდან შევა. თაწმინდის რაიონში, კერძოდ კი კოჯორში, ახალგაზრდული სოფელი გაშენდება, ამისთვის ტენდერი უკვე გამოცხადებულია. საუბარია ახალგაზრდული სოფლის მშენებლობის საპროექტო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შეწყდაზე. შეწყდვის სავარაუდო ღირებულება 220.338 ლარია. დღეიდან კუსტბის საბაგირო გზა გადაუდებელი ტექნიკური სამუშაოების გამო მგზავრებს დროებით ვეღარ მოემსახურება. თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ინფორმაციით, გეგმური შემოწმების შედეგად გზის სრულად გამოცვლა გადაწყდა 3 წლის თავზე. ბათუმის საკრებულომ ბათუმის მერიის რივიერას ტერიტორიაზე განაშენიანების რეგულირების გეგმის გერგეზეა საუბარი დამტკიცების შესახებ დადგენილების პროექტის მოსამზადებლად ადმინისტრაციული წარმოების დაწყება გადაწყვიტა. NBC Universal საქართველოში ფილმის გადაღების შესაძლებლობებს სწავლობს. კინოსტუდია და მისმა კინოსტუდიის წარმომადგენლებმა საქართველოს მთავრობის წევრებიც მოინახულეს. 2019 წლის იანვარ-მაისის მონაცემებით საქართველოს ყველაზე დიდი რაოდენობით თხილი და სხვა კაკალი გაყიდა, რომლის ექსპორტმაც 14.770.300 დოლარი შეადგინა. მეორე ადგილზე 4 მილიონით ახალი ვაშლი მსხალი და კომშიც გავიდა. დავით არსაველიძე ვიდეო საქართველოში პარტნიორის პოზიციაზე დაწინაურდა. 13 წლიანი გამოცდილების დასავლელზე სხვადასხვა დროს აუდიტორის ჯგუფის ხელმძღვანელის, მენეჯერის და დირექტორის პოზიციასაც იკავებდა. წარმატებები მას და ვიდეოს კრისტინ ლაგარდი კი IMF-ს უკვე 12 სექტემბერს ოფიციალურად დატოვებს. სავარაუდოდ გადაწყვეტილია ლაგარდი ევროპის ცენტრალურ ბანკში ECB-ში უკაცრავად მის პრეზიდენტად ინასწრებს. 2011 წელს სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორად არჩევამდე ლაგარდი საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი გახდა. კომპანია Microsoft-ის დამფუძნებელი და დამაარსებელი Bill Gates-ი ბოლო 7 წლის განმავლობაში პირველად მსოფლიოში სიმდიდრით მეორე ადამიანის აღარ არის. მისი ადგილი ფრანგმა ბერნარ არნომ დაიკავა. მილიარდერების სიაში ფრანგი 107 მილიარდით 600 მილიონი დოლარით გადაინაცვლა ესე მეორე ადგილზე და ამას ყველა ძირითადი რეიტინგი ადასტურებს. მშვიდობის ყველას, მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ ანა ლაპიაშვილს. მშვიდობისა. დღეს საკმაოდ საინტერესო და ბევრი დახუძლული თემით ვიწყებთ ამბავს, გამომდინარე იქიდან, რომ
საკმაოდ საინტერესო დღე გამოვიდა გუშინ, განსაკუთრებით დღის მეორე ნახევარი, მაშინ როცა ყველაფერს საკმაოდ საქმიანად გეგმავდით. გარკვეული კორექცია მოგვიწევს და ამის მიზეზი რუსეთ-საქართველოს ეკონომიკურ-პოლიტიკური ურთიერთობებია და ის ქართული გზავნილები, რომელიც მას წამოეწია. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ლავროვი, რომელსაც გადმოცემით სხვა შორის ასევე ქართული, უпростоრად თბილისური ფესვები აქვს, აქტუალობის ნიშანი არ შეიძლება. თბილისური ფესვები და ქართული ფესვები სრულად განსხვავებული რამ არის. მოკლედ ფაქტია, რომ ლავროვს ეს ფესვები აქვს. ყოველ შემთხვევაში მის ერთ-ერთ გურუს ნამდვილად ჰქონდა. ის ნამდვილად იყო ასევე რუსეთის ერთ-ერთი გამოჩენილი მოღვაწე, მათ შორის საქართველოსთან მიმართებაში საუბარია პრიმაკოვზე, ევგენი პრიმაკოვზე, რომელსაც თბილისში ახალგაზრდობის საკმაოდ ბევრი წელი აქვს გატარებული და არც ურთიერთობებს მოისაკინცებდა აქ. მოკლედ ლავროვმა ესეთი პირობები დასვა, რომელთა დაკმაყოფილების შემთხვევაში რუსეთი საქართველოსთან ავიამიმოსვლას აღადგენს. რუსული არგუმენტი ფაქტის ინფორმაციით, რომელსაც ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა საგარეო საქმეთა მინისტრმა რუსეთისა, მან თქვა, რომ რუსეთს შეუძლია მოხსნას ავიამიმოსვლაზე შეზღუდვა, თუ საქართველოს ხელისუფლება შეძლებს სიტუაციის დასტაბილურებას ქვეყანაში და რუსეთის მოქალაქეების უსაფრთხოების უზრუნველყოფას. ეს ამბავი და რუსული გზავნილები ზუსტად ისევე რთული და მარტივი გასაგებიც არის, როგორც თავად ავიაშეზღუდვები და ტურისტული ემბარგო, რომელიც სრულიად გაუგებარი საფრთხეების გამო დააწესა ფედერაციამ დუმის გავრილოვის საქართველოში მორიგი ჩამობრძანების შემდეგ, რომელსაც მოყვა გავრილოვის ღამე და საქართველოს ხელისუფლების შეცდომების კასკადი, რომელიც არც ვიცი პრინციპში რას შევატარავ. ერთის თქმა, რაც შემიძლია 20 ივნისიდან მოყოლებული სრულიად პიკურ რეჟიმში ავიდა ხელისუფლების თვითდაზიანების ხარისხი და მე ძალიან მწუხვარ, რომ ეს ეხლაც გრძელდება და თუ ვინმე მითარგმნის, რას ნიშნავს ეს ტრადიციულად კარგად მოქცევა, რას ნიშნავს თუ ვინმე ასევე მითარგმნის არარსებული დავალიანების გამო ფრენების აკრძალვა და მეტიც ზემოდან უსაფრთხოების ნორმების არავალიდურობის დათქმა, იქნებ ისიც ვინმე ამიხსნას, როგორ შეიძლება ემბარგოს მოხსნიდან 6 წლის თავზე აღმოაჩინო ფერმენტიზაციის ახალი პარამეტრები ღვინოში ან ახალი სტანდარტების საჭირო რქაწითელი. მე მაინც გეტყვით ჩემს მოსაზრებას, თუ რატომ წდება გული, რომ პაუზა არის ერთგვარად ესეთი მასიურად რუსი ტურისტების ჩამოსვლაში, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ აღდგება. ამას სამწუხაროდ მთავრობა ვერ გაბედავს და ვერ ციტყვის, მათ სხვა დღის წესრიგი აქვთ და მათ სულ რომ გაუნათეთ გონება მათ მგოსნებს და ანალიტიკოსებსაც არ ამგონია ანალოგიური ურჩიონ ან გაწერონ თავის პირად გზავნილებად რუსეთთან მიმართებაში. რუსეთში საქართველოს განსაკუთრებით ბოლო 3-4 წლის განმავლობაში ცალსახად ხდებოდა ტრენდული და ეს იღებდა ესეთ სწრაფ და შეუქცევად შედეგს. საქართველოში ჩამოდიოდნენ ყველანი გაზპრომის ვიცე-პრეზიდენტების ფორმარელებიდან დაწყებული მოქმედები და დასრულებული რა გითხრათ 30-40 წლის წინ წასული ქართველი გამილიონერებული რუსეთის მოქალაქეებით, რომელთათვის მოლხენა თბილისში, კაჟრეთში, წინანდალში თუ ბათუმში განსაკუთრებულად მოდური დონე და ეს ხარისხის თემა იყო. ეს საქართველოს ნამდვილად გახდა ასევე მისაბაძი ბევრი ახალგაზრდისთვის რუსეთიდან, ბლოგერისთვის რუსეთიდან, რომელთათვის ასევე მოდურია საქართველოზე პორტატული საშუალებებით და ტელეფონებითაც აკეთონ ფილმები და ჩანახატები. ამას წინათ, ანუ სხვა შორის ემბარგოს დაწესების შემდეგ კიდევ აღმოვაჩინე ორი ვიდეობლოგერი, სერგეი პისარენკო, ეს კავენის ურალის გუნდის ყოფილი ვარსკვლავია, სერიოზულად პოპულარული იყო თავის დროზე და ხელმომწერებით თუ სოციმედია შევხედავთ, არც ახლა უჩივის. და ასევე ცნობილი რუსი მსახიობის ალექსანდრ შირვინტის ვაჟი, რომელმაც ასევე საქართველოს მთელი ვიდეოფილმი მიუძღვნა თავისი ადგილობრივი მეგობრებით, დითი რამბებით და ამბებით და ეს ყველაფერი სხვათა შორის ხდება ემბარგოს შემდეგ. საქართველოს იყო და უნდა გააგრძელოს, იყოს ტრენდული და მისაბაძი, როგორც ეს რამდენიმე რუსმა ტურისტმა რუსთაველზე გააპროტესტა თავისი სამშობლოს დაწესებული ემბარგო. ნახეთ რა პლაკატებით იდგნენ ანტისაოკუპაციო ტერიტორიაზე პარლამენტის წინ. დიახ, ანტისაოკუპაციოსი რომელსაც ჯიუტად არიღებს ხელისუფლების არც ხელისუფლება და არც ხელისუფლების პიარ მანქანა და 1000 ახალი თუ გამოცდილი გამცდარი პერსონაჟი ცდილობს ამ აქციის სრულიად დაუმსახურებელ დისკრედიტაციას. მოკლედ ასეა, ოღონდ ერთი პრობლემაა, რომ მართველობა უნდა იცოდნენ, რომ საქართველოს არის ტრენდული ძირითადად
წარსული რეფორმების და დამსახურებების გამო რის შედეგსაც ხედავენ პოსტსაბჭოთა სივრციდან ჩამოსული ტურისტები და ეს მათ სრულიად კულტურულ შოკში ამყოფებს. დიახ, ასეა, მაგრამ ეს დროებითია. თუ ჩვენ სასწრაფოდ არ მივხედავთ რეფორმების ახალ აგრესიულ ტალღას, არ დავაჩქარებთ სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს და არ ვიბრძოლებთ ყველა თეთრი და კაპიკისთვის ინვესტიციებისთვის, რომ საქართველოს ინვესტორებისთვის და არა მხოლოდ ტურისტებისთვის მეგობრული და მხარდაჭერი ქვეყანა გახდეს, როგორც ნოდარ ხადური იტყოდა, შოკუნიებს, უბრალოდ ტურისტულ შოკუნიებს და ამბებსაც გავუყავლა და მე რად გვინდა რომ ვიყო ტრენდულები. მხოლოდ კარგი ქაცითელიც და ისიც მარტო რუსეთში შორს ნამდვილად ვერ წავალთ. რუსეთი არ არის ჩვენი არჩევანი, ის ჩვენი ბუნებრივი და თამდევი კარმაა, რომელსაც სჭირდება კონკრეტული და სპეციფიური მიდგომა. რასაც სხვა ტიპის ტვინები და ანალიტიკოსებია ჩემი აზრით ჩასართველი და არა დემამოტივირებელი მთავრობის და პოლიტიკური ხელისუფლების წევრები, რომლებიც თავიანთი PR საზოგადოებრივი მხარდაჭერებით მოთქვამენ დაცარიელებულ პლაჟებზე, რაც ასე არ არის, თესავენ მათთვის დამახასიათებელ პესიმიზმს, რაც ღმერთმა შეარგოთ, ოღონდ თავისთვის დაიტოვონ, მაგრამ ისე რა ვშივით. ფერი ფერსა და მადლი ღმერთსა. შეგარგოთ ერთმანეთს თავების და ტანებიც. საქართველოს მე დარწმუნებული ვარ, ამ ომში და დაპირისპირებაშიც ღირსეული გამოვა და ეს პერსონაჟებიც, ანუ მთავრობის დღევანდელი წევრებიც და მათი PR მხარდაჭერებიც რა სტატუსითაც არ უნდა იყვნენ, როგორც ჩვენი საზოგადოების წევრები, ცალსახად ჩვენი საზოგადოების წევრები იამაყებენ შვილების და საკუთარი თაობით, რადგან ჩვენ აუცილებლად ვიქნებით განათლებული და რაც თავარია საქმიანი ქვეყანა, სადაც შრომა უყვართ და სადაც შრომა ფასდება და აქვს შედეგი. სიმდიდრეში გამოხატული ჩვენი ოჯახებისთვის და დაულათით რაც წინაპირობა მათ შორის უზრუნველესი ბერის და შეუქცევადი განვითარებისა ახალი თაობებისთვის. მე მგონი დროა ცოტა შემეხიდო, იმიტომ რომ მე შეიძლება გადავაბა უკვე გუშინდელი მეტ-მეტად გველდება წინ საინტერესო აბები და იქ ცოტა მოგვიანებით გავაკეთე. და ტურიზმთან დაკავშირებით ერთ-ერთი განსახილველი საკითხი გუშინ იყო, მათ შორის ტაქსის ფასი აეროპორტიდან ცენტრამდე და ზოგადად სატრანსპორტო პოლიტიკა. მიუხედავად იმისა, უბრალოდ იმის გათვალისწინებით, რომ დედაქალაქში არსებული საერთაშორისო აეროპორტი უკვე ემზადება იმისთვის, რომ შესაბამისი ტენდერი გამოაცხადოს და იყოს შერჩეული ერთი კონკრეტული კომპანია, რა მნიშვნელობა აქვს კომპანიის არსებობას და ზოგადად ერთიან ტაქსების პოლიტიკას ამაზე მინდა რომ ცოტა ყურადღება გავამახვილოთ. მარტო ტურისტებისთვის კი არ არის ეს მნიშვნელოვანი, ზოგადად ერთიანი სატარიფო პოლიტიკის არსებობა საერთაშორისო აეროპორტამდე მისასვლელად და უკან წამოსასვლელად ჩვენთვისაც ძალიან ბევრს ნიშნავს. ბევრჯერ გვითხოვს და დიახ, ასე აეროპორტიდან იწყება პირველი შთაბეჭდილება და საზღვარზე ნაჩუქარი 200 მილიგრამიანი ღვინო ვერაფრით განეიტრალებს იმ გაწყვილებას, როცა აღმოაჩენ რომ პირობითად თავისუფლების მოედნამდე სულ 17 კილომეტრია სხვათაშორის ეს გზა ვიღაც 100 ან თუნდაც 80 ლარს გახდავინებს უფრო მაღალ თანხებზე რომ არაფერი ვთქვა ან სხვა ვალუტებზე. არა და სტუმრებს საინტერესო ადგილების მოსანახულებლად ძალიან ბევრი კილომეტრის გავლას უნდა ვანდომებდეთ. ისეთი ადგილების სანახავად, როგორც მაგალითად სოფლიოში მწვანე არქიტექტურის 5 ჯადოსნური მაგალითით დათვლილი და მათ შორის ერთ-ერთი საქართველოში მდებარე შილდას შენობაც არის. შილდას ღვინის სადეგუსტაციო ცენტრი სოფლიოს მასშტაბით სწორედ საუკეთესო მწვანე არქიტექტურის მქონე შენობების ხუთეულში მოხვდა. უпростоრად რომ ვთქვათ 6 შენობაზე და მათ შემქმნელ 5 არქიტექტურულ კომპანიაზე, ანუ მწვანე არქიტექტურის 5 ჯადოსნურ მაგალითზე Euronews-მა დაწერა. X Architecture საერთაშორისო არქიტექტურული კომპანია გახლავთ, რომელსაც ოფისები აქვს ლონდონში და თბილისში, მათ საქართველოში კახეთში კონკრეტულად არაორდინარული ღვინის საწარმო სახელად შილდა ააშენეს და ამის ვიზუალიზაციას თქვენ ახლა ხედავთ. მისი ფორმა შეესაბამება გარემო პირობებს და შესაბამისად ღვინის ხარისხსაც. შენობა პირდაპირ მნიშვნელობით ვენახშია განთავსებული და ზედხედით მისი შემჩნევა თითქმის შეუძლებელიც არის, იმიტომ რომ სახურავზე ვენახიც გააშენეს. ნიადაგის სითბური მასა გამოყენებული არის ნაგებობის გაგრილების ოპტიმიზაციისათვის, ფასადის უდიდესი ნაწილი კი მიმართულია ჩრდილოეთისაკენ, იმისათვის რომ მზის სინათლე პირდაპირ არ დადგეს და შემცირდეს ენერგოდანაკარგი. ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა Euronews-ის ამ შენობამ, ფავორიტიც არის თავად Euronews-ი ასე წერს.
წერს ამ შენობაზე. შილდა სადეგუსტაციო ცენტრის შენობის პროექტი კი როგორც გითხარით, X Architecture-მა შექმნა და ის 3 წლის წინ არის დაპროექტებული. ქართულ-ინგლისური არქიტექტურული კომპანიის დამფუძნებლები ლონდონელ კოლეგებთან ერთად არიან დიმიტრი ჭავა და სოსო ელიავა. დიმიტრის იცნობს კიდეც ჩვენი მაყურებელი. შილდასთან შემქმნელებთან ერთად ევრონიუსის ხუთეულში კიდევ არის კანადაში, გერმანიაში, რუმინეთში, სინგაპურსა და გვატემალაში მდებარე შენობები და მათი არქიტექტორები. საქართველოში სტუმრების ნაწილი შესაძლოა მცირე, მაგრამ სულ პატარა ნაწილი მაინც ამ სილამაზის ანახავად რომ ჩამოვა, ეს მე მგონი ეჭვი არავის ეპარება. კიდევ პატარა ნაწილი აჭარა ჯგუფის სუფრას გამოეხმაურება და ამასაც თავისი ისტორია აქვს. პირველი სუფრა სხვათა შორის ქართული კულტურის საზღვარგარეთ წარსადგინად აჭარა ჯგუფმა შუაგულ ბერლინში 2016 წელს გაშალა. ეს ქვეყნის სწორედ იმ კულინარიულ ტრადიციებსა და უპირობო ქართულ სტუმარ მასპინძლობას აღნიშნავდა, რომელიც უცხოელ სტუმრებს ასე იზიდავს. სუფრა გამორჩეული გამოცდილება იყო კროიცბერგში, დიდარი ტრადიციული სამზარეულოთი, განთქმული ადგილობრივი ღონით და ძალიან მაგარი ჭაჭით, როგორც ამბობენ. ეს განსაკუთრებული საღამო კი ერთმანეთს ძველმა და ახლად შეძენილმა მეგობრებმა გაუზიარეს და ამით საფუძველი ჩაეყარა ახალ ტრადიციას ქართულ სუფრას ქვეყნის საზღვრებს გარეთ. მეორე სუფრა უკვე გაიშალა თბილისში. ესეც აჭარა ჯგუფის ორგანიზებით და ამჯერად სტამბაში გუნდმა თავის მეგობრებს მთელი მსოფლიოდან მოუყარა თავი. წვეულება ვაშინგტონის, კომპას როუსისა და მეიდანის რესტორნების მფლობელებთან და დამფუძნებლებთან თანამშრომლობით მომზადდა. როუსმა აღმოსავლური გემოები გაახლა და ამავდროულად აჭარა ჯგუფის აღმასრულებელმა შეფმზარეულმა ქართულ საგანგებო კერძებს თანამედროვე დეტალებით შემატა და სწორედ ასე დახვდნენ სტუმრებს. აი წელს კი ქართული სუფრით მასპინძელ პარიზელებს პარიზში თავად ქართველებმა უმასპინძლეს. სენ-ჟერმენის დე-პრეს ისტორიულ უბანში, შუაგულში, ულამაზეს პარიზულ სახლში პიონებითა და შანდლებით მორთული ორი მაგიდა გაეწყო 60 სტუმრისათვის, რომლებიც თავ-თავიან სფეროში პიონერები ნამდვილად არიან. ხელოვნების, მედიის, ჰოსპიტალიტის, უძრავი ქონების, გასტრონომიის, კინოსა და ფოტოგრაფიის პარიზელ წარმომადგენლებს ქართული კულტურა და ტრადიციები გააცნეს. და სიკეთისთვის შეიქმნა ადამიანი. გუშინ სოციმედიაში გადავხედე მიმოწერებს და აღმოვაჩინე ქართული ნამდვილი მამაპაპური ბიზნესის მორიგი ამბები ტურისტებს დედაქალაქის ცენტრისკენ ათმან მათ გასაჩერებელ ადგილამდე სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებები, ასევე სხვადასხვა ფასად ახერხებენ, მაგალითად მინიმალური ფასი რომ აეროპორტიდან თბილისის ცენტრში მოხდეთ 50 ლარია, თუმცა ეს თუ გაგიმართლათ ან თუ გამომართლეთ თქვენ სტუმარს, თუ ჩამოსულს ტურის 80 ლარი ალბათ ის საშუალო თანხაა, რითაც ეს ჩვენ ნალოლიავი ტურისტები მგზავრობენ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ცენტრისკენ, ალბათ დროული იყო, რომ თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველმა კომპანიამ გამოაცხადა, ტავ-ჯორჯიაზეა საუბარი, გამოაცხადა ინტერესთა გამოხატვა თბილისის აეროპორტში ტაქსების სერვისის ექსკლუზიური გაწევის თაობაზე. იმედი ეს დაარეგულირებს ამ და სხვა ცალკეულ თემებს, რაც გამოხატულია ფიქსირებულ ფასში ყველა ცივილიზებული ქვეყნების აეროპორტებიდან მგზავრობაში, თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან მგზავრთა გადაყვანის ექსკლუზიური უფლების მოპოვებით დაინტერესებულ კომპანიებს განაცხადის წარდგენა შეგიძლიათ 16 აგვისტომდე და პირობების მიხედვით ავტომობილები უნდა იყოს ახალი, თანამედროვე, ტექნიკურად გამართული და უზრუნველყო მგზავრთა უსაფრთხო გადაყვანა. ავტომობილები აღჭურვილი უნდა იყოს ტაქსომეტრით, აეროპორტის ტერიტორიაზე უზრუნველყოფილი უნდა იყოს არანაკლებ 30 ავტომობილის განთავსებისა, მათ შორის მოფრენის ტერმინალის წინ არანაკლებ 10 ავტომობილისა. დანარჩენი სპეციალურად გამოყოფილი სადგომისთვის არის გაწერილი, ეს უნდა იყოს ერთი ფერის, მათზე დატანილი კომპანიის ლოგოთი და წარწერით ცხადია აეროპორტის ტაქსი. ავტომობილის საბარგულიც შესაბამისად დიდგაბარიტიანი უნდა იყოს ბარგისთვის, მაგალითად 3 ერთეული 30 კილოგრამიანი და ეს ყველა მოკლედ ეს ყველა დეტალი წერია მაქსიმალურად აქ ამ წარდგენაში. ასევე ხო, ავტომობილი აღჭურვილი უნდა იქნას მცირეწლოვანი ბავშვის სავარძლითაც, ცხადია, ესეც აუცილებელი პირობაა და ავტომობილში უნდა იყოს ნაღდი ანგარიშსწორებით, ისე ბანკის ტერმინალით გადახდის შესაძლებლობა.
ხო არც ის დაგავიწყდეთ რომ ჩემგან განსხვავებით აუცილებლად უნდა იყოს მძღოლი უნიფორმაში და მათ შორის ხალხტუხში ასეა გუშინ გამოჩნდა ორი ამბავი ერთად პირველი ის გახლავთ რომ აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში დაფუძნდა ქართული ოცნების რეგიონალური ოფისი რომელიც პირადად მე დაფუძნებული მეგონა და ისიც მეგონა რომ ეს არსებობდა და ნამდვილი იყო მე ვეღარ ვხვდები მაშინ უკვე ის თავმჯდომარეები იყვნენ თავის დროზე პარალელურ რეჟიმში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელები. Ну, კაი, მოდი პოლიტიკურ თემებზე საუბრები მივანდოთ პოლიტიკურ ток-შოუებს. ეს ალბათ უკვე მოხდა კიდეც და თუ არა და კიდევ მოხდება ჩაანალიზება და ჩვენ მივხედავთ მთავარს, ანუ ჩვენთვის მთავარს განსაკუთრებით და იმედია თქვენთვისაც ეკონომიკას, რომელზეც არანაკლები მიმართებები გააკეთა ქართული ოცნების თავმჯდომარემდან დაფუძნებელმა, რომელმაც გუშინ შუადღისკენ რამდენიმე კომენტარი გააკეთა და მეც გადავწყვიტე ეს ყველაფერი ახლა შემოგთავაზოთ. ცხადია ჩვენი საქმიანი გადაცემების ჯგუფში. კარგია, მივესალმები, რაც უფრო მეტი ბიზნესმენი, რაც უფრო მეტი აქტიური ახალგაზრდა შემოვა პარტიაში, პოლიტიკაში, უფრო კარგია და მე ამას მივესალმები, რომ არჩევანი საზოგადოებას კონდეს რაც შეიძლება უფრო მეტი. მე ჩემი მოსაზრება მინდა გამიმეორო მამუკა ხაზარაძესთან დაკავშირებით, რომელიც Forbes-ის კვირაში წარმოვთქვი გასულ კვირა დღეს და აქვე გამოჩნდება რატომ არ ვეთანხმები ჩემი აზრით ბატონ ბიძინა ივანიშვილს მე ვერ გამოვდგები ცხადია ერთ მნიშვნელოვან შემფასებლად რამდენად ნიშნავს მამუკა ხაზარაძის განცხადება აქტიურ პოლიტიკაში შემოსვლად მე მაქვს პრეტენზია რომ მას ვიცნობ ზოგადად ჩემი პროფესიის ნაწილია ადამიანებზე დაკვირვება და მათი მოქმედებების შეფასება ჩემი გადმოსახედიდან ხაზარაძე რომელიც პასუხისმგებელია რამდენიმე სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტებზე საქართველოში მათ შორის ცხადია გულისხმობ ერთ-ერთ სისტემურ ბანკს რომლის სამეთვალყურეო საბჭოში მფლობელი კომპანიის მამუკა და ძველი აქციონერები რჩებიან და ანაკლის ღრმაწყლოვან პორტს ის არ მგონია რომ პირდაპირ გააკეთებს განაცხადს პოლიტიკაში შესვლაზე და შეიძლება ერთგვარად პოლიტიკაზე აღმატებული ფორმატი და პლატფორმა შესთავაზოს საზოგადოებას. ეს რამდენად გაამართლებს არ ვიცი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის მხოლოდ ჩემი პირადი დაკვირვება და ცნობადობა პერსონისა, ჩემისეული წაკითხვა მამუკა ხაზარაძის განცხადებისა, რომელიც დარწმუნებული ვარ მისი გარემოცვის და პარტნიორების უდიდესი უმრავლესობისთვის მედიით გახდა ცნობილი. ესეც სხვათა შორის ხაზარაძის ერთ-ერთი თვისებათაგანია. ცხადია ბატონმა ივანიშვილმა კიდევ ბევრ სხვა საინტერესო თემებზე გამოთქვა საკუთარი მოსაზრება და მოდი აი აგერ ამონარიდიც ვნახოთ. ის რომ მიგვანიშნებენ, ესენი არიან უცოდინდრები, აბსოლუტურად უმეცრები რომ რუსული ბაზარი აუცილებლად უნდა ჩავანაცვლოთ. ევროპული თან უკრაინული ბაზრით. რუსული ბაზრისთვის თვითონ ევროპელები და თუ მიაქცევთ ყურადღებას როგორ იქცევიან, როგორ ცდილობენ რუსული ბაზრის რუსულ ბაზარზე დამკვიდრებას განვითარებული ევროპის ქვეყნებიც კი ყველაფერი ცხადია რომ რუსული ბაზრის ჩანაცვლება არ არის იოლი არავისთვის ევროპელებისთვის და მით უმეტეს არა ჩვენთვის ელემენტარული მიზეზის გამო იმიტომ რომ პროდუქციის შეტანა და მასზე მომხმარებლის ყურადღების მიქცევა არ არის მარტივი პროცესი ამას სჭირდება წლები ჩვენი პროდუქცია უკვე ცნობილია რუსეთში და ძალიან კარგად იციან და მას ხავს მომხმარებელი დივერსიფიკაცია მოხდა წლების განმავლობაში, როდესაც დაკეტილი იყო რუსული ბაზარი და ეს გრძელდება ეს პროცესი, მაგრამ იმის სურვილები, რომ რუსული ბაზარი უნდა დაიკეტოს, არიან ქვეყნის მტრები. ჩემი აზრით ბიზნესი არც უცოდინარია და არც უტიფარი, ბატონ ბიძინა, მა ყველაზე მეტად უწყის, რომ რუსეთის ფედერაცია არის ბუნებრივი მეზობელი და რეალობა, რომელიც მივიღეთ, არის ის მძიმე არჩევანი, რომელიც ვერც თქვენი მეცადინეობით და შეგონებით ვერ გადავაგდება. ჩემთვის გასაგებია, რომ ლავროვის ინტერვიუს შემდეგ რუსეთის ფედერაციისთვის დასაბრუნებელი იყო საჯარო პასუხი ცალსახად თქვენს დონეზე. ეს მართლა გასაგებია და თქვენთვის მისაღებიც. მაგრამ ნამდვილად მიუღებელია ის შინაარსი და გზავნილები, რომელიც გამოშვების თქვენი დამოკიდებულებიდან. მე სრულად ვიზიარებ, რომ ბრიყვი უნდა იყო, რომ არა ითვისო ის შესაძლებლობა, რასაც რუსეთის ბაზარი ჰქვია. კი ბატონო, ცალსახად, მაგრამ ასევე სრული უმეცრება, აქაც მოყვებით სიტუაციას წყობაში, მგონია რომ მსგავსად ქართული ოცნებისა დარჩე კომფორტის ზონაში, ან მუდმივად რუსულ მარყუში
და ესე იყო ჩამოკიდებული რუსულ ბაზარზე, რაც ძირითადი გზავნილია როგორც წესი ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერშიპისა და მათი საოცნებო ეკონომიკური გუნდისა, რომელსაც ასევე დავესესხები კვლავ მათ მენტორს და პარტიულ ლიდერს, რომ ხშირ შემთხვევაში სრულიად გაუთვითცნობიერებლები არიან იმ ეკონომიკური პოლიტიკის თუ შესაძლო სავალალო მომავლისთვის, რომლითაც აი ესეთი ცალსახა დამოკიდებულების გამო შესაძლოა გაწირო შენი ქვეყნის ეკონომიკური მომავალი. ბიზინა ივანიშვილმა კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა, რომელიც ეხება Silk Road ჯგუფის საკმაოდ ძველ პროექტს და იდეას ბათუმი რივიერასთან დაკავშირებით და მინდა ესეც მოვისმინოთ. თქვენ ნახეთ მთელი ნაციონალური მოძრაობა, აბა ნახეთ და მათგან მართული NGO-ები საშინელ შეტევაზე იყვნენ ნებისმიერ მშენებლობაზე. აბა ნახეთ პანორამაზე რა დღეში იყვნენ. უნიკალურ პროექტს ვაკეთებდნენ თბილისში, არა რენტაბელურს. რა დღეში იყვნენ ნაციონალური მოძრაობის წევრები და რა დღეში იყვნენ მათგან მართული NGO-ები. მათ უნდათ რომ მშენებლობა შეაჩერონ საქართველოში, მათ უნდათ რომ დაანგრიონ ქვეყანა. ესენი მავნებლები არიან და არ მალავენ ამას. ზუსტად იგივე ხდება ბათუმშიც. ხო, მე ვიცი ერთი და მაქვს ამის რწმუნება წლების განმავლობაში გამაგრებული, რომ გიორგი რამიშვილი და მისი გუნდი არასდროს გააკეთებენ ისიც ქვეყნისთვის, რომელიც აზარალებს ქალაქს, ან მიიყვანს მას პრობლემებამდე. ამაშიც ვარ დარწმუნებული, რომ კვლევები, რომელსაც ახლა საერთაშორისო კომპანიები ატარებენ ამ პროექტთან დაკავშირებით, ყველა შესაძლო კითხვას მოხსნის, იქნება საჯარო განხილვები და მივიღებთ არა მხოლოდ მრავალმილიარდიან ინვესტიციას, არამედ შესაშურდა საამაყო ინფრასტრუქტურასაც. რაც შეეხება ბატონი ბიზინა ივანიშვილის ნათქვამს, როგორ მოქმედებენ ევროპული ან სოფლიოს სხვა მაღალი დონის კომპანიები, როგორ იბრძვიან და რა ეტაპზე არიან დღეს რუსეთში. ამისთვის Forbes კვირაში, მათ შორის რუს ბიზნესმენებთან დაკავშირებულ არსებულ ვითარებაზე რუსეთის ფედერაციაში, მე ჩემს ედიტორიალს ვამზადებ და დაელოდეთ კვირას დილით Forbes კვირას. იქამდე გადავხედოთ იმ სიახლეებს და ბიზნეს ამბებს, რომელიც BM წერტილიჩიზე ჩვენი მკითხველისათვის მომზადდა. Georgian Airways-ის ინფორმაციით, მოსავალ მგზავრთა 40%-მა ბილეთები უკან დააბრუნა. ვაკის რაიონში 50 მისამართზე საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე 3 მილიონი ლარი დაიხარჯება. მთავრობა გზების მშენებელ იტალიურ კომპანია ტოდინისთან საარბიტრაჟო დავას იწყებს. Goldman Sachs-მა კი გერმანიაში ბაზირებულ ფინტექ კომპანია Raisin-ში 25 მილიონი ევროს დაფინანსება ჩადო. საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო უსაფრთხო ტურისტული ბაზარი და ეს აღიარებულია ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ. ასეთი ეკონომიკის მინისტრის პასუხი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებაზე, რომელიც ნათია თურნავას თქმით 20 ივნისის შემდეგ არ შეცვლილა. მისი თქმით, საქართველო უსაფრთხო, გახსნილი და მიმზიდველია და ქვეყანა ელის როგორც რუს, ასევე ნებისმიერ სხვა ეროვნების ტურისტს. იმედოვნებს თურნავა, რომ რუსეთის მხარე ამას დაინახავს, გაიზიარებს და აისახება შემდგომ უფრო პოზიტიურად. ამ განცხადების პათოსი არ ახალია, ზოგადად რუსეთის ოფიციალური წრეების წარმომადგენლები ყოველთვის აკეთებდნენ თავის განცხადებებში აქცენტს საქართველოში უსაფრთხოების თემებზე და რუსი ტურისტების უსაფრთხო გარემოს არსებობა არ არსებობის პრობლემებზე. ამ თვალსაზრისით რაიმე სიახლე ჩვენ არ მოგვისმენია. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და ვამბობთ, რომ საქართველო არის უსაფრთხო ტურისტული დესტინაცია, იგი უსაფრთხოა ნებისმიერი ეროვნების ტურისტისთვის გახსნილია და თუ კი რუსეთის მხარე ამ მოცემულობას დაინახავს და გაიზიარებს, ეს არის მისასალმებელი. ხა რაც შეეხება ლავროვის განცხადების დაკავშირებას რაიმე სხვა პრობლემატიკასთან, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის უსაფუძვლო. რაც შეეხება კითხვას, აქვს თუ არა მას ამ საკითხთან დაკავშირებით რაიმე სახის კომუნიკაცია რუსულ მხარესთან, თურნავამ კიდევ ერთხელ გაუსვა გუშინ ხაზი, რომ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით კითხვები არ არსებობს. მე ვფიქრობ, რომ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით რაიმე კითხვა არ დგას. შესაბამისად, რაიმე სხვა ქმედება ნეგატიური, რაც ამასთან იყო დაკავშირებული, ესეც საფუძველს მოკლებულია. უსაფრთხოების პრობლემა არ არსებობს. საქართველოს საავიაციო ბაზარზე მოქმედი ავიაკომპანიების პროცენტული წილების მიხედვით კი 2019 წლის 6 თვის მონაცემებით ვიზიარი ლიდერია. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით, დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია 348,850 მგზავრით ბაზრის 14%-იან წილს ფლობს. მეორე ადგილზე ქართული ავიაკომპანია Georgian Airways-ი ამ 11%-ით და შემდეგ მას Turkish Airlines-ი მოყვება გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის მიხედვით 10%-იანი წილით. პროცენტული თანაფარდობა ქართულ და
უცხოურ ავიაკომპანიებს შორის ასე გამოიყურება 12% ქართული ავიაკომპანიები და 88% უცხოური ავიაკომპანიები. ჯამურად რეგულარული და მრავალჯერადი ჩარტერული რეისების შედეგად 6 თვეში გადაყვანილია 2.459.268 მგზავრი. 2019 წლის პირველი 6 თვის განმავლობაში აეროპორტები სულ 2.499.823 მგზავრს მოემსახურა. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კი ეს არის 18.24%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. რუსული ავიაკომპანიების წილს რაც შეეხება ქართულ ავიაბაზარზე, იანვრიდან ივნისის შუალედში მათი წილი იყო 22.7%. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ვებგვერდზეა ეს ინფორმაციაც ხელმისაწვდომი. ამ წლის 6 თვეში რუსული კომპანიები და ყველაზე მეტ მგზავრს ურალის ავიახაზები მოემსახურა, რაც მთლიანი მაჩვენებლის 7%-ში შეადგენს. Pobeda Airlines-ი კი 175.474 მგზავრს მოემსახურა, შემდეგი არის უკვე აეროფლოტი 94.305 მგზავრი და შემდეგ სიბირი S7 90.421 მგზავრით. მას ნორდავია მოყვება 21.455 მგზავრით და Red Wings-ი 3.114 მგზავრით. რუსეთის გადაწყვეტილებით 8 ივლისიდან შეგახსენებთ, რომ რუსეთს საქართველოს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლა შეწყვეტილია. თურქულმა ავიაკომპანიამ Atlas Global-მა კი სტამბოლი-თბილისის მიმართულებით ფრენები განაახლა. ტავ-ჯორჯიას ინფორმაციით, რეისები დედაქალაქში მდებარე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ყოველდღიურად შესრულდება. ავიაკომპანიამ თბილისის მიმართულებით პირველი პირდაპირი ფრენა ჯერ კიდევ 2013 წელს შეასრულა, თუმცა შარშანტლიდან მოყოლებული ვიდრე ამ კვირამდე ფრენები შეჩერებული იყო. მუნიციპალური განვითარების ფონდი 6 მუნიციპალიტეტისათვის, თელავის, ზუგდიდის, გორის, რუსთავისა და ფოთისათვის ახალ 8 და 10 მეტრიან ავტობუსებს შეიძენს. პროექტს, რომელიც სავარაუდოდ 19 მილიონამდე დაჯდება, საქართველოს რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი დაუფინანსებს. ტენდერი ამ წლის მესამე კვარტალში გამოცხადდება. გამარჯვებულ პრეტენდენტებთან კონტრაქტის გაფორმება კი წლის ბოლოსთვის არის მოსალოდნელი. კახეთის რეგიონში ქარსაფარი ზოლების აღდგენა გაშენების პროექტი დაიწყო. პროექტის ფარგლებში საგარეჯოს, გურჯაანის და დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტებში 25 კილომეტრის ქარსაფარი ზოლები გაშენდება. ამ მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ ნიადაგის დაცვის უზრუნველყოფის მიზნით მნიშვნელოვანი არის ქარსაფარი ზოლების აღდგენის და გაუდაბნოების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების განხორციელება. პროექტი, რომელიც ამ ქარსაფარი ზოლების აღდგენას გულისხმობს, კახეთის მხარეში მულტისექციურია, რაც ნიადაგის და ბიომრავალფეროვნების დაცვასთან ერთად კლიმატთან ადაპტაციის ხელშეწყობასაც ითვალისწინებს. ამერიკული საინფორმაციო, ანალიტიკური და საკონსულტაციო ქსელი კანტარი კომპანია VPP-სთან ერთად 2019 წლის ყველაზე გავლენიანი ჩინური ავიაკომპანიების ათეულს გვთავაზობს, სადაც აღნიშნულია, რომ ჩინური ბრენდების გავლენა საერთაშორისო ბაზარზე, განსაკუთრებით კი იაპონიაში, საფრანგეთსა და ესპანეთში მკვეთრად მზარდია. პარალელურად იზრდება და ვითარდება პროდუქციის ხარისხით. შედეგად ტოპ ათეულიც გამოყვანილია, როგორია ყველაზე გამორჩეული და გავლენიანი კომპანიები ჩინეთიდან, რომლებმაც სახელი საერთაშორისო ბაზარზე გაითქვეს. მათზე მოთხოვნა კი წლიდან წლამდე იზრდება. უფრო ცვლად ახლა მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი ისაუბრებენ დილომშვიდობისა. დილომშვიდობისანა რეიტინგზე საუბარს ბოლოდან, ანუ მე-10 პოზიციით დავიწყებთ და ლიდერ კომპანია შესაბამისად ბოლოში გაგიმხელთ. მე-10-ზე კი ჩინური ბრენდი ანკერი დასახელდა მარკეტპლეისი, რომელიც საკუთარ წარმოებულ პროდუქციას მსოფლიოს მასშტაბით ყიდის, მათ შორისაა სმარტფონების აქსესუარები, კაბელები, დამტენები, ყურსესმენები და ასევე სხვადასხვა ტიპის საყოფაცხოვრებო ტექნიკა. გარდა ამისა, ისევე როგორც ყველა ჩინური ტექნოლოგიური გიგანტი, მათ შორის ანკერიც ხელოვნურ ინტელექტზე მუშაობს, ამისათვის კი ცალკე ლაბორატორია აქვს შექმნილი, სადაც ამ ეტაპზე სახის ამომცნობის სისტემა მუშავდება, რომელიც ჩინეთში მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დიდი პოპულარობით სარგებლობს. ბრენდის სიძლიერე, რომელიც საქართველოშიც მოთხოვნადია დაბალი ფასების მქონე პროდუქციის გამო 604 ქულით არის შეფასებული, თუმცა 2018 წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი 1%-ით არის შემცირებული.
მორინგო კომპანია OnePlus-ი საქართველოში საკმაოდ ცნობილი და გავრცელებული ბრენდია, რომელმაც სახელი მაღალი ხარისხის smartphone-ებითა და დაბალი ფასებით გაითქვა. მის მიერ გამოშვებული მობილური ტელეფონები ისეთ კომპანიებთან შედიოდა კონკურენციაში, როგორიცაა Apple, Samsung, Huawei და მიუხედავად ამისა, მან საკუთარი მომხმარებლის გაჩენა მაინც მოახერხა. მისი ბოლო ნამუშევარი OnePlus 7-ია, რომელიც მაისში გამოვიდა და აზიაში იმხელა პოპულარობა მოიპოვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად გაყიდვადი smartphone-ი გახდა და უკვე 250,000 ერთეულზე მეტი გაიყიდა. ერთ-ერთი გამოცემა იმასაც კი წერდა, რომ ჩინეთში უმსხვილეს ბაზარზე Galaxy S10 უფრო რთულად იყიდებოდა ვიდრე OnePlus-ი. China Daily-ის მიხედვით მისი ბრენდის სიძლიერე 644 ქულითაა შეფასებული და 2018 წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი 38%-ია გაზრდილი. მერვე ადგილი ავიაკომპანია Air China-ს ეკუთვნის, ბრენდი, რომელიც ჩინეთის სახელმწიფოს ეკუთვნის და China Southern Airlines-ის შემდეგ ქვეყანაში მეორე უმსხვილესი ავიაგადამზიდია, ასევე მგზავრთა გადაყვანის კუთხით გლობალური საავიაციო ალიანსის Star ალიანსის წევრიც არის. მის ლოგოზე გამოსახულია ფენიქსი, ხოლო თუ კი წარმატების ისტორიას გადავხედავთ, ჩანს, რომ 2007 წელს Air China მსოფლიოს საუკეთესო ბრენდებს შორის 471 ადგილზე დასახელდა, წელს კი ყველაზე გავლენიანებს შორის ათეულშია, რომლის სიძლიერე 731 ქულით არის შეფასებული და ეს არის უმსხვილესი ჩინური კომპანია, რომელიც ფრენებს 200 მიმართულებით ასრულებს და მსოფლიოს 6 კონტინენტზე დაფრინავს. რაც შეეხება უკვე საქართველოს აღნიშნულ კომპანიასთან მოლაპარაკებები 2016 წელს დაიწყო და საუბარი იყო მის შემოსვლაზე ბაზარზე, თუმცა ჯერჯერობით გადაწყვეტილი არაფერია. მომდევნო საყოფაცხოვრებო ტექნიკის მწარმოებელი Haier-ია, კომპანია ჯერ კიდევ 1984 წელს დააფუძნა ჟანგ რუიმინმა, რომელიც დღესაც საბჭოს თავმჯდომარის პოსტს იკავებს და კომპანიის აღმასრულებელი დირექტორია. 2018 წელს კომპანიის საოჭრო ბრუნვა 266 მილიარდი იუანი, ანუ თითქმის 39 მილიარდი დოლარი იყო. რაც შეეხება მის მოგებას, ეს მაჩვენებელი 5 მილიარდ დოლარამდეა. Haier-ს მსოფლიოს მასშტაბით 106 მარკეტინგული ცენტრი, 122 საწარმო, 25 ინდუსტრიული პარკი და 10 კვლევებისა და განვითარების ცენტრი აქვს. ის ჰონკონგის საფონდო ბირჟაზეა დალისტული და კომპანიის ღირებულება Bloomberg-ის მიხედვით 58 მილიარდი დოლარია. მის ბრენდის სიძლიერე China Daily-ს 766 ქულით აქვს შეფასებული და 2018 წელთან შედარებით ზრდა 34%-ია. კიდევ ერთი ჩინური კომპანია, სახელმწიფო კომპანია, რომელიც გავლენიანთა რიგებში დასახელდა, ეს Hisense-ია, რომელიც დღესდღეობით ყველაზე მზარდი და მოთხოვნადი ბრენდია საყოფაცხოვრებო ტექნიკის სფეროში. კორპორაცია 1979 წელს შეიქმნა და მალევე მოიპოვა უმსხვილესი კომპანიის სტატუსი. გარდა ამისა, Hisense-ის სასტუმროების ქსელსაც ფლობს, პროდუქციის ექსპორტს კი მსოფლიოს 100 ქვეყანაში ახორციელებს. აღსანიშნავია, რომ კომპანია აქტიურობს გლობალურ მარკეტინგულ კამპანიებს აწარმოებს და დიდი პოპულარობით სარგებლობს ევროპაში, ამერიკაში, აზიასა და ავსტრალიაში. აქვე დავუმატებ იმასაც, რომ ბრენდის სიძლიერე კვლევაში 823 ქულით არის შეფასებული, რაც 2018 წლის მაჩვენებელზე 55%-ით მეტია. მარიამ, აქვე მოკლედ უთხრათ შემდეგი კომპანიის შესახებ ჩვენს მაყურებლებს. ByteDance ინტერნეტ ტექნოლოგიური კომპანია, რომელიც ჩინეთში ცნობილ სხვადასხვა აპლიკაციას ფლობს, მაგალითად TikTok-ი, Hello, FaceU და ასე შემდეგ. როგორც China Daily წერს, მისი ბრენდის სიძლიერე 878 ქულიანია, მიუხედავად იმისა, რომ ByteDance-მა რებრენდინგი განიცადა და 2018 წელს ფართო საზოგადოების წინაშე ახალი ლოგოთი წარსდგა. რეიტინგში მეოთხე ადგილი Xiaomi Corporation-ს ეკუთვნის, რომლის ისტორია მობილური მოწყობილობების წარმოებით არ დაწყებულა. ყველაფერი Android-ისთვის განკუთვნილი საფირმო მარკით MIUI-ით დაიწყო. მწარმოებელი Lei Junisi შთაგონებას Samsung-სა და Apple-ს შეეძებდა, რაც დღემდე ეტყობა კიდეც smartphone-ებს. MIUI ზუსტად 1 წლის განმავლობაში მოიპოვა დიდი პოპულარობა ფართო აუდიტორიას შორის სტაბილური მუშაობისა და მოსახერხებელი ინტერფეისის წყალობით. 2011 წლის აგვისტოში კი Xiaomi-მ გამოუშვა smartphone-ი, რომელიც იმ დროისთვის არსებულ ყველა ტოპ მოწყობილობასთან შედიოდა კონკურენციაში და ღირდა სულ რაღაც $315, რაც ორჯერ ნაკლები იყო კონკურენტების ფასებზე. ფასისა და ხარისხის იდეალური შეთანხმების წყალობით კი მოწყობილობა ძალიან მალე გახდა პოპულარული მთელი მსოფლიოს მასშტაბით. დღეს კი ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კომპანია, რომლის ქულა 1068 არის შეფასებული. ჯეკ-მას Alibaba-ზეც უნდა ვისაუბროთ აუცილებლად, რომელიც რეიტინგში მესამე ადგილს იკავებს. ბრენდმა 58%-იანი ზრდა აჩვენა 2018 წელთან შედარებით და მისი შეფასების ქულა 1624-ია. მიუხედავად იმისა, რომ ჯეკ-მას პენსიაში გასვლა უკვე გადაწყვეტილი აქვს, საფონდო ბირჟაზე მისი აქციების რყევები მხოლოდ 1-2 კვირის განმავლობაში შეინიშნებოდა, შემდეგ კი კვლავ სტაბილურად ზრდა დაიწყო. მისი გაყიდვები 2018 წელს 36 მილიარდი დოლარი იყო და ღირებულება კი მოგეხსენებათ 453 მილიარდია და ამით ის ტოპ 10 საბაზრო კაპიტალიზაციაში შედის მთელი მსოფლიოს მასშტაბით.
მეორე ადგილი მიენიჭა Lenovo-ს, ბრენდს, რომელიც ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია მსოფლიოში. ჩინური მრავალტექნოლოგიური კომპანიის სათაო ოფისი პეკინში მდებარეობს და ძირითადად ამზადებს ჭკვიან ტელევიზორებს, კომპიუტერებს, smartphone-ებსა და IT ტექნოლოგიებს. ის ფუნქციონირებს 60-ზე მეტ ქვეყანაში და თავისი პროდუქცია გაყიდული აქვს 160-ზე მეტ ქალაქსა თუ ქვეყანაში, ხოლო ძირითადი კაპიტალი აქვს პეკინში, შენჟენში, შანხაიში, ვუჰანში, იატოტოში და იაპონიაში. ხოლო თუ კი ისტორიას გადავხედავთ, Lenovo 1984 წელს დაარსდა, 2005 წელს შეიძინა IBM-ის პერსონალური კომპიუტერების ბიზნესი და 2014 წელს დათანხმდა Intel-ის ბიზნესის წარმოებაზე. ასევე გეტყვით, რომ კომპანია smartphone-ების ბაზარზე 2012 წელს გამოჩნდა და 2014 წლისთვის ჩინეთის მთავარი smartphone-ების ყველაზე დიდი გამყიდველი იყო. მარიამ, როდესაც ჩინეთზე ვსაუბრობთ, პირველ ადგილზე ვინ უნდა გასულიყო თუ არა Huawei, რომლის აღზევებაც P9 მოდელის გამოშვების შემდეგ დაიწყო. ეს იყო პირველი პრემიუმ კლასის smartphone, თან ორი კამერით და ახალი განაცხადი smartphone-ების ბაზარზე. მას შემდეგ კომპანია ყოველ წელს გამოირჩევა ინოვაციებით, კამერის უმაღლესი ხარისხით, ხარისხთან ერთად არც რაოდენობას უჩივიან კამერების და სწორედ ამიტომ მისი ბრენდის ქულა 1862-ა. გასაკვირი არაა, რომ დონალდ ტრამპიც აქტიურად ცდილობს საოჭრო ომში Huawei-ის გამოყენებას, რადგან იცის მისი შესაძლებლობები და მასშტაბურობა. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკა დიდი ხანია ცდილობს შეუშალოს ხელი Huawei-ს, მისმა გაყიდვებმა ზუსტად 1 წლის წინ გადაუსწრო Apple-ს და ბაზარზე Samsung-ის შემდეგ მეორე ადგილი დაიმკვიდრა. ილოცავ ლევან, მოსალოცად გაქვს საქმე. და ახლა ყველაფერი გასაგებია, ამ ხელა რეიტინგი რისთვის იყო ლევან დღევანდელი ეთერისათვის შეერჩა. მარიამი იყო ამ იდეის ავტორი, ასე რომ. მე მგონი რომ შენი გულის მოგებას ცდილობდა რომ მორიგი გასაყიდი განცხადება არ გამოქვეყნებულიყო მისი სახელი. ხდება მაგას. მადლობა ამ მოხელვისათვის. ახლა დრო არის რომ უკვე ამიც გადავხედოთ. დაძნებული რომ Huawei-ც არაჩვეულებრივად გიჩვენებს სხვათა შორის ამ ამინდის შესახებ ინფორმაციას, მაგრამ ჩვენ ყველაზე სანდო ამინდის პროგნოზს ვენდობით, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და მათი ინფორმაციით ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების, ასევე სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია შესაბამისად დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭიქი, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს სიტყვას და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში დღის განმავლობაში 28 გრადუსია ნავარაუდები, ბათუმსა და ქობულეთში 27, ქუთაისში 31, ზუგდიდში 29, ისევე როგორც ანაკლიაში და ოზურგეთში 30 გრადუსი. ონში 27 გრადუსი იქნება, გორში 34 და ცხინვალში 33 გრადუსი. მარნეულსა და რუსთავში 35 გრადუსია ნავარაუდები და წინა ჩამოთვლილი ქალაქებისგან განსხვავებით აქ უნალექოთ ჩაევლის დღე. ახალციხეში დღის მეორე ნახევრიდან იქნება მცირე წვიმა და 31 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში. მაკურიანსა და ახალქალაქში კი 26 გრადუსი ველოდებით, 22 გრადუსია ნავარაუდები სტეფანწმინდაში, ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე და თელავში 35 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 35 გრადუსი იქნება. მოკლედ შედარებით აღმოსავლეთისაკენ უკვე ზაფხულის ტემპერატურა შეიძლება შევამჩნიოთ, თუმცა დასავლეთში საკმაოდ გრილი და ამავე დროს ნალექიანი ამინდები არის. საკურორტო სეზონისათვის ეს რამდენად მოსაწონი იქნება მათთვის, ვინც ზღვაზე წასვლად ემზადება, მაგრამ მე მგონი გრილი ზაფხულიც არ უნდა იყოს წელსურიგო შემოთავაზება. ჩვენ კი რა თქმა უნდა საქმიანი გვაქვს დღევანდელი დილის ეთერით და სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებს უმასპინძლებთ. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. რას მოიგეთ არსკოლას საზაფხულო გათამაშებაში? ჩვენ სიბოთლებში 110,000 საინტერესო პრიზი იმალება. 15 ორკაციანი საგზური, 200 ყურცასმენი, 120 ველოსიპედი, 30 ჰოვერბორდი, 10 ტელევიზორი, 1000 ბრენდირებული ჭიქა, 1200 პაზლი, 100,000 არსიკოლა. ეს ყველაფერი შენ გელოდება.
სადაც არ უნდა იყო. ეხლავე გახსენი არსიკოლა და ჩაედი გათამაშებაში. ვაფლი უნდა იყოს ხრაშუნა. ბავშვებისთვის ჰაეროვანი, ახალგაზრდებისთვის მადი სახელმწიფო, შეყვარებულებისთვის მრავალფეროვანი, ახალი სიცოცხლისთვის ჯანსაღი და სანდო, გურმანებისთვის კი სრულყოფილი. ეს ბარამბოს ვაფლია. ვაფლის ფირფიტებში მოქცეული გემოთა მრავალფეროვანი ჰარმონია. ბარამბოს ვაფლი ყოველთვის და ყველასთვის. ბედეკ ფაიფიქ სტანდარტი, ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტათი, უნივერსალური ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტ15, უნივერსალური ბათქაში ბედეკ ფაიფიქ სპ40, თვითწორებადი დუღაბი ბედეკ ფაიფიქ SL40, ბედეკ ფაიფიქსი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. მთებში შეუდარებელი ჰაერია, მისი შთაგონებით შეიქმნა იაპონური პრემიუმ ბრენდის Panasonic-ის კონდიციონერები. ისიამოვნეთ მომენტალური გაგრილებით და გაფილტრული სუფთა ჰაერით. ხმაურის საოცრად დაბალი დონე მოგანიჭებთ კომფორტს და მშვიდ ძილს. შეიძინეთ Panasonic-ი, ლიდერი გაგრილებაში, ექსკლუზიურად მეგა ტექნიკაში. ისარგებლე განახლებული ენერჯი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინათვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა, ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Soccer Geo და მართე განახლებული ენერჯი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადაცვლა. Soccer, მართე ენერგია. ტრადიციულ ამერიკულ ხუთშაბათებში მანუჩარ პირველი ჰოლივუდის ლეგენდაზე, ყველა დროის ინოვატორ ხელოვანზე მოგითხრობთ. რა თილიც მას დაატარებდა გულის ჯიბით ამერიკაში მოღვაწე ერთ-ერთი უდიდესი რეჟისორი. რიყის ქვით მოკირწყლული თბილისური ქუჩების და კლდეზე გადმოკიდებული აივნიანი სახლების მონატრება ჰოლივუდში. გაატარა შვებულება საქართველოში და გაატარა ის შინაარსიანად. ამის 100%-იან გარანტიას კი საქართველოს დაცული ტერიტორიები და მათი შთამბეჭდავი მრავალფეროვნება იძლევა. თუ ჯერ კიდევ არ გინახავთ საკუთარი თვალით, ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად იმოგზაურეთ აჭარის გამორჩეულ ტურისტულ ადგილებში. საქართველოს მასშტაბით საუკეთესო მასწავლებლების ათეული ცნობილია. რა ნიშნით გამოარჩიეს ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში მოღვაწე პედაგოგები და ვინ მიიღებს ამჯერად მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელის საპატიო სტატუსს. მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ. და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. მტრად ქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. TV პირველის ეთერში.
მიხეილ წულუკიძესთან ერთად ტელეპირველზე. გადაცემა ავტორული სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი, პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში. ეს Toyota. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. დიდი იდეების გამოწვევა კონკურსი ახალგაზრდებისათვის Big Idea Challenge დასრულებულია. დიდი და დიადი იდეების განახლებული და განხილული და ბრიტანეთის საბჭოს პროგრამის შემოქმედებით ნაპერწკალი სამი წარმოო განათლების პროგრამა უმაღლესი სასწავლებლებისათვის ფარგლებში საქართველოდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, უზბეკეთიდან, უკრაინიდან, ყაზახეთიდან და ყირგიზეთიდან პროგრამაში ჩართული ახალგაზრდებისათვის წარმოდგენილი პროექტები უკვე შეფასებულია. კონკურსი, რომელიც 3 კატეგორიას ციფრული ტექნოლოგიები, სოციალური გავლენა და შემოქმედებით იდეებს მოიცავდა 300-მდე პროექტს აერთიანებდა, საიდანაც 53 იყო საქართველოდან. 3 კატეგორია და 3 გამარჯვებული. კონკურსის მიზნებზე და შედეგებზე უნდა ვისაუბროთ საქმიანი დილის ეთერში სტუმრებთან ერთად. გიორგი რაზმაძე, შემოქმედებითი ნაპერწკალი სამი წარმოო განათლების პროგრამის უმაღლესი სასწავლებლებისათვის პროექტის კოორდინატორი, მარიამ დევნოსაძე, სოფო კარდენახიშვილი და რევაზ შალაშვილი, ილიას უნივერსიტეტის სტუდენტები არიან ჩვენთან ერთად, რომლებიც ხალხის რჩეულები გახდნენ, თუმცა ვიდრე მათ პროგრამას და პროექტს წარმოგიდგენდეთ, იქამდე თავად ამ შემოქმედებით ნაპერწკალზე უნდა მოვისმინოთ ცოტა მეტი. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, გუშინ ძალიან საინტერესო საღამო გამოგევიდათ და განსაკუთრებული, თუმცა ის რაც თქვენთვის ასეთი მნიშვნელოვანი იყო, მოდი მოვუყვეთ რას წარმოადგენდა. ეს ძალიან ბევრი პროექტი იყო ჯამში. მე ვახსენე, რომ თან საქართველოს გარდა კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო მიმართულებას მოიცავდა. რა პროექტი არის საუბარი, რა იდეებს აერთიანებდით და რა დიდ გამოწვევებზე საუბრობთ? მართლაც ძალიან საინტერესო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ჩვენი საქმიანობით და მოგვიწვიეთ დღეს. როგორც თქვენ თქვით, ეს Big Idea Challenge იყო ნაწილი პროგრამის, რომელსაც ქვია შემოქმედებით ნაპერწკალი და ეს პროგრამა ორიენტირებულია უმაღლეს სასწავლებლებში სამეწარმეო განათლების გაუმჯობესებისკენ. პრინციპში საყოველთაოდ ცნობილი ფაქტია დღეს, რომ საქართველოში ძალიან დიდი პოტენციალის მიუხედავად ახალგაზრდებს ხშირად უჭირთ ბიზნეს გარემოში შესვლა და მით უმეტეს ეს ეხება შემოქმედებით სფეროებს. შესაბამისად ბრიტანეთის საბჭომ დაგეგმა პროგრამა, რომელიც ბრიტანეთის უნივერსიტეტებთან ერთად მიზნად ისახავს საქართველოს უნივერსიტეტებში გააძლიეროს სამეწარმეო სწავლება და ეს გააკეთოს განსაკუთრებით შემოქმედებით პროფესიებზე ორიენტაციის ფარგლებში. რამდენად იყო ამ კონკურსანტების, როცა პროექტები იხილეთ, ეს მიზანი მიღწეული, რამდენად აქტიურები იყვნენ და რამდენად იყო შემოქმედებითობა გადმოტანილი ამ იდეებში? უმაღლეს დონეზე შეიძლება ითქვას, როგორც თქვით, მთლიანობაში ჩვენ გქონდა 300-ზე მეტი პროექტი, იდეა იყო შემოვიდა ამ კონკურსის ფარგლებში. საქართველოში 53 პროექტი იყო უკვე შერჩევის შედეგი. ეს ფაქტობრივად სასწავლებლებმა თვითონ შეარჩიეს საუკეთესო პროექტები თავის, ვთქვათ, სტუდენტებთან და თანამშრომლებს შორის და შემოგთავაზეს ჩვენ. ამ 53-დან shortlisting-ი მოხდა საქართველოში და შეირჩა 9, რომელთა შორის უკვე ხდებოდა გამარჯვებულის გამოვლინება როგორც კატეგორიებში, ასევე ხალხის რჩეულის პოვნა. ეს მოხდა გუშინ, როგორც თქვით. გარდა მაგისა, ჩვენ გვეყოლება ქვეყნის ჩემპიონი, რომელიც მიიღებს საშუალებას რომ გაემგზავროს ბრიტანეთში და იქ უკვე ადგილზე მიიღოს დახმარება გამოცხადებით. როდის გეცოდინება ამ ჩემპიონის გეგმები და როდის გეცოდინება გამარჯვება? უკვე ვიცით, ეს მოხდება აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის დასაწყისში და ის მიიღებს შესაძლებლობას რომ ბრიტანეთში და მიიღოს მენტორინგი ადგილობრივი სპეციალისტები. სანამ ხალხის რჩეულებზე გადავალთ, სწორედ ამ გამარჯვებულზე გითხავთ, რა პროექტი იყო, რითი გამოარჩიეთ და რითია ის განსაკუთრებული და ასეთი საინტერესო? ძალიან ძნელი გამოსარჩევი იყო ნამდვილად, იმიტომ რომ პროექტების უმრავლესობა იყო ძალიან მაღალი დონის და ძალიან კარგად გადმოცემული, რაც თავარია. ერთი რამე მინდა აღვნიშნო, რომ თვითონ კონკურსი ტარდებოდა არა მარტო იდეის ხარისხში, არამედ მისი გადმოცემის უნარის თვალსაზრისითაც. ან ბევრი კომპონენტი ფასდებოდა ამ პროექტის მომზადებლების მხრიდან. ნამდვილად ბევრი კომპონენტი ფასდებოდა, იქ შედიოდა როგორც ვთქვათ ფიჩინგის ხარისხი, ასევე იდეის კომერციული ვთქვათ ხარისხი, ასევე შემოსავლების წყაროები როგორ იყო შეფასებული, უამრავი კომპონენტი თვალსაზრისით ფასდებოდა. გამარჯვებული პროექტი არის SAPO, ის
სამწუხაროდ არ არიან მისი ავტორები და რა თქმა უნდა უკეთესად გადმოცემდნენ. საპატიო მიზეზის გამო. ხო. იდეა იყო იმაში, რომ როდესაც მშობლის ხშირად ექცევათ პრობლემები პატარა ბავშვებისთვის ხელების დაბანის, ვთქვათ, ჩვევის გაჩენისთვის კი ბატონო. და იდეა იყო იმაში, რომ მათ ისინი თავაზობენ მშობლებს, რომ შეიძინენ პატარა წიგნი, რომელშიც მოთხრობილია მხოლოდ მოკლე ისტორია რომელიღაც ცხოველის შესახებ. ამ წიგნთან ერთად იყიდება ამ ცხოველის ფორმის საკონი. იდეა იმაში არის, რომ თავგადასავლის ბოლო გვერდი აკლია წიგნს და ის არის მოთავსებული საფნის შიგნით. ეს ბავშვი ჩდება ეს სტიმული ხშირად დაიბანოს ხელები რამენერით მიაქციოს ამ ბოლო ფურცლამდე და ნახოს რითი დამთავრდა მისი საყვარელი გმირის თავგადასავალი, რომელიც ასევე გადადის უწყვეტად გადადის შემდეგ ისტორიაში. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იდეა იყო და ძალიან დამსახურებულად მიიღო პირველი პრიზი. რა შეეხება ხალხის რჩეულებს, როგორ გამოვლინდნენ ეს ადამიანები, ვინც ახლა ჩვენთან ერთად სტუდიაში არის? რა პრინციპი იყო ამ შემთხვევაში? ეგ იყო ღია კენჭისყრა, ესე იგი, როდესაც როგორც გითხარით, გამოირკვას 9, ვთქვათ, ნახევარფინალისტი შეიძლება ითქვას, რომელიც შეირჩა იმ 53 პროექტიდან, რომელიც იყო წარდგენილი. ეს 9 ვიდეო იყო ატვირთული ვთქვათ, კონკურსის ორგანიზატორის საიტზე, რომელიც არის London Metropolitan University და 2 კვირის განმავლობაში 1 ივლისიდან 14 ივლისის ჩათვლით ჩვენ გქონდა შესაძლებელი ყველა მსურველს გქონდა შესაძლებლობა რომ ხმა მიეცა მისი ფავორიტი გუნდისთვის. საქართველოს ფარგლებში 60,000 ხმაზე მეტი იყო მიცემული და გამორჩეულები ჩვენთან არიან დღეს. და გვაქვს ახლა შესაძლებლობა რომ მათ ჩვენს გვითხრან სანამ ამბობ გვერდზე შევაგთ და ნახავთ მათ იდეებს, რაში მდგომარეობდა თქვენი პროექტები და მოდი დავიწყოთ აქედან. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მადლობა სით საინტერესო იდეებისათვის. ჩვენს იდეას ჰქვია virtual tickets, ანუ ვირტუალური ბილეთები და ჩვენი იდეის დახმარებით ადამიანებს ვაძლევთ საშუალებას, რომ სასურველ ივენთებს, თავიანთი საყვარელი არტისტის კონცერტებს, საფეხბურთო მატჩებსა და ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიებებს დაესწრონ საშუალებას მისცემთ, რომ დაესწრონ ადვილად. ანუ როგორ? პირველ რიგში ჩვენ ვქმნით აპლიკაციას, შემდეგ ვირჩევთ განსაკუთრებულ ადგილებს, მაგალითად დიდ საკონცერტო დარბაზებს, ვამონტაჟებთ კამერებს, 360 გრადუსიან კამერებს და ადამიანებს სპეციალური VR აპარატურის, ანუ სათვალების საშუალებით შესაძლებლობა ექნებათ, რომ უკეთ დაინახონ ეს ყველა, ანუ ეს კონცერტები თუ ივენთები, ანუ ადვილად უფრო უკეთ დაინახონ. საერთოდ არ იქნება საჭირო, რომ ამ კონცერტზე თუ რაღაც თამაშზე თუ შეჯიბრზე მოხვდე, შესაძლოა სხვა დარბაზში იყო იყო სხვა კომფორტულ გარემოში. მაგალითად, სადღაც საზღვრებს იგივე როდესაც ტარდება რაღაც მნიშვნელოვანი ღონისძიება თუ კონცერტი, ადამიანს ექნება საშუალება, მაგალითად მივიდეს ჩვენს საკონცერტო დარბაზებში, რომელიც მდებარეობს თბილისში ან თუნდაც სხვა ქალაქებში და აქედან უყუროს და უკეთესად შეიგრძნოს, ანუ თავი იგრძნოს იქ, ოღონდ იყოს ჩვენს ქვეყანაში. საიდან გაჩნდა ეს იდეა და როგორ მოხდა მისი აწყობა სტრუქტურულად, როგორ შეფუთეთ საიმისოდ, რომ ასეთი მოწონება დაემსახურებინა? როდესაც პროექტის შესახებ გავიგეთ, მე დავიწყეთ ამ იდეის გარშემო ფიქრი და სწორედ აქედან გაჩნდა უბრალოდ ინსპირაცია, რომ ამ მიმართულებით ასრულებდა. თავიდან არ გვიფიქრე ამის შესახებ და შემდეგ ნელ-ნელა დაიბადა. ეს პროექტი რომ რეალობაში გადმოვიტანოთ, რა გჭირდებათ საიმისოდ, რომ ის განახორციელოთ, რა ტექნოლოგიურ თქვათ მიღწევებზე არის საუბარი, თქვენს იდეაში ტექნოლოგიაც თქვენს თავზე გაქვთ აღებული, რომ ეს იქნება თქვათ თქვენი მხრიდან გაკეთებული, თქვათ რომ ხვალ გამოჩნდა სპონსორი, რომელიც ამ იდეას იზიარებს და შეიძლება გააკეთოს. რა უნდა გააკეთოს თქვენ? ჩვენს იდეას პრინციპში რაც აკლია ეს არის მხოლოდ სპონსორი, რომელიც საშუალებას მოგცემს ყოველი ტექნოლოგიის მოზიდვაში, ასე ვთქვათ. იდეა არის ასე ვთქვათ გამართული, ანუ და სპონსორის შემთხვევაში მის ფუნქციონირება არის სრულიად შესაძლებელი. იდეა უფრო განმავრცელებ მდგომარეობს იმაში, რომ ისეთ ევენთებს, რომელზეც ვერ ვახერხებთ წასვლას, მაგალითად დროის არარსებობის გამო, ან ფინანსური რესურსების არარსებობის გამო, ან თუნდაც შეზღუდული შესაძლებლობების გამო, იგი სახლიდან გაუსვლელად ჩვენს კომფორტის ზონაში საშუალებას მოგცემს დავესწროთ ნებისმიერ ივენტს. პირადად ჩვენ საიდან ჩაგვესახა ეს იდეა და იქიდან რომ ანუ ყველას გვყავს საყვარელი მომღერალი, საყვარელი მაგალითად სპორტი მიყვარს ძალიან და როდესაც ვერ ვესწრებოდი საყვარელი გუნდის თამაშს ან
აი ასეთი სიტუაცია გვექნებოდა. ეს ყველაფერი იყო ამ იდეის ინსპირაცია, ასე ვთქვათ, რომ ეს იდეა განგვეხორციელებინა. ჩვენ თავზეც ვიფიქრეთ რაღაც მომენტში. და ძალიან სწორია, იმიტომ რომ ასეთი იდეები სწორედ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე და გამარტივებული გზებიდან იბადება ხოლმე. როგორ ფიქრობთ, როგორ გაგრძელდება თქვენი იდეის მომავალი? მე იმედი მაქვს, რომ საქმე ენდილის მაყურებლებიდან აღმოჩნდებიან ისეთები, ვინც დაინტერესდება ამ იდეით და შეეძლო სპონსორიც მარტივად იშოვოთ, მაგრამ თქვენ როგორ აპირებთ, რომ იაქტიუროთ სამის დრო შედეგი მიიღოთ ის, რაც გინდათ? ჩვენ რა თქმა უნდა დანებებას არ ვაპირებთ, რადგან იდეა ძალიან მოგწონს და ეს იდეა ჩვენში ზის და გავაგრძელებთ ყველანაირ საშუალებას ვიხმართ, რომ მოვიძიოთ სპონსორი და განვახორციელოთ ისეთი პროექტების საშუალებით შევძლოთ ჩვენი იდეის ბოლომდე მიყვანა. წარმატებას გისურვებ და დარწმუნებულია, რომ ბევრისთვის საინტერესო იქნება და განსაკუთრებით საინტერესო იმ ადამიანებისთვის, ვისაც დასწრება უნდა, არა მხოლოდ დაფინანსების ნაწილში. ბატონ გიორგი, თქვენ ახსენეთ, რომ 9 პროექტი იყო ის შემდეგი ეტაპი, რომლებიც შეერჩენდა და დარწმუნებულია, რომ ყველა სიცხეს უნარიანი იქნებოდა, იმიტომ რომ სწორედ ეს არის ერთ-ერთი გამსაზღვრელი. გამოცდილება რას აჩვენებს ამ პროექტებისა? როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება რომ ამ ადამიანებს შემდეგ თქვათ რაიმე ფორმით მენტორინგი გაეწიოს გარდა გამარჯვებულისა, რომ მათ შემდეგ მოახერხონ და რეალურად ეს არ იყოს მხოლოდ კონკურსი კონკრეტული წარმატებისათვის, ან თუნდაც ერთი ლიდერის გამოვლენის თქვათ მიღმა დარჩენილებისათვის რაღაცა მცირე იმედგაცრუების, თუმცა მათ ნამდვილად შეძლეს, რომ გქონდეთ დღეს ხელში უკვე ესეთი პროექტები, რომელიც შესაძლოა მათი ცხოვრების განსაზღვრელიც აღმოჩნდეს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ მათი გაგრძელება? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან ვთქვათ მნიშვნელოვანი დეტალს შეეხეთ. პირველ რიგში რაც შეეხება მენტორინგს მიიღებენ 9-ვე გუნდი, ანუ უბრალოდ ერთ შემთხვევაში ეს იქნება პირადად შესაძლებლობა მიეცემათ გამგზავნონ ბრიტანეთში და იქ მიიღონ პირისპირ ტრენინგი, დანარჩენს ექნებათ ეს შესაძლებლობა ონლაინ. თუმცა მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ონლაინ ტრენინგი არ იქნება უფრო უკეთესი, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტ დროს შეიძლება მოიცავდეს. მეორე მხარე რაც არის, რაც შეეხება ის ვთქვათ ხალხის რჩეულს. ამ ეტაპზე კიდევ ჩვენ დაგვჭირ კიდევ ერთი საფეხური კონკურსში, რომელიც იქნება 7-ვე ქვეყანა, ეს მაპატიეთ, კონკურსი ტარდებოდა 7 ქვეყანაში, როგორც თქვენ ახსენეთ, და ამ 7 ქვეყნიდან კიდევ ერთხელ იქნება შერჩევა უკვე ხალხის რჩეულის კუთხით და ის გუნდიც ასევე მიიღებს შესაძლებლობას, რომ გაემგზავროს ბრიტანეთში და მიიღოს მონაწილეობა იქ დაგმულ ღონისძიებებში. ანუ მე შემიძლია გისურვოთ, რომ ამ კონკურსში კიდევ გამადებით გისურვოთ ამ ნაწილში. გარდა მაგისა, რაც შეეხება დანარჩენს, როგორც თქვენ ბრძანეთ, სამწუხაროდ სტარტაპების ძალიან დიდი ნაწილი თავპირველივე ეტაპზე მარხს განიცდის. ის რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის პირველი ეტაპის გადალახვა, ხოლო შემდეგ ხშირად ძალიან კარგი შედეგები მოყვება მას. გუშინ ჩვენ დაჯილდოების ცერემონიაზე გვყავდა მოწვეული რამდენიმე ძალიან საინტერესო პიროვნება, ძალიან საინტერესო ორგანიზაცია, რომლებსაც აქვთ შესაძლებლობა რომ გაუწიონ სპონსორობა მსგავს იდეებს. მე როგორც ვიცი, ბევრი მათგანი დაინტერესებული არის, ვთქვათ, შემდგომ თანაშრომლობით და მოიწვიეს ჩვენი კონკურსანტები, ვთქვათ, შემდგომ გასაუბრებებს ეს, რომ წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს გისურვებთ მართლა მთელი გულით და დარწმუნებული ვარ, რომ თუნდაც პირველი მარცხის შემდეგ ეს მარცხი იქნება წარმატების პირველი ნაბიჯი, იმიტომ რომ სტარტაპების ბუნებიდან გამომდინარე, სწორედ ასეთი მარცხების შემდეგ იწყება ხოლმე გამარჯვებები, ასე რომ მთავარი არის, რომ იდეა არსებობდეს და არსებობდეს მონდომება, რომელსაც თქვენ ნამდვილად არ დააკლებთ. წარმატებას გისურვებთ და მადლობა მატრო გიორგი თქვენისთვის, რომ ასეთი ახალგაზრდები გაგვაცანით და რა თქმა უნდა ამ კონკურსში მონაწილეობის შესაძლებლობა გქონდა ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს. გიორგი რაზმაძე, შემოქმედებითი ნაპერწკალი სამეწარმეო განათლების პლატფორმა უმაღლესი სასწავლებლებისათვის პროექტის კოორდინატორს მარიამ დევნოსაძეს, სოფო კარდენახიშვილს, რევაზ შალაშვილს, ილია სტუდენტებს მასმინძლობდით საქმე ენდილის ეთერში და კიდევ ერთხელ წარმატებები მათ. ახლა კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლისათვის. კვირის დასაწყისში აფრიკა-აზიის ბანკის მიერ მომზადებული ანგარიში გაგაცანეთ, რომელიც მდიდარ ქვეყნებს და ქალაქებს აერთიანებდა. ანგარიში, როგორც მაშინ აღნიშნეთ, კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო საკითხი და რეიტინგი არის. დღეს უნდა მოგიყვეთ იმ ქალაქების და ქვეყნების შესახებ, რომლებსაც მილიარდერები ყველაზე ხშირად ტოვებენ ამ ყველაფრის გამომწვევ მიზეზებზე. ანუკა ჯოხაძე უფრო მეტ ინფორმაციას მოგწვის, ანუკა დილამშვიდობისა. ანა დილამშვიდობისა. გლობალური სიმდიდრის მიგრაციის მაჩვენებელი წლებია უკვე მაღალი ტემპით იზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ წლებთან ერთად სულ უფრო მეტი მილიარდერი ცხოვრების ხარისხის
ხარისხის გაუმჯობესების მიზნით საცხოვრებლად სხვა ქვეყანაში გადადის. 2017 წელს 95,000 მილიარდერმა შეიცვალა საცხოვრებელი ადგილი, ხოლო 2018 წელს კი მათი რაოდენობა 108,000 გაუტოლდა. სანამ იმ ქვეყნებზე გადავალთ, რომლებსაც მილიონერები ყველაზე ხშირად ტოვებენ, მანამდე მოგიყვებით იმ ქვეყნებზე, სადაც მილიონერები საცხოვრებლად ყველაზე ხშირად გადადიან. პირველ ადგილზე ამ შემთხვევაში ავსტრალიაა, სადაც 2018 წელს 12,000 მილიონერი გადავიდა საცხოვრებლად. წინა წელთან შედარებით ზრდამ 3%. აქ ამ შემთხვევაში საინტერესო ანგარიში თუ არის ისეთი მიზეზები, რის გამოც ეს ადამიანები საცხოვრებლად სწორედ ავსტრალიას ირჩევენ. ანა, საინტერესოა ის ფაქტი, რომ ამ რეიტინგში ავსტრალია პირველად არის ლიდერი. 4 წლის შემდეგ პირველობა ამ ქვეყანამ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩამოართვა. აფრიკა-აზიის ბანკის ექსპერტები ამბობენ, რომ ავსტრალიაში მილიონერები საცხოვრებლად გადასვლის მიზეზებს შორის ასახელებენ უსაფრთხოებას, განათლების მიღების მაღალ ხარისხს. ასევე ავსტრალია, მოგეხსენებათ, რომ არის ინგლისურად მოლაპარაკე ქვეყანა, შესაბამისად ადგილობრივებთან კომუნიკაცია სხვა ქვეყნის მოქალაქეებს უმარტივდებათ. კვლევის ავტორები იმასაც ამბობენ, რომ ამ ქვეყანაში გამართული ჯანდაცვის სისტემაც მოქმედებს. ავსტრალიაში ასევე არ მოქმედებს მემკვიდრეობაზე გადასახადი, რაც მდიდარ ადამიანებს უფიძგებს ქვეყანაში დარჩნენ და თავიანთი ბიზნესი აწარმოონ. ავსტრალიის შემდეგ ყველაზე მეტი მდიდარი დაახლოებით 10,000 ადამიანი 2018 წელს საცხოვრებლად ამერიკის შეერთებულ შტატებში გადავიდა. ანგარიში შევხვდით მიზეზებსაც, რის გამოც ამერიკამ ამ რეიტინგში ლიდერობა დაკარგა. აღმოჩნდა, რომ ავსტრალიაში მილიონერები უფრო უსაფრთხოდ გრძნობენ თავს, ხოლო ამერიკის დიდ ქალაქებში, როგორებიცაა ჩიკაგო და ლოს-ანჯელესი, ამ კუთხით გარკვეული პრობლემებია. ის ადამიანები კი, რომელთა ქონება 5,5 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს, ამერიკაში მაღალ სამემკვიდრეო გადასახადსაც იხდიან და ასევე ჯანდაცვის მიმართულებითაც გარკვეულ პრობლემებს აწყდებიან. შენახვა დაასახელა ის უმთავრესი მიზეზები, რის გამოც ამერიკა პირველობა დაკარგა, თუმცა ვიცით, რომ მსოფლიოს მდიდარი ადამიანების დაახლოებით 40% მაინც ამერიკაში იყრის თავს. რამ განაპირობა მაშინ ასეთი მაღალი მაჩვენებელი? ანა, უცხო არავისთვის არ არის, რომ ამერიკის ეკონომიკა მსოფლიოს ეკონომიკებს შორის ლიდერია. ქვეყანა ტექნოლოგიების, ფინანსების, მედიისა და გასართობის სექტორების სამშობლოა. ამ ყველაფერს კი იქ არსებული კლიმატი და ბუნებაც ემატება. სამეულში კი ბოლო ადგილზე კანადაა, სადაც 2018 წელს საცხოვრებლად 4,000 მილიონერი გადავიდა. როგორც სხვა განვითარებულ ქვეყნებში, კანადის ეკონომიკა მომსახურების სექტორში დომინირებს, სადაც კანადელების თითქმის 3/4-ია დასაქმებული. მოდით ახლა გადავიდეთ იმ ქვეყნებზე, რომლებიც ყველაზე მეტმა მილიონერმა დატოვა. ამ შემთხვევაში ლიდერი ჩინეთია. ჩინეთიდან გასულ წელს 15,000 მილიონერი სხვა ქვეყანაში გადავიდა საცხოვრებლად. ერთ-ერთ მიზეზად ჩინეთი ამერიკის სავაჭრო ომის სახელდება, რომელმაც ჩინურ კომპანიებს დიდი ზარალი მიაყენა. ექსპერტების თქმით, თუ ჩინეთი-ამერიკის ურთიერთობები არ დარეგულირდება, სულ უფრო მეტი ადამიანი დატოვებს ამ ქვეყანას. მეორე ადგილზე კი რუსეთია. ქვეყანამ 2018 წელს 7,000 მილიონერი დაკარგა. მიზეზად ბიზნესში სახელმწიფოს არაჯანსაღი ჩარევა და ანტიამერიკული პოზიცია სახელდება, რომელიც ჩიდა ინვესტიციებს ხელს უშლის და უცხოურ კომპანიებს ბაზრისადმი ხელმისაწვდომობასაც უზღუდავს. რუსეთთან დაკავშირებით არგუმენტები გასაკვირი არ იყო, მაგრამ როგორც ვიცი, ამ რეიტინგში გასულ წლებშიც მოხვდა რუსეთი, მაშინაც მკვლევარები მსგავს მიზეზებს ასახელებდნენ, პრინციპში არც არაფერი შეცვლილა. საინტერესოა რეიტინგში ჩვენი მეზობელი თურქეთი თუ არის კიდევ მოხვედრილი, იმის გათვალისწინებით, რომ ეს ქვეყანა საკმაოდ მსხვილი გამოწვევების წინაშეა. ანა, საერთო რეიტინგში, რა თქმა უნდა, თურქეთიც მოხვდა, რომელმაც მეოთხე ადგილი ინდოეთის შემდეგ დაიკავა. თურქეთმა 2018 წელს 4,000 მილიონერი დაკარგა. უფრო მეტიც, ბოლო 3 წელი ამ ქვეყანას მილიონერების ეს რაოდენობა სტაბილურად ტოვებს, მაგრამ ამის საპირისპიროდ ახალი მილიონერები თურქეთში საცხოვრებლად მაინც არ ჩადიან. ხუთეულს კი საფრანგეთი ასრულებს, რომელიც 2018 წელს 3,000 მილიონერმა დატოვა. მიზეზად მაღალი გადასახადები დასახელდა. მსოფლიოს მდიდარ ადამიანებზე ამბობენ, რომ ჰობს შეიძლება ითქვას სეზონურად იცვლიან. ძვირადღირებულები ავტომობილები, იახტები, ანტიკვარული ნივთები, ასევე სხვადასხვა ფუფუნების საგნები მილიონერების საყვარელი გატაცებებია. ახლა მოდით ვნახოთ მცირე სიუჟეტი, რომელიც მილიონერების შესახებ საინტერესო ფაქტებზე მოგუყვება. შეიძლება მილიონერების უმეტესობა ხელოვნებით სულაც არ არის გადაცებული და არც ბევრი ცნობილი ექსპონატის შესახებ სმენია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მსოფლიოს მილიონერების უმეტესობა სწორედ ნახატებისა და ძვირადღირებული ექსპონატების შეგროვებით არის დაკავებული. გლობალურად რომ დავთვალოთ, სახელოვნებო ნიმუშების ბაზრის ღირებულება 75 მილიარდი ამერიკული დოლარია. ლეონარდო და ვინჩის მონა ლიზა და ვან გოგის ვარსკვლავებიანი ღამე, მათგან ყველაზე ძვირადღირებულია. შესაბამისად, მათ შეძენაზე ბევრი მილიონერი ოცნებობს, მაგრამ ისინი აუქციონზე არც ერთხელ მოხვედრილა.
სოფლიოს კლასიკური მანქანების ბაზარი 5 მილიარდ ამერიკულ დოლარად არის შეფასებული. ბოლო 10 წლის განმავლობაში მათზე ფასი 150%-ით გაიზარდა. ყველაზე პოპულარული მილიონერებს შორის კი 1960-იანი წლების Ferrari 250 GTO-ა, რომლის შესაძენად მილიონერებმა თავისი ქონების 24 მილიონი დახარჯეს. ყველაზე მეტი მილიონერი, რომლისთვის ეს თევზაობა ერთ-ერთი ჰობია, საათობით სათევზაოდ ამერიკაში, გველის მდინარეზე დადის. ამიტომ აქ მათი ნახვა ნამდვილად არ გაგიჭირდებათ. ხოლო რაც შეეხება დასაბინავებელ ადგილებს, მილიონერების უმეტესობა ყველაზე ხშირად ლონდონის Mandarin Oriental Residence სტუმრობს, რომელიც მათ პრემიუმ კლასის აპარტამენტებს თავაზობს. და ბოლოს, ყველაზე ძვირად მილიონერები უძრავ ქონებას მონაკოში ყიდულობენ. აქ სასურველი უძრავი ქონების ყიდვისას ისინი 1 კვადრატულ მეტრში 45,000 ამერიკულ დოლარს იხდიან. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. ბათუმში, ქალაქის ძველუბანში, ბარათაშვილის ქუჩაზე, კომპანია Dar Building-ის საცხოვრებელი სახლი Dar Residence აშენდა. გამორჩეული არქიტექტურის შვიდსართულიანი სახლი, მხოლოდ 49 ბინა, კომერციული ფართობის შენობის პირველ და მეორე სართულზე. აგურის და დეკორატიული ფილებით მოპირკეთებული სახლის ფასადი, კეთილმოწყობილი ეზო, 24 საათიანი უსაფრთხოება. იცხოვრეთ გამორჩეულად, გაყიდვები დაიწყო. დაგვიკავშირდით 595 81 0001. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. Inco, შექმენი სამყარო, შენივე ხელით. აბა, რას მოიგე არსკოლას საზაფხულო გათამაშებაში? ჩვენს სიბოთლებში 110,000 საინტერესო პრიზი იმალება. 15 ორკაციანი საგზური, 200 ყურსასმენი, 120 ველოსიპედი, 30 ჰოვერბორდი, 10 ტელევიზორი, 1000 ბრენდირებული ჭიქა, 1200 პაზლი, 100,000 არსიკოლა. ეს ყველაფერი შენ გელოდება. სადაც არ უნდა იყო, ეხლავე გახსენი არსიკოლა და ჩაედი გათამაშებაში. ლიდერ კარდი ლიდერ ბეტისგან. აიღე ბარათი მარტივად და გაანაღდე თანხა საქართველოს ბანკის ან TBC-ის ბანკომატებში საკომისიოს გარეშე. ან გადაიხადე ბარათით და მიიღე გადახდილი თანხის პროცენტი. ვისოლში 20%-იანი ფასდაკლება საწვავზე. არის სუპერმარკეტების ქსელში 5%-მდე ფასდაკლება პროდუქციაზე. ფასდაკლებები რესტორნებსა და ავტოსამრეცხაოებში ბარათის გადახდის შემთხვევაში. აიღე ლიდერ კარდი მარტივად მთელი საქართველოს მასშტაბით. ლიდერ კარდი, შენი დაცული ბარათი. ცნობილია და გათქმული ბურჯანის ნავიდია სამოდაქებულია იმიტომ რომ კახურია ბურჯანის ნავიდია Veneto დიზაინი აბაზანის და სამზარეულოს მოწყობის ყველაზე გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა აღმაშენებლის ხეივანი 38 Veneto დიზაინი ახალი სტანდარტის დროა მაღაზია სამი ძმა, ყველა სადღესასწაულო და საკონდიტრო მასალა ერთ მაღაზიაში. ჰელიუმის სანათები, დეკორატიული აქსესუარები, საკონდიტრო მასალები და ყველა სახის ფოიერვერკი. მაღაზია სამი ძმა, ყველაფერი შენი და უვიწყარი დღესასწაულისთვის. ეწვიეთ საიტს სამი ძმა.g. ტრადიციულ ამერიკულ ხუთშაბათებში მანუჩარ პირველი ჰოლივუდის ლეგენდაზე, ყველა დროის ინოვატორ ხელოვანზე მოგითხრობთ. რა თილისმას დაატარებდა გულის ჯიბით ამერიკაში მოღვაწე ერთ-ერთი უდიდესი რეჟისორი. რიყის ქვით მოკირწყლული თბილისური ქუჩების და კლდეზე გადმოკიდებული აივნიანი სახლების მონატრება ჰოლივუდში.
გაატარა შვებულება საქართველოში და გაატარა ის შინაარსიანად. ამის 100%-იან გარანტიას კი საქართველოს დაცული ტერიტორიები და მათი შთამბეჭდავი მრავალფეროვნება იძლევა. თუ ჯერ კიდევ არ გინახავთ საკუთარი თვალით, ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად იმოგზაურეთ აჭარის გამორჩეულ ტურისტულ ადგილებში. საქართველოს მასშტაბით საუკეთესო მასწავლებლების ათეული ცნობილია. რა ნიშნით გამოარჩიეს ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში მოღვაწე პედაგოგები და ვინ მიიღებს ამჯერად მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელის საპატიო სტატუსს. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ბიზნეს ომბუდსმენის ოფისის შეფასებით სხვადასხვა ინსტანციის სასამართლოებში გაჭიანურებული ბიზნეს დავები დღემდე ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის მიხედვით ავიაკომპანია Wizz Air, Georgian Airways და Turkish Airlines ლიდერობენ. იანვარ-ივნისში რუსული ავიაკომპანიების წილი კი ქართულ ავიაბაზარზე 22.7% იყო. საქართველოში საბადოს დახურვის და რეგენერაციის თანამედროვე მეთოდოლოგია დაინერგება. ბიზნესი ახლავებით ბრუნდებით საქმე ენდილის ეთერში. ფრინველის ხორცის შესახებ ახალი ტექნიკური რეგლამენტი 2020 წლის 1 თებერვლიდან ამოქმედება. მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით საქართველოს მთავრობამ ფრინველის ხორცის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი ფრინველის ხორცის მარკეტინგული მოთხოვნების დამტკიცების შესახებ უკვე მიიღო. ტექნიკური რეგლამენტით განსაზღვრული მოთხოვნების შესაბამისობა უნდა უზრუნველყოს ბიზნეს ოპერატორმა, ხოლო ტექნიკური რეგლამენტით გათვალისწინებული უფლებამოსილებები განახორციელოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს, სურსეთის ეროვნული სააგენტოს და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა. ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით 2025 წლამდე გაყინული და სწრაფად გაყინული ქათმის მარკეტინგი შეიძლება განხორციელდეს, თუ წყლის შემცველობა არ აღემატება 5%, ხოლო 2025 წლის შემდეგ ეს ტექნიკური რეგლამენტი ადგენს, რომ გაციების მეთოდებიდან გამომდინარე წყლის შემცველობის დასაშვების სხვადასხვა ნორმა შეიძლება იყოს. რეგლამენტით განსაზღვრული ასევე დაფასებული ადგილობრივი წარმოების გაყინული ან სწრაფად გაყინული ფრინველის ხორცის წონის კატეგორიების მიხედვით კლასიფიცირება და ამავე რეგლამენტის მიხედვით დაფასებულ პროდუქტს უნდა ჰქონდეს წონის მაჩვენებელი, რაც მომხმარებელთა უფლებების დაცვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პირობას წარმოადგენს. ეტიკეტზე მეურნეობის ტიპის და ფრინველის ზრდის გამოყვანის მეთოდების მითითება დასაშვები იქნება მხოლოდ ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად. დადგენილება ძალაში ეტაპობრივად შევა და 2020 წლის 1 თებერვლიდან პირველი ნაწილი ამოქმედება, ხოლო ნაწილი უკვე 2024 წლიდან შევა ძალაში. რუსეთის მიერ ავიასანქციების დაწესების შემდეგ საქართველოს მთავრობა ტურიზმის სექტორზე ნაკლები უარყოფითი გავლენის მოხდენის მიზნით და დარგის მხარდასაჭერად რამდენიმე პუნქტიან ეგრეთ წოდებულ ანტიკრიზისულ გეგმაზე მუშაობს. ის რაც ცნობილია, სახელმწიფო მცირე სასტუმროებს საბანკო ვალდებულებების პროცენტს დაუფინანსებს. ასევე ტურიზმის სექტორს დაეხმარება საკრედიტო საგარანტიო სქემა და მესამე არის მარკეტინგული ღონისძიებები. ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა განმარტავს, რომ ამ გაცხადებულ სამპუნქტიან გეგმას კიდევ ერთი დაემატება, ეს არის მცირე გრანტების პროგრამა, რომლის ძირითადი ბენეფიციარიც საოჯახო სასტუმროები გახდებიან. პირველი ეს არის მცირე სასტუმროებისთვის საბანკო სესხების პროცენტების თანადაფინანსება. მეორე ეს არის საკრედიტო საგარანტიო სქემა, რომელიც გულისხმობს თანაუზრუნველყოფას, თუ კი სასტუმროს უნდა გაფართოება, განვითარება, ან ადამიანებს უნდა ახალი სასტუმროს შენებლობა მაგალითად და ბანკში სჭირდებათ უზრუნველყოფა. აი ამ ნაწილში ჩვენ შემოვალთ და მთლიანი ჩვენი საკრედიტო საგარანტიო სქემა იქნება ამ სექტორზე ორიენტირებული. მესამე ითქვა მარკეტინგული ღონისძიებები და მარკეტინგული ღონისძიებები ძალიან აქტიურად მიმდინარეობს და ამ გეგმას კიდევ ერთ ახალ პუნქტს დავამატებ. ახლა და გავახმოვანეთ, ჩვენ გადავხედეთ ასევე ჩვენ შესაძლებლობას და მივიღეთ კიდევ ერთი გადაწყვეტილება. სექტემბერში უკვე დაიწყება და დაანონსდება მცირე გრანტების მორიგი კონკურსი, მცირე გრანტების მორიგი პროგრამა და იქ პრიორიტეტად ცალსახად იქნება მცირე საოჯახო სასტუმროები.
ვიზების თვალსაზრისით საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური ქვეყანაა, ზუსტად ამას შეუწყო ხელი ტურიზმის ზრდას, ესეც ეკონომიკის მინისტრმა თქვა სავიზო პროცედურების გამარტივებასთან დაკავშირებით, მათ შორის ელექტრონულ ვიზებთან დაკავშირებით საუბრისას. ნათია თურნავა აღნიშნავს, რომ 2012 წლის გაზაფხულზე რუსეთის მოქალაქეებს ცალმხრივად მოეხსნათ ვიზები, რამაც ვიზიტორების დამატებით კარი გახსნა. მინისტრის შეფასებით, ეს არის სწორი პოლიტიკა და ის აღნიშნავს, რომ როდესაც ვიზებთან დაკავშირებით ელექტრონული ფორმა დეტალური გახდება, საზღვარზე შენიშვნების ფიზიკური პრობლემა უბრალოდ მოიხსნება. მაგრამ ერთ-ერთი მექანიზმი ვიზების თვალსაზრისით საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური ქვეყანაა. ამან შეუწყო ზუსტად ხელი ტურიზმის ზრდას, მათ შორის შეგახსენებთ, რომ 2012 წლის გაზაფხულიდან ჩვენ სამხრივად რუსეთის მოქალაქეებსაც ჩვენ წინა ხელისუფლებამ მოუხსნა ვიზები, რამაც კიდე დამატებით კარი გაუხსნა ვიზიტორებს. ეს არის სწორი პოლიტიკა ჯამში. არსებობს გარკვეული ტექნიკური ბარიერები ინდოეთის მიმართულებით. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, გვაქვს სამუშაო ჯგუფი შექმნილი საგარეო საქმეთა სამინისტროს და იუსტიციის სამინისტროსთან ერთად. და არის სუფთა ტექნიკური პრობლემა, იქ ელექტრონული შევსებასთან დაკავშირებით, ელექტრონულ აპლიკაციასთან დაკავშირებით პროცედურის გამარტივება გვაქვს გეგმა და ვახორციელებთ ამას. საქართველოს მთავრობამ გზების მშენებელ იტალიურ კომპანია ტოდინისთან საარბიტრაჟო დავას იწყებს. ამისათვის მთავრობის განკარგულება გამოიცა უკვე. დოკუმენტის მიხედვით დავის მიზანი არის საქართველოს გზების დეპარტამენტსა და კომპანია ტოდინი კონსტრუქციონ ჯენერალის შორის 2017 წლის 27 ივნის გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში გათვალისწინებული ვალდებულებების შეუსრულებლობით სახელმწიფოსათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურება. სახელმწიფო ინტერესების დაცვა იუსტიციის სამინისტროს დაევალა, რომელმაც საერთაშორისო იურიდიული კომპანია უნდა შეარჩიოს და მასთან იურიდიული მომსახურების შესყიდვის შესახებ შესაბამისი ხელშეკრულება გააფორმოს. კომპანია ტოდინი სამტრედია გრიგოლეთის მესამე მონაკვეთის და ზესტაფონი ქუთაისის მონაკვეთზე არგვეთა სატრანსპორტო კვანძის მშენებლობას ახორციელებდა. ხეშან გზების დეპარტამენტმა კომპანია გააფრთხილა, რადგან სამუშაო ჩამორჩენით მიმდინარეობდა. რეგიონებში გაზიფიცირების მიზნით სოკარ ჯორჯიაგას გასადენები გადაეცა კომპანიამ საანსოდ ბიუჯეტში 24 მილიონ 170,000 ლარი უნდა გადაიხადოს, თუმცა არა ერთიანად, არამედ ეტაპობრივად 18 წლის განმავლობაში. სოკარი საქართველოს რეგიონებში გაზგამანაწილებელი ქსელის მფლობელია, გაზის საჭირო რაოდენობის 95%-საც აზერბაიჯანიდან იღებს. თეთრი წყაროს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ახალი სპორტული მოედანი ექნება. თეთრი წყაროს განვითარების ფონდის დაკვეთით, ეგრეთ წოდებული გარისის სტადიონის ტერიტორიაზე არსებული მოედნის სრული რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ამ პროექტის განხორციელების შედეგად კი შესაძლებელი გახდება ეროვნული დონის სარაგბო და საფეხბურთო ტურნირების სტადიონზე ჩატარება. კუსმის საბაგირო გზა გადაუდებელი ტექნიკური სამუშაოების გამო 18 ივლისიდან მგზავრებს დროებით ვეღარ მოემსახურება. დღეიდან თბილისის სატრანსპორტო კომპანია გეგმიურ შემოწმების შედეგად გზის უკვე სრულად გამოცვლას იწყებს. რეაბილიტაცია საბაგირო მოწყობილობის უსაფრთხო ექსპლუატაციის შესახებ ტექნიკური რეგლამენტის თანახმად მოხდება. თვამ ზაფხულს არამიწიერ გარემოში მთებით გარშემორტყმული უგემრიელესი სამზარეულოთი შეიარაღებული მასპინძლების ტყვეობაში თავის ამოყოფა გინდათ, ყოველგვარი ძალდატანების გარეშე ძალიან კარგი კამპანიის გაატარე შენი ზაფხული საქართველოში ადვილად ჩაერთვებით. ასეთი მიმართულება კი სვანეთია. 100-ლოვანი კოშკებით, მართლა დამამუნჯებელი ბუნებით და სულ უფრო საინტერესო შეთავაზებებით ტურისტებისათვის. ამ პოტენციური სტუმრებისათვის, რომელთა გადაწყვეტილებაშიც სიმყარის ბოლო შტრიხებსაც ნათო ჯალაღონიას სიუჟეტი აუცილებლად შეიტანს. დღეს ჭუბერის და ნაკრას ტურისტული პოტენციალი უნდა გაგაცნოთ. ეს სვანეთის რეგიონის ის მხარეა, რომელიც არა ისტორიული კოშკებით, არამედ განსაკუთრებული ბუნებრივი გარემოთი გამოირჩევა. ადგილობრივები ჩვენ სიუჟეტში მოგვიყვებიან, რა უნდა დაათვალიეროთ, სად გაჩერდეთ ღამის გასათევად და მოკლედ როგორ დაგეგმოთ თქვენი ზაფხული. სადაც ივლისის ცვალება დამინდებში, ენგური კვებს ერთმანეთს ახეთქებს, მესტიის გადასახვევს ერთ მხარეს დატოვებ და მეორე მხარეს კლდის ნაპირებზე გზას გაუყვები.
შედიხარ მდინარე ნესკრას ხეობაში. აქ ჭუბერის თემია გაშლილი 13 სოფლით. თანამედროვე დასახლება დაახლოებით 150 წლიან ისტორიას ითვლის. თორემ ადგილობრივები გეტყვიან, რომ გასულ საუკუნეებში აქ ცხოვრების კვალი ორჯერ წაიშალა. ამის დამადასტურებლად კი არტეფაქტებს დღემდე აგროვებენ. მარიამ აქაურობის ისტორია კარგად იცის. ძირითით მოიარა ჭუბერის მთები და დღეს უკვე ხმამაღლა ავლებს ხაზს მისი მშობლიური სოფლისა და სვანეთის სხვა მიდამოების პეიზაჟებს შორის. ირგვლივ ჯიხვებით მორბენალი მთებიც ნახა. თავზე გვირილის გვირგვინიც დაიდგა და დღეს ყველას, ვისაც ჰქონია რომ სვანური კოშკები და შესაბამისად სვანეთიც გაიცნო. ჭუბერში ეპატიჟება ქვეყნის ხელისუფლებისგან კი მშობლიური ადგილებისთვის მეტ ყურადღებას ითხოვს. პირველ რიგში საჭირო არის, რომ ის საფეხმავლო ბილიკები იქნება თუ საცხენოსნო ბილიკები, რომლებიც დღესდღეობით ჭუბერის მთებისკენ მიმავალი არის, აუცილებლად იქნას დატანილი რუკაზე, რადგან აქ ამოსულ ტურისტს შეეძლოს თავისუფლად გაიკლიოს გზა მთებისკენ. ერთ დღესაც გზავრი მარიამს მოусმენს. ჭუბერს მიადგება და იკითხავს, სად გაათენოს ღამე, ვიდრე მთებში გზას გაიკვლევს. ამ კითხვაზე პასუხი ბევრია და ერთ-ერთი ჭუბერის თემის სოფელ ტიტაშია. ხის კოტეჯები და სამსართულიანი სასტუმრო ერთ კომპლექსშია. აქ დასარჩენად ფასები 55 ლარიდან იწყება და მოთხოვნების შესაბამისად იზრდება. ახლა ჩვენ შეგვიძლია ტურისტს გავმასპინძლეთ, დავხდეთ, კვება უზრუნველყოთ. ნატურალური, რა თქმა უნდა, ჩვენი მოყვანილი. ასევე შეგვიძლია ნაკრის უღელტეხილი არის, გადასასვლელი არის, არაჩვეულებრივი ადგილები არის, ბუნებრივი ტბები არის. მაგრამ ცოტა მეტი ყურადღება გვჭირდება თავრობასგან, მოწესრიგება ბილიკების. სოფელი ტიტა ჭუბერის თემში დასარჩენად ერთადერთი გამოსავალი არ არის. ჩვენ ახლა მოვედით ჭუბერის თემის სოფელ ყარში. ეს სოფელი მდებარეობს მდინარე ნესკრას მარჯვენა ნაპირზე. აქ ცხოვრობს ბატონი თემურ ვიბლიანი, მას აქვს საოჯახო სასტუმრო და ახლა გავიგებთ, რისი შეთავაზება შეუძლია ტურისტებისთვის. გამარჯობა ბატონ თემურ, მადლობა მასპინძლობისთვის. თემურ ვიბლიანი საოჯახო სასტუმროში ჩასული ტურისტი ღამის გასათევად ორჯერადი კვების უზრუნველყოფით 50 ლარს გადაიხდის. აქ რასაც ვხედავთ ამის იქით ტურები შეგვიძლია შევთავაზოთ. მთაში, ტყეში, სხვადასხვა მარშრუტებზე ისტორიული ადგილები არსებობს. ყველაზე უფრო მეტად ვისურვებ, რომ მოვიდეს ქართველი აქ. ისეთი ქართველი, რომელიც აქაურობას არ იცნობს. ჭუბერის ამბებს დროებით ვტოვებთ და ნაკრას ხეობაში ვინაცვლებთ. ისევ გაივლით მთებს, ჩანჩქერებს და შევხვალთ ნაკრას თემში, სადაც დღევანდელი დასახლების კვალი მე-19 საუკუნის დასაწყისთან მიდის. თემი 11 სოფელს აერთიანებს და აქაც დრო ცივილიზაციის პირველ ნიშნებს დაახლოებით 3000 წლით ზომავს. ამ ისტორიის გათვალისწინებით ადგილობრივ მუნიციპალიტეტში ტურიზმის განვითარების პერსპექტივებზე თამამად საუბრობენ. მცირე ინფრასტრუქტურული პროექტებია განხორციელებული ამ ნაკრის ხეობაში. ეს უკავშირდება შიდა სასოფლო-სამეურნეო გზების კეთილმოწყობას, კაპიტალური რკინა-ბეტონის ხიდების მოწყობას. ჩვენ გვჭირდება, ასე რომ ვთქვათ, ტურიზმის განვითარებისთვის მაქსიმალური ხელშეწყობა. ეს ეთყობა მესტიას და მესტიის ზედა სოფლებს, მაგრამ უკვე დრო არის ახლა ჩვენსკენაც, ასე რომ ვთქვათ, ქვედა ზონაშიც ამ მიმართულებით მეტი ყურადღება იქნეს, ასე რომ ვთქვათ, მიქცეული. მართალია, ეს ადგილი ქვეყნის შიგნით და მის ფარგლებს გარეთ ცოტამ თუ იცის, მაგრამ საფეხმავლო ტურებით დაინტერესებული ორი გერმანელი ჩვენ სოფლის ცენტრში მაინც შევნიშნეთ. ჩვენ სადმე მთაში ფეხით მოგზაურობა, ხელშეუხებელი ბუნების ნახვა და ახალი კულტურის გაცნობა გვინდოდა. გავიგეთ, რომ ამისთვის ეს ძალიან კარგი ადგილია და ხალხიც მეგობრულია. სწორედ ამიტომ ჩამოვედით. Spend your summer in Georgia. Yeah. გაცნობილი ტურისტები საღამოს ნინო ვიბლიანის ოჯახში დარჩებიან. დიასახლისი გვიხსნის, რა უპირატესობები აქვს მასთან სტუმრობას. ჩვენ ვთავაზობთ ტურისტს დასვენებას ღამის თევით. ყველა ოჯახს აქვს გაკეთებული სველი წერტილებით თავისი ნომრები. ასევე ვთავაზობთ საცხენოსნო ტურს, მთებში გაყვანას და ტრანსპორტით მომსახურებას. ეს იქნება უშგულში, მესტიაში თუ ნებისმიერ ადგილას.
მეორდება რომ არ ჩაქრა ცეცხლი ომები და მაინც თუ სტუმარს თავგადასავალი დააკლდება დღის ბოლოს უნდა შეხვდეს ჭუბერის თემში ზღვის დონიდან ყველაზე მაღლა დასახლებული სოფლის ზედა მარღის მაცხოვრებლებს მათ შეიძლება საღამოს ანთებული კოცონის ირგვლივ მიიპატიჯონ და ყველაფერი უამბონ რაც აქაურობაზე ახსოვს სულ თავიდან იმიტომ მოსულა მოსახლეობა რომ თურქების შემოსევისგან ძალიან შევიწროებული იყო ბარჭი ხალხი და ამიტომ სვანები აი მხარეზე გულს ახყვნენ ზევით იმიტომ არის კოშკების იქით რომ იქ უფრო ძველი დასახლებაა მაგრამ მე თანდათან აი ამ მხრიდან აი მაღლა მთებია ზევიდან იქიდან შემოსულან უთვირის მხრიდან იქით უღელტეხილია აქედან შემოსასვლელია და ყველა ტურისტი აქ ვინც შემოდის უთვირზე გადის იმიტომ ეს ძალიან ლამაზი ადგილია და ზედამაღლზე უნდა გაიაროს ყველა გავადრო და აქ მართლაც ყველა ჩავა. ეს კოცონი კი 2019 წლის ივლისის ალბომს შემორჩება. პირველ რიგში ინსტაგრამის გვერდზე წარწერით გაატარეთ ზაფხული საქართველოში. ცეცხლი ომების რუაც შვიდა და მოვიწყდება რომ სვანეთის შიდა თუ საერთაშორისო ტურისტებისათვის ყოველთვის საინტერესო მიმართულება იყო და მომავალში აუცილებლად იქნება. ბოლო წლებში სხვადასხვა მიმართულებით გაუმჯობესებულმა ინფრასტრუქტურამ მოგზაურთა ინტერესიც გაზარდა და წრე გააფართოვა კიდეც. ამაში თავისი წვრილი უდაოდ აქვს ნესკრეხი დროს, რომელიც წლევანდელ აქციაში ჩაერთო და შრომა არც მანამდე დაუკვლიათ. ამ ჯერზე ნესკრეხი დროს სვანეთში შიდა ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით იწყებს საინფორმაციო კამპანიას, რომელიც 3 თვე მედიასა და სოციალურ ქსელში სხვადასხვა აქტივობას ითვალისწინებს. რაშუაშია ნესკრეხი დრო ტურიზმთან და რა ფიქრეს კომპანიის მესვეურებმა, ამაზე ჩვენი სტუმარი გვეტყვის უფრო მეც. ირნა პეტრიაშვილი ნესკრეხი დრო საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი არის. საქმე ინდილის ეთერში რა მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ. დილამშვიდობს. რა გადაწყვიტეთ ამ 3 თვის განმავლობაში რომ ეკეთებინათ და იდეა მივხვდი საიდანაც წამოვიდა, იმიტომ რომ ეს არის მთელი საქართველოს ინტერესი და ეჭვიც არ მეპარებოდა რომ თქვენი мотиваცია იქნებოდა სწორედ ეს, მაგრამ თქვენი ხედვა და გეგმა როგორი არის მომდევნო 3 თვის განმავლობაში? ხო, სანამ ვისაუბრებთ ამ ჩვენ ხედვაზე და გეგმაზე საინფორმაციო კამპანიის ჭრილში აუცილებლად უნდა ითქვას, რომ უკვე 2 წელია ჩვენი კომპანია სხვადასხვა ტიპის სოციალურ პროექტებს ახორციელებს ჭუბერსა და ნაკრაში და როგორც გამოიკვეთა სხვადასხვა გამოკითხვების შედეგად, ტურიზმი არის ზუსტად ის მიმართულება, რომელზეც ადგილობრივ მოსახლეობას სურს რომ გააკეთოს აქცენტი მომავალში, ანუ იგულისხმება რა, როდესაც დასრულდება ნესკრეხის მშენებლობა და შემოექსპლუატაციაში, იქ უნდა დაგხვდეს გამართული ტურისტებისთვის, ტურისტებზე მორგებული ინფრასტრუქტურა. შესაბამისად უკვე ახლა ვიწყებთ ამაზე ზრუნვას და არაერთი აქტივობა ქონდა თუნდაც ეს იქნება ინგლისურის კურსები, კომპიუტერის კურსები, თუ საოჯახო ტიპის სასტუმროს მართვის კურსები და ასე შემდეგ, მიმართული იმაზე, რომ ეს სფერო განვითარებული იყო ნელ-ნელა. საინფორმაციო კამპანიას სწორად აღნიშნეთ, ანა რომ ზუსტად იმ სულისკვეთებას შევერთით, რომელიც ახლა ჩვენს ქვეყანაში არსებობს, აბსოლუტურად ყველას მიგვაჩნია ჩვენ კომპანიის გუნდის წევრებს გულისხმობ, რომ ეს ადგილი როგორც არის სვანეთი, აუცილებლად სანახავია და ჩვენ როგორც ჩვენ გუნდში როგორც ქართველების, კორეელები და აბსოლუტურად ვიზიარებთ იმას, რომ არაჩვეულებრივი ადგილია და სამწუხაროდ ბექატოს ნანახი არ აქვს, სვანეთი არ არის ნამყოფი და მით უმეტეს ჭუბერი და ნაკრა ეს არის აი 2 დამალული მარგალიტი მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ბერმო მართლა ეს 2 ადგილი არ იცის და ვისურვებით რომ გაიცნონ. შესაბამისად ამ საინფორმაციო არსებულ კამპანიას შევუერთით და ჩვენ გეგმავთ რომ გავზარდოთ ცნობიერება, ანუ ეს იქნება მედიასთან ვიმუშავებთ, იქნება სპეციალური კამპანია ასევე სოციალურ ქსელში, მაგრამ როგორც გითხარით, ეს არის მხოლოდ მცირე ნაწილი იმის, რასაც ვაკეთებთ ტურიზმის განვითარების მიმართულებით. ხომ ეს არის დასაწყისი, მათ შორის იგივე საოჯახო სასტუმროები, გადამზადების ნაწილი ჩვენ ეტაპობრივად თვალს ვადევნებთ ხოლმე ამ პროექტებს და ფაქტობრივად ჩვენი მაყურებელი, რომელიც ამას სულ უყურებს, თვითონაც ნახავდა, რამდენად შეიცვალა გარემო მათ შორის ჩამსვლელებისათვის. დღეს, მოდი ახლა ცოტა ჩავერთოთ უკვე ამ კამპანიაში. დღეს იქ ჩასული ტურისტი, აი მაგათად მე რომელიც იმბრიგებში, როდესაც ჯერ არ ვნახავს არც ნაკრა და არც სხვა მიმდებარე სოფლები, რა დამხდება, რა ტიპის ინფრასტრუქტურა მხდება და ზოგადად რითი შეიძლება იყოს ულამაზესი ბუნების გარდა
ტურისტისათვის გამორჩეული ეს ადგილი. აი, რა შეთავაზება შეიძლება მომზადდეს? კი ბატონო, ულამაზესი ბუნების გარდა, რომელიც არის მართლა ძალიან ლამაზი და ძალიან რაღაც ესეთი მისტიური გარემოა, ადგილზე უკვე მუშაობს რამდენიმე საოჯახო ტიპის სასტუმრო, კერძო ჭუბერში 12 და ნაკრაში 5. ძირითადად მათ სტუმრობენ მაინც ის ადამიანები, რომლებიც ასეთთვის არიან ჩვენს პროექტში ჩართულები, ანუ პარტნიორი კომპანიების თანამშრომლები იქნებიან თუ კონტრაქტორი კომპანიების თუ ჩვენი თანამშრომლები. ეს არის კარგი, რადგანაც ნელ-ნელა შესაბამისად სერვისი იხვეწება. თუმცა მზად არიან რომ მიიღონ ტურისტები უკვე და თუ ახვალ დაგხვდებათ ძალიან კეთილმოწყობილი გესტჰაუსები ბუნების გარდა დაგხვდებათ კიდე რამდენიმე ოჯახს აქვს საშუალება რომ ცხენების ტურები მოაწყონონ მანქანით აგეყვანოსადმე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს პირობებში ქალაქის პირობებში ასე თქვათ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები დაგხვდებათ იქ აუცილებლად იმიტომ რომ ძირითადად ყველაფერი ასე თავის მეურნეობაში მოყავთ უზდიან გარდა ამისა არის კიდე ერთი ძალიან საინტერესო ადგილი, სადაც მე თვითონაც არა ვარ ნამყოფი და მაქვს იმედი, რომ მედის წარმომადგენლებთან ერთად წელს იქ მოვხდები, არის უღელტეხილი, რომელიც ჭუბერის ხეობიდან, ნესკრას ხეობიდან ნაკრას ხეობაში გადადის და უკვე იმდენი მსმენი ამაზე, რომ მინდა რომ მე თვითონაც წავიდე და მედიაც წავიყვანო, ხო? შენ ახსენე საოჯახო ტიპის სასტუმროები, რომელიც თავისთავად მოთხოვნამ განაპირობა, რომ გაჩნდა. თქვენც იყავით ჩართულები ამის ხელშეწყობის ნაწილში, იმიტომ რომ თქვენი ინტერესი იყო ერთის მხრივ, რომ შესაძაც ამ ხელა პროექტი ასეთი მასშტაბის პროექტი ხორციელდება, ყოფილიყო შესაბამისი, თქვათ, ინფრასტრუქტურა მოწყობილი და მეორეს მხრივ მათ შორის ტურიზმის განვითარებისათვის, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ამ კამპანიის ნაწილი, ჩვენ ბევრჯერ მოგვისმენია თქვენი გეგმები, როგორ ხართ ჩართულები. ამ პერიოდის განმავლობაში დღეს რომ ეს ნაწილი შევაჯამოთ, თქვენი კონტრიბუცია რა იყო და რა შედეგებზე ვართ გასულები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მართლა როცა ინგლისური ენის გადამზადების კურსებზე წვდომა აქვს ადგილობრივს, ისე რომ მას არ უწევს თქვათ რაღაც სხვა ქალაქში ჩასვლა და ეს არის თან უფასო. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მსახურების გაუმჯობესებისათვის მათ აქვს გარკვეული პრაქტიკა და აქვთ შესაძლებლობა, რომ ამ ნაწილშიც მიიღონ დამატებით ინფორმაცია. თქვენ მიერ გაწეული სამუშაო რას მოიცავდა და რა დარჩა გასაკეთებელი, რა საჭიროების წინაშე დგანან დღეს ეს ადამიანები, თქვენი დახმარებით თუ თქვენი დახმარების გარეშე? კი ბატონო, არის მთელი რიგი პროექტების, რომლებსაც ვახორციელებთ უკვე გარკვეული დროა და კიდე მომავალშიც ვაპირებთ ხელი მოვკიდოთ, რომელიც ასე თუ ისე ხელს უწყობს იგივე ტურიზმის განვითარებას ადგილზე. აქ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ერთ-ერთი ჩვენი მიმართულება არის შიდა ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, ანუ იქნება ეს სხვადასხვა ტიპის შენობა ნაგებობები, როგორც ახლა მაგალითად ამბულატორიის შენობის რეკონსტრუქცია დავიწყეთ სრული, ანუ ეს ტურისტისთვის ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო რა სამედიცინო მომსახურებას მიიღებს ადგილზე, ხო? ნუ მას თავი დავუნებოთ, რომ ადგილობრივებისთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ასევე თვითონ შიდა გზებს რაც შეეხება, ანუ არსებობს ჩვენ გვისაუბრებთ თქვენს ეთერში იმ პროექტის შესახებ, რომელიც საკმაოდ მასშტაბურია და მოიცავს ორივე ხეობას და თითქმის ყველა ოჯახს ვეხებით ასე თუ ისე, რადგანაც ის გულისხმობს ჩვენ საკუთრებაში არსებული მძიმე ტექნიკით მომსახურებას. იქნება ეს კერძო პირი თუ ჯგუფი, სიტყვაზე შეიძლება იყოს ეზოს ეხება, კარმიდამოს, შეიძლება იყოს შიდა გზა და ასე შემდეგ, ანუ ეს ყველაფერი გვეხმარება იმაში, გაუმჯობესდეს ინფრასტრუქტურა და მოთხოვნები მოდის პირდაპირ ადგილობრივებისგან. მეორე ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც არის საკმაოდ მასშტაბური და ეხება 400-ზე მეტ ოჯახს, ეს არის მიწის რეგისტრაციის მხარდაჭერის პროექტი, ანუ საუბრობთ იმაზე, რომ ძირითადად ამ რეგიონში, ნუ ეს ალბათ მთელი საქართველოს ტკივილია, ძირითადად ყოველს აქვს მამაპაპისეული მიწები, რომლებიც რეგისტრირებული არ არის. საუბარი იმაზეა, რომ შენ არ გაქვს საშუალება ეს მიწა გაასხვისო, არ შეგიძლია მაგალითად ამ მიწით ჩაერთო კოოპერატივში, თუნდაც და შემდეგ უკვე ეს მოყვანილი პროდუქტი მოახმარო იგივე შენ ტურისტს, არ შეგიძლია აშენო იქ საოჯახო ტიპის სასტუმრო სიტყვაზე, ხო? შესაბამისად, აი მსგავსი პროექტებითაც ვიტყოდი, რომ ხელშეწყობა მიმდინარეობს ტურისტული მიმართულების. რა პოტენციალი აქვს დამატებით კიდევ ამ გარემოს და იმედი მაქვს რომ ძალიან მალე გვექნება შესაძლებლობა რომ მათ შორის უკვე ჰესის ამუშავების შემდეგაც ტურისტებს გაუჩნდეთ ის მიმართება რომ მათ შეუძლიათ ჩავიდნენ და უკვე სრულად მოწესრიგებული გარემო დახვდეთ. რა ტიპის ტურისტები შეიძლება იყონ? ეს არის შენახსენე რომ ადგილზე მოყვანილი ყველით და ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი შეიძლება იყოს ადგილობრივი, იყოს სრულად მისტიური სამყარო,
სხვა სამყაროში გადანაცვლების შესაძლებლობა, რა ტიპის ტურისტებისთვის იქნება ეს გარემო. მას შემდეგ რაც მით უმეტეს ეს პროექტი განხორციელდება და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ვიქნებით ამ ორის თანხმოეტრაში უკვე მთელი ქვეყანა. როდესაც ნესკრახეს უკვე შევეექსპლუატაციაში, ადგილზე ჩვენ მივიღებთ სრულიად გასწორებულ ინფრასტრუქტურას, რა თქმა უნდა, იგულისხმება გზები და ხიდები. იმ დროისთვის უკვე იმედია, რომ გაფართოვდება ეს მეურნეობები და საოჯახო ტიპის სასტუმროში მომსახურება საკმაოდ მაღალ დონეზე იქნება, ამ ადამიანებს ექნება ძალიან კარგი გამოცდილება ამ სფეროში მუშაობის. პრინციპში ნებისმიერი ტურისტი შეიძლება ავიდეს, იქნება ეს ქართველი თუ უცხოელი. ეხლა უკვე მინდა გითხრათ, რომ უცხოელები არიან ჭუბაშიც და ნაკრაშიც. ქართველები სამწუხაროდ ჯერ ვერა, მაგრამ იმედია, რომ ქართველებს დაეწევიან. ეხლა უკვე არიან. ძირითადად ალბათ ეს იქნებიან საფეხმავლო ტურების მოყვარულნი, ასევე ის ადამიანები, ვისაც უნდა სიწყნარეში დაისვენოს ბუნებაში და მირთვას ნატურალური პროდუქტი და რა თქმა უნდა, ნებისმიერი ადამიანი, ვისაც უნდა რომ ეზიაროს სვანეთის სილამაზეს. და მე მგონი ჩვენ მომაყურებელმა უკვე გააკეთა არჩევანი შეიძლება ყველა ამ კრიტერიუმით აუცილებლად ყველას გაატარონ უბრალოდ ამოყონ თავის სხვა სამყაროში სულ ცოტა ხნით მაინც ამ ძალიან სწრაფი და ტემპის ფონზე რომელიც დღევანდელ რეალობაში განსაკუთრებით დიდ ქალაქებში არის ხოლმე და მადლობა ამისათვის რომ ამ ინფორმაციას ვუზიარებთ ჩვენს მაყურებელს. ირინე პეტრიაშვილს ნესკრეხით დროს საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცრის მასპინძლობით საქმე ინდირის ეთერში ის დათნა ჯალაღონიას სიუჟეტი იყო რომელსაც სოციალურ ქსელებში და ჩვენს ვებგვერდზე აუცილებლად შეხვდებით და ვიდრე საშუალებლობო პერიოდი დაიწყო, უბრალოდ დათქვით ამ კადრებით და იმ გარემოთი, რომელსაც სვანეთში აუცილებლად დაგვახვედრებენ. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გულდება რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ოქროს ბრენდის მფლობელი კომპანია Old Stone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვატრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობი ობიექტი ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან Old Stone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. გალფში იტალიური ზაფხული დაიწყო. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 25 ლარის საწვავის შენაძენზე მიიღეთ გათამაშების ერთი ელექტრონული ბილეთი. 3 თვის განმავლობაში მოიგეთ 3 Fiat 500, 9 Vespa მოპედი და 3 საგზური იტალიაში. გამარჯვებულები კი ყოველი თვის ბოლოს პირდაპირ ეთერში გამოვლინდებიან. შენი გზაც რომ შემიდის. ველოსიპედი შეიძინე, ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI Holding-ის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერი აპლიკაცია MyGPI და გამოიმუშავე ეკომონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo.g. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო MyVideo-ზე.
პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნის სამყარო შენივე ხელით. აბა, რას მოიგეთ არსკოლას საზაფხულო გათამაშებაში? ჩვენს სიბოთლებში 110,000 საინტერესო პრიზი იმალება. 15 ორკაციანი საგზური, 200 ყურცასმენი, 120 ველოსიპედი, 30 ჰოვერბორდი, 10 ტელევიზორი, 1000 ბრენდირებული ჭიქა, 1200 პაზლი, 100,000 არსიკოლა. ეს ყველაფერი შენ გელოდება. სადაც არ უნდა იყო, ეხლავე გახსენე არსიკოლა და ჩაედი გათამაშებაში. ტრადიციულ ამერიკულ ხუთშაბათებში მანუჩარ პირველი ჰოლივუდის ლეგენდაზე, ყველა დროის ინოვატორ ხელოვანზე მოგითხრობთ. რა თილიც მას დაატარებდა გულის ჯიბით ამერიკაში მოღვაწე ერთ-ერთი უდიდესი რეჟისორი. რიყის ქვით მოკირწყლული თბილისური ქუჩების და კლდეზე გადმოკიდებული აივნიანი სახლების მონატრება ჰოლივუდში. გაატარა შვებულება საქართველოში და გაატარა ის შინაარსიანად. ამის 100%-იან გარანტიას კი საქართველოს დაცული ტერიტორიები და მათი შთამბეჭდავი მრავალფეროვნება იძლევა. თუ ჯერ კიდევ არ გინახავთ საკუთარი თვალით, ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად იმოგზაურეთ აჭარის გამორჩეულ ტურისტულ ადგილებში. საქართველოს მასშტაბით საუკეთესო მასწავლებლების ათეული ცნობილია. რა ნიშნით გამოარჩიეს ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში მოღვაწე პედაგოგები და ვინ მიიღებს ამჯერად მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელის საპატიო სტატუსს. პოლიტიკურ საზოგადოებრივ ток-შოუს რეაქცია. საღამოს 8-ზე ჩვენ მოგიყვებით. აქ მდგომი თითოეული ადამიანის ისტორია უმძიმესია. ისე გამოდის თითქოს ჩვენს ქვეყანაში მხოლოდ დრო იცვლება. ეს არის კიდევ ერთი ოჯახი, რომელსაც ემიგრანტი მოუკვდა. როგორ მიადეს ადამიანს იარაღი თავზე? თავს დაესხნეს, შეკოჭეს. ერთ-ერთი ყველაზე დაძაბული სხდომა ეხლა მიავიღებ ჩემს ტელეფონს, ჩავთავ Facebook-ს, შევალ პირდაპირ ეთერში და აქედან გეტყვით ყველას ჩემს საქმეს. შევხვდები ერთმანეთს TV პირველზე რეაქციაში. მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ. და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. ტრადქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. TV პირველის ეთერში. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი, პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში. ეს Toyota.
ინგა გრიგოლია, დიანა ტრაპაიძე, ვახო სანაია, ნინო ჟიჟილაშვილი, მარტივად, გასაგებად, მშვიდად, მაგრამ უკომპრომისოდ და მწვავედ. ყოველ ოთხშაბათს ნინო ჟიჟილაშვილის საავტორო პროექტი ენდეთ პოლიტმეტრს. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ბიზნესების კომუნიკაცია მედიით გრძელდება. თბილისის თამბაქოს განცხადებას British American Tobacco სიცრუე დაფასებს. თბილისის თამბაქომ საქართველოს მთავრობას ოფიციალურად მიმართა და სწორედ ამას მოჰყვა გამოხმაურებებიც. როგორც განცხადებაში აღნიშნული, რუსთავი 2 და ზაზა ოქუაშვილი თამბაქოს ქართულ წარმოებას იმპორტიორების ასარგებლოდ უთხრიან ძირს. თბილისის თამბაქომ 13 ივლისს ტელეკომპანია რუსთავი 2-ის გადაცემა შაბათს კურიერში მათ ფაბრიკაზე გასულ სიუჟეტს, სადაც ტელეკომპანიამ თბილისის თამბაქო ბიუჯეტის კუთვნილი 60 მილიონი ლარის მითვისებაში დაადანაშაულა ცილის წამებლური და მავნებლური უწოდა ზვიად ხვიტარიძის და British American Tobacco-ს კორპორატიულ იურიდიულ დირექტორთან გამოგზავნოთ საუბარს თემაზე. გამარჯობა ბატონო ზვიად, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ გავრცელეთ განცხადებამ, რას პასუხობთ გავრცელებულ ინფორმაციას, რომელსაც თბილისის თამბაქო ავრცელებს რამდენიმე დღის წინ სიუჟეტში გასულ მასალასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ანუ პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ და ისევ ვაჯამებთ ამ ჩვენ შეფასებას. რაც კონკრეტული ის განცხადებები, რომელიც უკავშირდება იმპორტიორებს და მსხვილ იმპორტიორებში, რა თქმა უნდა, სხვა ვიმინდა მოიცადრება საერთაშორისო კომპანიები, აბსოლუტური სიცრუეა, არანაირ დოკუმენტალურ თუ რეალისტურ შეფასებებს და რაიმე საფუძვლებს არ ეფუძნება. სამწუხაროდ გრძელდება ეს ნარატივი, რომელიც მათ უკვე დიდი ხანია გააჩნიათ და უნდათ რომ რაღაცა საზოგადოების თვალში დაჩაგვრულად გამოჩნდნენ. არა და პირიქით საერთაშორისო კომპანიები ყველაზე მეტად არიან დაზარალებულები ამ კონკრეტული მდგომარეობის გამო, რაც არის ქვეყანაში შექმნილი და დაწყებული რა თქმა უნდა ამ აქციის რადიკალური ზრდით და შესაბამისად იმ კონკრეტული რეგულაციებით, რომელიც ახლა გრძელდება. მოდი მივყვეთ ნაწილ-ნაწილ, რომ საქმე ენდილის მაყურებელიც ინფორმაციებში არ დაიბნეს და სრულად ქონდეს ინფორმაცია. თქვენ ამბობთ, რომ კონკრეტულ კომპანიას ქონდა შესაძლებლობა ქონოდა ინფორმაცია წინასწარ და წინასწარ შეეძინათ აქციზი განსხვავებულ ფასად. ამის დამადასტურებლად, თქვათ, რა შეგიძლიათ რომ მოიყვანოთ, ანუ რაზე დაფუძნებით ამბობთ ამ სხვაობასთან დაკავშირებულ მოგებაზე, რომელიც ამ ერთი კომპანიისთვის დადგა და თქვენ შემთხვევაში რატომ არ იყო ხელმისაწვდომი ინფორმაცია, ან რამდენად შეიძლებოდა ყოფილიყო ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი, ან თქვენთვის, ან სხვისთვის, კანონის ფარგლებში, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ანუ ეს განცხადება, რომელიც ჩვენს გავავრცელებთ და რა თქმა უნდა თბილისის თამბაქომაც გავავრცელა, ეს ყველაფერი მოხდა რუსთავი 2-ის სიუჟეტიდან გამომდინარე, შაბათის კურიერიდან გამომდინარე და აქ იყო ბრალდება, რომ ჩვენ ვდგავართ მათ უკან, ასევე ომეგას უკან, რაც ასევე საინტერესო და აბსოლუტურად აღმაშფოთებელია, რადგან როგორც ომეგამ, ასევე რა თქმა უნდა თბილისის თამბაქომ ძველ უახლოეს წარსულში მათ მრავალმილიონიანი დავები ჰქონდა ჩვენთან, ანუ მართლაც American Tobacco-სთან. პირველი, აქციზური მარკების შესყიდვასთან დაკავშირებით ჩვენ თვითონ გვაქვს შეკითხვა, რატომ მოხდა მაგალითად თბილისის თამბაქოსთვის იმ სიუჟეტიდან გამომდინარე ორჯერ და სამჯერ მეტი რაოდენობით აქციზური მარკების გაცემა და ჩვენზე საერთაშორისო კომპანიებზე ეს არ მომხდარა და რატომ მოხდა შემდგომ ზუსტად ამ თამდები პროცესი იყო აქციზის რადიკალური და 2 საათის ვთქვათ
ინფორმაციით, რაც ჩვენ გვქონდა, ანუ ჩვენ არც კი გავუფრთხილები ვართ ამის შესახებ და რატომ არის რომ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გაუაზრებელი პოლიტიკიდან გამომდინარე სამწუხაროდ, რომელიც შეიძლება მთლიანად ერთობლიობაში განვიხილოთ 33 მილიონს კარგავს ყოველთვიურად ბიუჯეტი. ეს კითხვები ჩვენ გვაქვს და ამ კითხვებს ჩვენ ვსვავთ, მაგრამ ის კონკრეტული შეფასებები, რომელიც არაფერს არ ეფუძნება აბსოლუტურად და მით უმეტეს კიდევ ერთი განცხადება გარდა თქვათ ამ ჩვენ რომ გავართ ვითომ და ამ ვთქვათ ორგანიზაციების უკან, მაგრამ კიდევ იყო რა თქმა უნდა რომ ჩვენ უფილტრო სიგარეტ თურმე უფილტრო სიგარეტს ვყიდით და ამით ვთქვათ ვეცილებით ვინმე საერთოდ არ გავგოჩნია უფილტრო სიგარეტი პორტფოლიოში და დიდი პირდაპირ ვთქვათ აი გვაქვს რაღაცა სიცრუეს და თხოვნის თავისი ზღვარი, აი აბსოლუტურად აღმაშფოთებელი იყო რა თქმა უნდა ეს მათი ნარატივი და მნიშვნელოვანია დემპინგი კიდე ასე ვერ მორჩა ვერ დაესვა წერტილი ამ თემას და ამ თემით აპელირებას სამი ინსტანციის სასამართლომ თქვა რომ არ მე დემპინგს ადგილი არ აქვს კონკურენციის სააგენტო თქვა რომ საერთოდ რა დემპინგზე არის საუბარი ანუ ყველა ვთქვათ ავტორიტეტულმა სააგენტომ რომელიც კი არსებობს ქვეყანაში ყველამ ეს განაცხადა აქედან გამომდინარე მსგავს შეფასებებს არათუ არ ვთქვათ ვიღებთ არამედ პირიქით შეურაცხყოფადაც მივიღებთ და თავისთავად ეს არის სიცრუე პირდაპირ გზით მათი მხრიდან გავრცელებული რასაც მე ვფიქრობ რომ წერტილი უნდა დაესვას და იმედია რომ არსებობენ ვთქვათ ამ ქვეყანაში ასევე როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები ასევე რა თქმა უნდა ბიზნეს სექტორი რომელიც შესაბამისად შეაფასებს ხომ არ გქონიათ ცდილობა რომ გამოგეთხოვათ ოფიციალური ინფორმაცია ანუ გარდა სიუჟეტში გაჟღერებული ინფორმაცია რომელსაც თქვენ ეყრდნობით გამოგეთხოვათ ოფიციალური ინფორმაცია ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი სამსახურებისაგან იმ სტატისტიკასთან დაკავშირებით რა მოცულობებით გაიცემოდა აქციზური მარკები ეს მე რამდენიც თვითონ ჟურნალისტებმა მითხრა ეს არის ოფიციალურად მათ მიერ გამოთხოვილი სტატისტიკა მთლიანობაში გამოითხოვეს მათ ეს ჯამური მასშტაბი ჩვენ თვითონ ვიცით საერთაშორისო კომპანიებმა რომ პირიქით ლიმიტი ჰქონდა დაწესებული ანუ არ გაიცა აქციზური მარკები დეკემბერში და გვინდოდა ჩვენ აქციზური მარკების ყიდვა უცებ ნორმაზე უფრო მეტით ვიდრე ზოგადად ვაკეთებდით მაგრამ ამის საშუალება არც ერთ საერთაშორისო კომპანიას არ მოგვწეს აქედან გამომდინარე თავისთავად მაშინ ის ციფრი რომელიც ოფიციალური ციფრია რომელიც არის 10 მათ მიერ ანუ რუსთავის მიერ გამოთხოვილი რა საწავიდა ის ხო ანუ ერთადერთი კომპანია ფაქტიურად ხდება ეგ და ამიტომ იბადება ზუსტად ეს ვთქვათ მათი მხრიდან და ჩვენი მხრიდანაც რა თქმა უნდა ეჭვებით თუ ეს ესია და ეს ესია რადგან ოფიციალური ვთქვათ სტატისტიკას ეფუძნება ეს ყველაფერი მაშინ რატო და ასევე მეორე კითხვა რატო მოხდა უცბად მე ნაუცბადევად ყველასთან გაფრთხილების გარშე აქციზის 52% და რამაც მოკლა ყველაფერი ფაქტიურად ანუ მთელი რიგი ვთქვათ ჯაჭვური რეაქცია რომელიც საბოლოოში ქვეყანა მიიყვანა სამწუხარო ძალზეიმ მდგომარეობაში ჩააყენა 400 მილიონი იქნება წლიურად დანაკარგი აი ამ გაუაზრებელი არ ვიცი ვთქვათ ვისთან შეთანხმებული და როგორ გავლილი სქემის გამო სამწუხაროდ ბატონო აი დომინანტურ მდგომარეობაში ვთქვათ კომპანიის შეყენება კონკურენციის მხრივ დღეს ბაზარზე როგორი ვითარება საერთოდ ზოგადად ჯამში რომ ავიღოთ და ეს დომინანტური მდგომარეობა რაც ეჭვის საფუძველზე თუ ოფიციალური ინფორმაციის საფუძველზე რა ზიანს აყენებს გარდა იმ ვთქვათ 400 მილიონისა რომელზეც თქვენ საუბრობთ რომ ეს ყოველთვიურად აკდება 32-33 მილიონი და ეს არის პრობლემა რეალურად გარდა ამისა არის თუ არა იქნება თუ არა საფრთხე რომ ან იმპორტიორი კომპანიები ან იგივე ადგილობრივი წარმოება ვინც არ არის ვთქვათ ამ ნომინალურ მდგომარეობაში დახურის ან გაკოტრების საფრთხის წინაშე იყოს დღეს მე მართლა ვერ ხვდები აი ყველაზე კონკურენტუნარიანი და კონკურენტული ბაზარი არის თამბაქოს ბაზარი რა დომინანტურ მდგომარეობაზე არის საუბარი და ყველა პერიოდის განმავლობაში რომ გადავხედოთ ეს ვთქვათ ძველ წლებსაც ბოლო 10-15 წლის განმავლობაში აბსოლუტურად მაქსიმალური კონკურენცია არის აი ამ კონკრეტულ ვთქვათ სეგმენტში როგორც მარკეტინგული კუთხით აქ მთავარი იცით რა არის მთავარი არის რეინვესტირება თანხების ჭკვიანურად და არა იმაზე ესე ვთქვათ აპელირება თუ ვის როგორ რა კონკრეტული ხერხით სასამართლო გზით თუ სხვა რიგებით წავსდაცო რამე აი ამაზე არ უნდა იყოს ორიენტირებული არც ერთი ბიზნესი და როცა ორიენტირებული არ ხარ იმაზე რომ რეინვესტირება მოახდინო თანხების შენს კომპანიაში განავითარო ბიზნესი მარკეტინგული თუ სხვა პერსონალის განვითარების კუთხით მენეჯმენტის გაუმჯობესების კუთხით და ერთ-ერთსაც არ ხარჯავ ამ კუთხით რასაც რა თქმა უნდა საერთაშორისო კომპანიები ჩვენ პირიქით ვაკეთებთ და მაგიტომ არიან მაგიტომ არ ხდება განსაკუთრებულები ეგ ერთი და მეორე რა კონკურენციაზე არის საუბარი როდესაც პროდუქცია რომელსაც თბილისის თამბაქო ყიდის საერთოდ არ არის ჩვენი კონკურენტია ვერ შეიძლება იყოს როგორც მაგალითად იგივე ბრენდები ნივა მაგალითად სიყვარულის რუსული ბრენდი რომელიც ვერ დაეკონკურენტება ვერანაირად
მაგალითად Mercedes, აი რაზე არის საუბარი და რა კონკრეტულ კონკურენციაზე არის საუბარი. რაც ისე და ისე ეს არის ჩემი სიტყვები, ყველა სამი გზის ინსტანციას აქვს დადგენილი სასამართლო გადაწყვეტილები და კონკურენციის სააგენტოსაც აქვს შეფასებული. ეხლა რა დომინანტობაა რა, აი შემიძლია ეხლა ჩვენ საუბრობთ იმ თემებზე, რომელზეც არ უნდა ვსაუბრობდეთ. უნდა ვსაუბრობდეთ პირიქით ისეთ თემებზე, როგორც არის შემდგომი განვითარება, მომავალი ინვესტიციები, უკეთესი ვთქვათ ბიზნეს გარემო და ასე შემდეგ. და სამწუხაროდ საუბრობთ ზუსტად ესეთ აბსოლუტურად არაფერს დაფუძნებულ ვთქვათ რაღაც თემებზე, რომელზეც საერთოდ შემთხვევაში არ არიან საერთაშორისო კომპანიები და მით უმეტეს რა თქმა უნდა ვით შემოერთება. და აქაც ერთ ვიტყვი. ანუ 12% გვაქვს როგორც თვითონ ამბობენ და აქედან გამომდინარე უნდა თუ რაღაც იმ განცხადებაში რა. პირველი რომ ვფიქრობ საერთოდ გაგვაჩინა პორტფოლიოში და როგორღანაირად გვაქვს კონკურენტები რამე კუთხით ამ კუთხით. და მეორე კიდე ჩვენი ვთქვათ ინფორმაციით ყოველთვის იყო რაღაც 5%-ის თუ 6% ფარგლებში და 12% ფარგლებში არის. ანუ რეალურად მათი ინფორმაციით და გასამაგებული აქვს მდგომარეობა და კიდე რაიმე პრეტენზიებზე არის საუბარი. აი მართლა ვერ ხვდები ყველაფერს აქვს თავისი ხვარი და აქედან გამომდინარე აქ ყველაზე მთავარი ცხრა არის, ყველაზე მთავარი არის შეურაცხყოფელი დამოკიდებულება საერთაშორისო კომპანიების მიმართ და რაღაც ისე იმაზე აპელირება რომ ვიღაცა ვინის უკან დგას, უკაცრავად ჩვენს უკან თუ ვინმე დგას. და ესე იგი აქციზი გაგვიზარდეს რადიკალურად. რეგულაციების ყველგან დავიწყეთ და გვახსოვდნენ. ეხლა ჩვენს უკან დგას ვინმე და სასამართლო პროცესები კიდე 100 მილიონიანი და 60 მილიონიანი ვის ხდება ჩვენამდე. და ამის მერე კიდე ჩვენს უკან ვინმე დგას და ჩვენ ყავს რაღაცები? აი ყველაფერს თავის საზღვარია ხა. ზედ თქვენ ახსენეთ რომ არ იყავით გაფრთხილებული აქციზის დასთან დაკავშირებით, თუმცა მთავრობის პოლიტიკა რამდენჯერმე იყო დაანონსებული, რომ იქნება მუდმივი ზრდა. შემდეგ ნაბიჯთან დაკავშირებით თუ გაქვთ რაიმე ფორმის წინასწარი ინფორმაცია, იმიტომ რომ ხშირად როდესაც ამ კითხვას უსვამ შესაბამის სამსახურებს, ისინი ამბობენ რომ ეს ისე ცნობილი იყო, რომ ეს ზრდა იქნებოდა, თუმცა კონკრეტული გეგმა ამ დრომდე არ გვინახავს. შემდეგ ზრდასთან, შემდეგ ნაბიჯთან დაკავშირებით ამ გამოცდილების შემდეგ თუ იყო იგივე ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ან მთავრობის სხვა წარმომადგენლების მხრიდან წინასწარი გეგმა შემოთავაზებული. დღეს რამე ინფორმაცია გაქვთ სამომავლო გეგმებზე? კი ბატონო, ან ჩვენ კომუნიკაცია გქონდა ფინანსთა სამინისტროსთან, კონკრეტულად ფინანსთა მინისტრთან, ძალიან პოზიტიური შეხვედრა იყო და ეს ვთქვათ ძალიან კარგი დაპირებებით გამოვედით. რაღაც ნაწილი დაპირებების, რომელიც უკვე ინიციირებულია პარლამენტში შესრულდა, მაგრამ ჩვენ ველოდებით დაპირებას ზუსტად აი ამ კუთხით და მადლობა თქვენ შეკითხვისთვის, ან ჩვენ გვინდა აქციზის ზრდის გეგმა. ისინი მან ასევე ბატონმა მინისტრმა თვითონაც თავისთავად ხაზი გაუსვა იმას, რომ აბსოლუტურად არ იყო ეს არანაირი კონსტრუქციულ ჭრილში ის რომ რადიკალურად მოხდა აქციზის და გათვალისწინებული აქედან გამომდინარე და ჩვენი მოთხოვნა და თხოვნა იყო ისე როგორც სხვა ქვეყნებში, მათ შორის ასოცირების ქვეყნებში, მოლდოვაში, იგივე უკრაინაში, ჩვენ მეზობელ ქვეყნებში თუნდაც მაგალითად სომხეთში, რუსეთში, თურქეთში აქციზის გეგმა, ზრდის გეგმა არის ყველგან, რაც რა თქმა უნდა სტაბილურობას უზრუნველყოფს ბიზნესის განვითარების და შემდგომი მეტი ინვესტიციების მოზიდვის. აქედან გამომდინარე მან აგვითქვა ეს ჯერჯერობით დაპირება არ არის მატერიალიზებული და ჩვენ აი ამ დაპირების, აი ამ გეგმის შესრულებას ვითხოვთ და გეგმის შესრულებას არ მხოლოდ ჯენტლმენური შეთანხმების დონეზე, სამწუხაროდ ბოლო 15 წელი ეს ჯენტლმენური შეთანხმება რჩება და არსად არ აისახება. ჩვენ გვინდა რომ ეს კონკრეტული ზრდის გეგმა იყოს საგადასახადო კოდექსის ნაწილი, როგორც იმ დანარჩენ ქვეყნებშია, რომლებიც მე ჩამოთვალე. ნახოთ, იქნებ მოხდეს კიდეც ამის წარმოქმნა საზოგადოებისათვის. მადლობა ზვიად ხვიტარიძე, British American Tobacco-ს კავკასიისა და მოლდოვას დირექტორი ურდილ და კორპორატიულ საკითხებში კორთებოდა საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ვიდეო გვაქვს მაყურებლობისათვის, რამდენად ეფექტურია დღეს კომუნიკაცია სახელმწიფოსა და საზოგადოებას შორის და კარგია თუ ცუდი სტანდარტიზაცია სერვისებში. დავით გოგიჩაიშვილი, თაკო როდორნაია, გიორგი თარგამაძე, მასპინძელი გიორგი ისაკაძე და სასტუმრო კოსტე. BMG ლანჩი ეთერში. ნახტომი საბანკო სექტორში, როცა ქართულმა ბანკებმა ყველა სექტორს, საჯარო სექტორის ჩათვლით გაუსწრეს განვითარებაში. მე მახსოვს საჯარო სექტორი, რომელიც ისეთი ტემპით ვითარდებოდა, რომ კერძო სექტორი ჩამოტოვეს უკან ნოვაციებით. ანუ რომ ბიზნესი ხო არ უნდა იყოს ავანგარდში ამ ცვლილებებისა, მაგრამ ვაგლახ როგორი ქართული დღეს იმ კომფორტის ზონაში არიან, სადაც ყველაზე მეტად ალბათ საკუთარ თავს მნებენ.
მე ვსაუბრობ ეგეთ რაღაცაზე, რომ ყველას მოუწევს შეცვალოს ენა და უფრო მეცაც ვიტყვი, ეს ენა უნდა გახდეს ადამიანური უფრო. რაც ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ადრე ვრეკავდი ბანკში 90-იან წლებში და პასუხი იყო რა და იმის მერე სერვის პლუსი დანერგეს და პასუხობენ, რომ აბა როგორ მოგმართოთ თქვენი სახელი და სამჯერ გამიმეორებენ ჩემს სახელს, მაგრამ დღეს უკვე კიდევ უფრო წინ წავიდა ამოცანა და დღეს უკვე რაღაცა ისეთი უნდა მითხრას იმ ადამიანმა, რომ მე გული გამიწეს და კიდევ ერთხელ დავარეკო, რომ რაღაცა ადამიანური უნდა ჩატოვოს. მე ცალკე ვყვები ხოლმე ისტორიას და ესე განდროს ამბავია. ცალკე ვყვები ხოლმე ისტორიას. გეტყვით, ესე იგი პარაგრაფი არის ესეთი ისე რა ქვია სასტუმრო და იქ ვიჯექით ანუ არაჩვეულებრივად მოგვითხრა სერვისი არ მართლა კარგი იყო ახალი გახსნილი იყო სულ სიმცხალე გახსნილი იყო მახსოვს რომ ესეთი ოფიციანტი თუ ოფიციანტების მენეჯერი გოგონა გვიყურებს და ესე მოვიდა და გითხრა რომ ახლა ბელგიური შოკოლადის ვაფლი გენდომება თქვენ ხო და ჩვენ გავიკვირდით კი რა ვარა გვინდა და ესე ახლა შოკოლადით გინდა თუ შაქარმოყრილი ორივე რო იყოს არ შეიძლება მეც მასევჭამ და წლები გავა და ეს აღარ იქნება ხო იმიტომ რომ მე სტანდარტიზაცია წაიღებს ამას რეალურად ой ამის სტანდარტიზების კარგი მაგალითი ჩემი აზრით არის ზაპოსის ორგანიზაციული კულტურა სადაც ზუსტად ეგ არის სტანდარტიზებული რა ანუ აი მაგალითად კოლ-ცენტრის სოფლიოში ყველა კოლ-ცენტრის KPI არის რომ რაც უფრო მეტ მომხმარებელს მოემსახურებ და ეს პლასმასი რა რო სცენარია ყველას აი რო რეკავს ადმე აი ჩვენთანაც ხო არის ბანკის ხაზზე რო რეკავა სადაზღვევ როგორ მოგმართოთ ბატონო გიორგი რამე კიდევ ხო არ გნებავთ და მოკლედ სცენარია ყველას ზაპოსი ამას აკეთებს უგუღმა რა პირიქით აი ანდრო როგორც ყვება იმ ჩვენი ცნობილ ამბავს რა სერიოზული დამოკიდებულება ამ სფეროს მიმართ მათ შორის პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიმღებ დონეებზე ძალიან შესამჩნევია. თუ რა გაგებით ვამბობ? საჯარო სამსახურზე გადადიხარ? საჯარო სამსახურზე და პოლიტიკურ ინსტიტუტებზე გადავდივარ, იმიტომ რომ იქაც აი PR-ის ხელმძღვანელები ესე დავარქვათ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის ძალიან ბევრი კვალიფიციური, გამოცდილი ადამიანი არის. კი ბატონო. აი მიუჩინეს რაღაცა ადგილი, რომელიც ნამდვილად არ უნდა იყოს ამ ჩარჩოებში მოქცეული საზოგადოებასთან ურთიერთობაზე, მთავარი პასუხისმგებლობის მქონე ადამიანი გარდა პოლიტიკური ლიდერის. არის ადამიანი, რომელიც არის გადაწყვეტილებების მიღების ცენტრში ყველაზე აქტიური ერთ-ერთი. აი სამი ადამიანი თუ ზის მაგიდის გარშემო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების დროს ერთი აუცილებლად უნდა იყოს ეს ადამიანი. რომელიც უბრალოდ კი არა. პულსზე ხელი უკავია. რა თქმა უნდა, რომელიც უბრალოდ მოისმენს ამბავს, რომ გამოვა ვიღაცა და მოუყვება რომ ეს ამბავი თქვი და პრეს-რელიზი და უნდა იგრძნოს და თვითონ უნდა იყოს ნაწილი იმ გადაწყვეტილების. შემდეგ სტერილური სახით კი არ დადგება უკვე კამერასთან და რაღაც კი არ ვილაპარაკებს, იბრძოლებს იმისთვის, რომ ამ აზრის სინამდვილეში, სიმართლეში, სიწერფელეში დაარწმუნოს ხოლმე. დღევანდელი ჩვენი სიტუაცია ჩვენ გვარებს შეგიძლიათ დავასახელებთ, მაგრამ გვაქვს აბსოლუტურად დაშორებული სიტუაცია ამ რეალობისგან, რომელიც ახლა მე აღწერე, რაც არის ძალიან არასწორი. აი, ერთ დავამატებ კიდე, აი, მე მგონია ჩემი გამოცდილებით და დაკვირვებით, მეორე კრიზისის თავიდან აცილება არის შესაძლებელი, თუ აი, რასაც ამოთხრა, წინ სწრებით ის ადამიანი, ვისაც ეს კომუნიკაცია და ეს საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი, ეს ხო დამკვირვებელიც არის გარკვეულწილად, იმიტომ რაღაცები მწიფდება გარშემო, კონტექსტი არის რაღაცაგას, რომელიც უნდა იგრძნო და ეს ბევრჯერ ყოფილა რაღაცა გიგრძნია და უბრალოდ შემდეგ უნდა მოგისმინოს, ვისთანაც მიხვალ და ეტყვი, რომ ეს იცი რა შეიძლება ცოტა ხანში ძალიან დიდ პრობლემად გვექცეს. როგორც წესი, ეს პროცესი ასე არ მიდის. რო წარმოვიდგინოთ, რომ საჯარო სექტორში, როგორც გიორგი ამბობს, ვეთანხმები, რომ წესით ეგრე არ უნდა იყოს, მაგრამ მიუჩინეს ამ ადამიანებს თავისი ადგილი, რაც არ ვიცი როგორ თარგმნოს, შეზღუდეს ერთგვარად მათი შემოქმედებითი უნარები. მოდი ესეც იყოს. ბიზნესში სად არის ეს პრობლემა, შეგიძლია მითხრა. იქ როგორ შეიძლება რომ მიგიჩინონ ადგილი და იმის იქით არ გაგიშვან და მეტი არ მოითხოვონ, არ მოუნდეთ სიახლეები, არ მოუნდეთ ახალი საშუალებები, არ მოუნდეთ ახალი იდეები. მენეჯერი, როდესაც უყურებს, რომ ჩემს წინ არის ადამიანები, მე მირჩევნია, რომ მორჩილი კაცი მყავდეს, იმიტომ რომ მე მას მოვდებ ძალას, ბოლო-ბოლო ფულს მე ვიხდი, кто платит деньги, тот и заказывает музыку, როგორც არის და ამიტომ მე ვმართავ და თუ ადამიანი მორჩილი არის, ეს ადამიანები მიყვარს მე, იმიტომ რომ მე მისი მართვა მიადვილებ. კომფორტული არის, ჩემთვის დაავალე, გააკეთე. მაგრამ ეს ადამიანი არ ბადებს არც კრეატიულს, არც გენიალურს ამ შემთხვევაში. როგორც ეს ადამიანი გამოდის მეორე ზონაში,
თავისუფალი არის. ამას უკვე თავისი ხუშტურები აქვს თუნში. ამას ახლა მოუნდა რომ ახლა შენადგილოს მეც დავждები. ახლა მასე არა საქმე. ახლა მე მინდა ახლა როცა მინდა მოვალ, როცა მინდა წავალ, იმიტომ რომ თავისუფლება არის და ასე შემდეგ ასე ის უმართავი ხდება. ანუ მენეჯერისთვის, პოლიტიკოსისთვის ზემოთ თუ ხარ, ესეთი ტიპი შენთვის აი სხვა ქვეყნის თავისუფალი გევასება, მაგრამ შენს ოჯახში თავისუფლება არ დამანახო, იმიტომ რომ მასე არ არის საქმე. გადაცემის სპონსორია ნოვა 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. This baby hits 88 miles per hour. უახლესი ტექნოლოგია სულთნეთისგან, ჯეოსირის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ უყუროს საყვარელ ფილმებს ყველგან სადასხად. BTEC PyPix სტანდარტი, ყინვაგამძლე BTEC PyPix 100, უნივერსალური ყინვაგამძლე BTEC PyPix 15, უნივერსალური ბათქაში BTEC PyPix P40, თვითწორებადი დუღაბი BTEC PyPix SL40. BTEC PyPix-ი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. ნეკნები, კალმარები და ყველი. კაპიტანი დაბრუნდა! ბიჭებო, დღეს მეგპატიჟებთ. კარგად ვსხედვართ. ხრუსციმი, ვახრაშუნოთ მთელი ძალით. დიროლი. აღაფთოვანებს გემოთი. დიროლი. აღაფთოვანებს გემოთი. ენერგია ნებისმიერი მოძრაობის საწყისი. იმისთვის რომ წინ წახვიდე, მეც მიაღწევ. აუცილებელი ენერგიის სწორად რა განაწილება. უნდა იცოდე როგორ დააზოგო, დააგროვო და როდის გამოიყენო. საუკეთესო შედეგს რომ მიაღწევ. განახლებული ენერგი ბარათი. მართე ენერგია. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. წყალტუბოზე აღმოაჩინე ადგილი, სადაც ყველაფერია.
ტრადიციულ ამერიკულ ხუთშაბათებში მანუჩარ პირველი ჰოლივუდის ლეგენდაზე, ყველა დროის ინოვატორ ხელოვანზე მოგითხრობთ. რა თილითმას დაატარებდა გულის ჯიბით ამერიკაში მოღვაწე ერთ-ერთი უდიდესი რეჟისორი. რიყის ქვით მოკირწყლული თბილისური ქუჩების და კლდეზე გადმოკიდებული აივნიანი სახლების მონატრება ჰოლივუდში. გაატარა შვებულება საქართველოში და გაატარა ის შინაარსიანად. ამის 100%-იან გარანტიას კი საქართველოს დაცული ტერიტორიები და მათი შთამბეჭდავი მრავალფეროვნება იძლევა. თუ ჯერ კიდევ არ გინახავთ საკუთარი თვალით, ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად იმოგზაურეთ აჭარის გამორჩეულ ტურისტულ ადგილებში. საქართველოს მასშტაბით საუკეთესო მასწავლებლების ათეული ცნობილია. რა ნიშნით გამოარჩიეს ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში მოღვაწე პედაგოგები და ვინ მიიღებს ამჯერად მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელის საპატიო სტატუსს. მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. მტრად ქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. TV პირველის ეთერში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ფიშინგი ინგლისური სიტყვაა და თევზაობას ნიშნავს, თუმცა წლებიან მან კიდევ ერთი მნიშვნელობა შეიძინა. თანამედროვე მსოფლიოში ფიშინგი ინტერნეტ თაღლითობის და კიბერდანაშაულების ერთ-ერთი ფორმაა. სტრატეგიად ცალსახად ერთიანია, თუმცა მეთოდები განსხვავებული. ფიშინგისას თაღლითობი ინტერნეტ სივრცეში პირადი შეტყობინებით თუ ელექტრონული პოსტით სხვადასხვა მისამართებზე რეალური სახელით, დამაჯერებელი ვიზუალით და შეთავაზებებით აგზავნიან შეტყობინებას და ამა თუ იმ ფორმით რაღაც განსაზღვრულ მოქმედებას თავაზობენ ადრესატს. რისი დახმარებითაც ობიექტისაგან პირად ინფორმაციას ითვისებენ. ფიშინგის მსხვერპლთა რაოდენობა ბოლო პერიოდში ზრდის ტენდენციას აჩვენებს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს შემთხვევა სხვა ქვეყნების სტატისტიკას თუ შევადარებ საგანგაშო ამაში არაფერია, მაგრამ ცალკეული შემთხვევები ამა თუ იმ ობიექტისთვის ნამდვილად მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. ანგარიში და ფულის დაკარგვა არავის უნდა. როგორ დავიცვათ თავი კიბერხაფანგისგან, ამ სტრატეგიაზე და ტაქტიკაზე უკვე ვისაუბრებთ გიორგი კეპულაძესთან ერთად საქმიან დილაში. დილომშვიდობს გიორგი, მოგესალმებით ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან, ბანკების მხრიდან შეტყობინებები, რომ არის საფრთხეები და მოქალაქეებმა, ადამიანებმა დავიცვათ თავი ფიშინგისგან, ეგრეთ წოდებული. ჯერ საფრთხეებზე ვისაუბროთ, რა საფრთხეები გაჩნდა, რატომ გახდა ეს აქტიური ეს კამპანია თავად ბანკების მხრიდანაც. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე ცოტა სხვა თემით დავიწყებ. ბოლო დროს Facebook-ზე ძალიან აქტიური იყო ეგრეთ წოდებული Face API, რომლითაც ზოგი ნახულობდა, როგორი იქნება ის სერვერში. ნამდვილად იქნება თუ არა ისეთი ეს კაც მარიცის. და იქნება თუ არა საერთოდ, მაგრამ თავარი რაც მათ ჩვენ მოვახერხეთ ყველამ ერთად, რომ ამ აპლიკაციას, რომელიც რუსეთშია დამზადებული, დღეს 150 მილიონი მომხმარებლის ფოტოებზე და პირად ინფორმაციაზე მიუწვდება ხელი და მისი უსაფრთხოების განმარტებაში წერია, რომელსაც ჩვენ როგორც წესი ვაპლიკებთ, ისე რომ აკითხულობთ, რომ მას ფაქტობრივად განუსაზღვრელი უფლება აქვს უკვე იმ ინფორმაციაზე, რაც ჩვენ მივაწოდეთ და აქ არ შედის პაროლი, თქვათ, მაგრამ შედის წვდომა ჩვენს ფოტოებზე, შედის წვდომა ჩვენს სხვა
სხვა აპლიკაციებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესეც ერთ-ერთი მეთოდი აქ შეიძლება პირდაპირ გაგებით ფულს არავინ არ იპარავს, თუმცა მე ცნობილი რუსული ტროლების ქარხნები და ბოტები სწორედ ამ პრინციპით მუშაობენ, რომ სხვა ადამიანის იდენტობას იყენებენ და ახერხებენ მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნების შედეგებში ჩარევის ცდელობას მაინც, შედეგებს თუ ვერ განსაზღვრავენ. და ამას მთელ მსოფლიოს მასშტაბით რუსეთი აქტიურად იყენებს. მეორე უკვე თქვენაზეც საუბრობდით, ეს არის ფიშინგი პირდაპირ, ანუ თევზაობა ჩვენს ფულზე, ოღონდ ინტერნეტის წყალობით დღეს 90% თითქმის წამყვანი ბანკების საქართველოში გადახდები წარმოებს ინტერნეტით და მობილური აპლიკაციებით. რაც იმას ნიშნავს, რომ ბანკებს უმცირდებათ ხარჯი ერთი მხრივ იმის, რომ ფილიალში ნაკლები თანამშრომელი შეიძლება ყავდეთ და საქმებული ნაკლები ფილიალი ჰქონდეთ უკვე და ეს დისტანციური არხები განავითარონ. შესაბამისად უკვე რისკების ნაწილმაც გადმოინაცვლა, რა თქმა უნდა, ამ კუთხით, რომ ჩვენ არ მოგპარონ ჩვენი პაროლი, ჩვენი შესასვლელი, თქვათ, იმეილის შესახებ არ მიიღონ ინფორმაცია და სხვა ინფორმაცია, რაც საჭიროა თანხის ერთი ანგარიშიდან მეორე ანგარიშზე. რისკი ეზრდებათ, მიცირდებათ რაღაც ხარჯები, მაგრამ რისკები ეზრდებათ. რისკი ამ მხრივ, იქაც თავისი რისკია, რა თქმა უნდა, თუმცა ეს რისკი მზარდია, ეს არის სოფლიო პრობლემა დღეს და ქართულ ბანკებს ალბათ მოუწევთ ძალიან აქტიური მუშაობა იმისთვის, რომ ეს პრობლემა დაძლიათ. აი, ბოლო მონაცემები რაც იყო 2019 წლის პირველ კვარტალში მომხმარებელთა 6% აღმოჩნდა პროგრამული უზრუნველყოფის საფრთხის წინაშე. მართალია ხა რეგიონის ქვეყნებს რო შევატაროთ სულ მინიმუმ საქართველოს და სომხეთში კლება დაფიქსირებული 2018 წელს, მაგრამ მაინც ფაქტი არის, რომ აი 2 წლის წინანდელ ან 3 წლის წინანდელ თქვათ მონაცემებს რო შევატაროთ, მაშინ როცა ბევრად ნაკლები იყო ზოგადად ეს პრობლემა, დღეს უფრო მეტ ადამიანს შეეხო ეს მოცემულობა. მარტივი ინსტრუქტაჟი ამის ან ბევრჯერ მოგვისმენია კიდეც, რომ არის რომ რაღაცა კარგად დავაზუსტოთ ინფორმაცია, როცა მონაცემები შეყვავს ჩვენი ბარათის, ჩვენი ანგარიშის შესახებ, მაგრამ მეორეს მხრივ პაროლების ხშირი ცვლილება იქნება ეს თუ ბარათის თქვათ დაცულობა, რომ სხვას არ გადავცეთ და ასე შემდეგ. ეს ლოკალურ ნაწილში, მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე, რომ მათ შორის საგამოძიებო სამსახურები ზოგადად საქართველოს ფარგლებს მიღმა ეგრეთ წოდებულ ფიშინგით დაკავებულ ადამიანებს ვეღარც წვდებიან, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება მხოლოდ თქვათ საქართველოში ვიგულისხმოთ დანაშაული. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ხო. პრობლემა არის გამოძიებაში, რა თქმა უნდა, ასეთ საქმეებში რთულია ზრდა დაფიქსირდა, იმიტომ რომ ზოგადად ზრდა არის დისტანციური გადახდების, თავისთავად რაც უფრო მეტი ადამიანია ჩართული, თავისთავად თაღლითებისთვის და ქურდებისთვის, ინტერნეტ ქურდებისთვის, ეს არის ნოყიერი ბაზა იმისთვის, რომ იმ ადამიანების ინფორმაცია მოიპოვონ, ვინც ჯერ კიდევ არ არის ფინანსურად საკმაოდ განათლებული და ფინანსური განათლების პრობლემა დადგა სწორედ ბანკებისთვის პირველ რიგში ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვნად, როდესაც ისინი თავისთავად დისტანციურ პროდუქტების გაყიდვაში მათ ეშლებათ ხელი, რადგან ფაქტობრივად უნდობლობა ჩნდება ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც გავიგეთ, რომ ჩვენს ირგული ადამიანს, რომელიც ვერ ვიტყვით, რომ ან ფინანსური განათლება არ აქვს, ან სხვა განათლება, მაგრამ ახერხებენ თაღლითები მათი თანხის მოპარვას. ერთ-ერთ გავრცელებულ მეთოდზე მოგიყვებით, აი ბოლო პერიოდში რაც ფიქსირდება, ეს არის Facebook-ზე იქმნება ამ ბანკის რომელიმე კომერციული ბანკის დიდის ძირითადად კლონირებული გვერდი, ანუ ყალბი ვებგვერდი არა page გვერდი, შემდეგ არეკლამებენ ამ გვერდს და რაღაცა შეთავაზება, რომ აი 50000 ლარი რაღაცა გათამაშება შეერთებული ბოლო თარიღი ეს და მოდით და მოიგეთ. ანუ ლატარიასაც კი არ თავაზობ, აი რაღაცა პირდაპირ თითქოს თანხად და რა თქმა უნდა, ადამიანების ნაწილი ამ ანკეს ეგება, გადადის იმ ბანკისვე კლონირებულ უკვე გვერდზე, სადაც შეყავს რა თქმა უნდა თავისი მეილი და პაროლი, ამ პაროლს უკვე იყენებს თაღლითი და შემდეგ რომ თანხის გადასარიცხად საჭიროა SMS-ი. SMS-ისთვის კი ეუბნება რომ აი მოთხოვს ეს ვებგვერდი, ყალბი ვებგვერდი SMS და ამ SMS-ით უკვე ახერხებს გადარიცხვას თაღლითი და ამ ადამიანს ეუბნება რომ არასწორია ეს SMS-ი თქვენ ვერ შეხვალთ სისტემაში. და ხშირია ესეთი შემთხვევები, როდესაც უკვე დაფიქსირდა. მაგალითად საპენსიო ფონდის გვერდის კლონით შეიქმნა და ძალიან ბევრ ადამიანს ინფორმაცია გამოსალეს, შემდეგ გავცელდა
ინფორმაცია ის იყო კლონირებული და ამ ადამიანებმა დიდმა ნაწილმა იმედია რომ მაგრამ განსხვავებელი მაინც აქ ან რას უნდა დავაკვირდეთ ხო? უნდა დავაკვირდეთ აუცილებლად ზემოთ აი როდესაც წერია თლიანად ეს ვებგვერდის სახელი ამ ბმულის შინაარს უნდა დავაკვირდეთ და უნდა იყოს ზუსტად ანალოგიური რაც არის ჩვენი ბანკის ინტერნეტ ბანკის ვებგვერდი. ამას აუცილებლად უნდა დავაკვირდეთ და თან რაღაც განსხვავებელი ნიშნების პოვნა რა თქმა უნდა შეიძლება მიუხედავად იმისა რომ ძალიან გავს როგორც ყალბი ფული გავს ნამდვილ ფულს მაგრამ განსხვავებელი ნიშნების პოვნა შეიძლება და თავარია რომ უნდა დავეჭ საეჭვოდ უნდა მივიჩნდეთ როდესაც მეილზე გვწერენ რომ სადღაც ნიგერიაში აღმოგვაჩნდა რაღაცა საბადო თუ ბაბუამ დაგვიტოვა სადღაც ამერიკაში ბევრი ფული და ხოლოდ რაღაც ჩვენი პირადი მონაცემების გაგების შემდეგ შეძლებ ამ ფულის მიღებას ეს ასეთ მეილებს ასეთ ინფორმაციას უნდა შევხედოთ ეჭვის თვალით. რაც შეეხება თქო სტატისტიკას აქ რაც მონაცემები ნახეთ ჩვენ რომ 2019 წლის იანვარ-მარტში ყველაზე მეტი აღმოჩნდა სამხრეთ კორეაში იყო დაფიქსირებული რაღაც არ გლობალურად შეხვდა საინტერესო იყო ვენესუელა შედის აქ და ვენესუელაში ადამიანს კიდე რაღაცას გადმოურიცხავ აი საერთოდ ბრილის გადმორიცხავ ხო და რაც შეეხება თავად ბანკებს და ის ბანკები როგორ შეიძლება ხო რა უნდა გააკეთონ როგორ დაუდგნენ წინა პრობლემას ბანკებს აქვს თავისი პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა თუმცა ძალიან რთულია რომ მილიონობით ანგარიში აკონტროლო და ყველა ტრანზაქციაზე ყურადღება მიაქციო რომ სად ირიცხება და როგორ აქ შეიძლება იყოს ერთი რომ გართულებული ტრანზაქცია ანუ დამატებითი SMS-ის მოთხოვნა ნებისმიერ გადარიცხვაზე არის გარკვეული სერვისები სადაც გადარიცხვისას ჩვენ არ ვთხოვენ დამატებით SMS ეს არის კიდევ ერთი ფილტრი იმისთვის რომ ვიღაც სხვა ჩვენი ტელეფონი ხომ მაინც არ ეწოდინება და ისევე გადარიცხავს ეს ერთი პლუს მნიშვნელოვანია დაზღვევის სამუშაოება უფრო აქტიურად გარეკლამება ალბათ ამ სერვისისაც რადგან დაზღვევის შემთხვევაში გარკვეული ოდენობის თანხაზე ბანკი დაგვიბრუნებს ჩვენს და პირდაპირ ბრუნდება როგორც რაღაც პროცედურები მარტივად ხდება ეს იმიტომ რომ სამართალ დამცველების ჩართვა ანამაც ახსენა ძალიან რთულია შემდეგ თქვა თუ საზღვარგარეთი დახდება და ინტერნეტი მოგეხსენებათ გლობალურია ძალიან რთულია აკონტროლო რომელი ქვეყნიდან როგორ საიდან ხდება ეს თაღლითობა და მიგნება საბოლოო ავტორის ამ ყველაფრის ძალიან რთულია რაც შეეხება თვითონ მოხმარებლის პასუხისმგებლობასაც და განათლებასაც ბანკებმა უნდა დაიწყონ გაცილებით აქტიური კამპანია ფინანსური განათლების და კონკრეტულად ამ ინტერნეტ თაღლითობის და ეგრეთ წოდებული ფიშინგის წინააღმდეგ ეს არის სერიოზული გამოწვევა მათთვის ეს შეიძლება არ იყოს ფინანსურად დიდი გამოწვევა თუმცა ესეც არის მაგრამ ასევე არის რეპუტაციული რისკი და ბანკი მოგეხსენებათ რეპუტაციაზე დაფუძნებული ბიზნესია და თუ ბევრი ადამიანი მისი ინტერნეტ სერვისების მისი დისტანციური არხების და მისი არაუნაღდო ანგარიშსწორების სისტემების მიმართ იქნება არაკეთილგანწყობილი კი არა ეჭვის თვალით შეხედავს რა თქმა უნდა პირველი ადრესატი ვის მიმართაც აგრესია უჩნდება ადამიანს რომელმაც ფული დაკარგა ეს არის კომერციული ბანკი და ეს კარგად უნდა გაიაზრონ ბანკებმაც თუმცა მე მესმის რომ ვერავინ ისე უკეთეს ვერ დაგვიცავს როგორც ჩვენ გავიცავთ ჩვენს თავს და ნუ პლუს დაზღვევის ჩარლ მექანიზმი რისკების განმეორება პრაქტიკულად შეუძლებელია იმიტომ რომ ეს არის მუდმივი რისკი იმიტომ რომ ის ყოველდღიურად ცვლადი არის მაგრამ ძალიან საინტერესო იყო მათ შორის ეროვნულმა ბანკმა გადაწყვეტა რომ ის ბარათები რომელიც უკავშირდება ტოტალიზატორებს ან სათამაშო ბიზნესის წარმოადგენს ჩვენ ამაზეც გვისაუბრია რომ წარმოადგენს კიდე ცალკე მიმართულებით რისკს იმიტომ რომ იქ დაცულობის ნაწილი არის ცოტა განსხვავებულად დარეგულირებული მათ შორის იდენტიფიკაცია შედარებით ნაკლებია და ასე შემდეგ ამ მხრივ რა ხდება დღეს ან რამდენად ქმნის რისკებს და ზრდის რისკს ჩვენ რამდენიმე თვის წინ აღმოვაჩინეთ ეს ბარათები რომლებსაც აქტიურად იყენებდნენ მომხმარებლები და დღეს კიდევ უფრო ფართოდ გაიშალა ამ ბარათებისა და სისტემების ბიზნესი ესე ვთქვათ ფაქტობრივად ცალკე ანგარიშები აქვს ადამიანებს პირდაპირ გეუბნებიან რომ რაღაცა იქ ჩამირიცხე რაღაც აჭარაზე თუ რაღაც არ დავასახელო აქ ჩამირიცხე იქ შემისო პირდაპირ გეუბნებიან და ბანკის გვერდისავლით ეს ადამიანები ანუ ეს ბიზნესები ახერხებენ რომ ცალკე ფაქტობრივად ანგარიშები ქონდეს ეს ცალკე აღებულ შეიძლება აბსოლუტურად ლეგალური იყოს მაგრამ არა დანაშაული ამაში რა თქმა უნდა არაფერი არ არის თუმცა ეს ფული ანუ ტრიალებს ანუ ხო ჩანს მაინც ეს ფული საბანკო მონაწილეებში არ ჩანს
არ ჩანს საბანკო ამონაწერებში ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემა და მე ვფიქრობ უფრო მეტად უნდა დაინტერესდეს თვითონ კომერციული ბანკების და ეროვნული ბანკიც იმით თუ სად ბრუნავს ეს ეგრეთ წოდებული შავი ფული ხო სადაც ფულის გათეთრების შემთხვევების შეიძლება მეტი იყოს და თანხის მოპარვის და ძირითადად სადაც გადარიცხვები ხორციელდება სწორედ ამ ფიშინგის და თაღლითობის შედეგად არის სწორედ ინტერნეტ ტოტალიზატორები და ინტერნეტ კაზინოები რადგან მათთან გადარიცხვას რაღაცა დამატებითი SMS-ები და ის არ ჭირდება იმიტომ რომ ალბათ მოლაპარაკება არსებობს რომ უფრო მარტივად მოხდეს გადარიცხვა ესეც რა თქმა უნდა ქმნის პრობლემას მაგრამ ვერავინ ვერ დაგვიცავს ჩვენ თუ ჩვენ თვითონ არ დავიწყებთ სხვათაშორის როდესაც წლების წინ თქვათ იგივე ონლაინ ტოტალიზატორში და კაზინოში გადარიცხვა იყო რაღაც პროცედურებთან დაკავშირებული საბანკო ბარათის მიბმა და ასე შემდეგ და რა შემდეგ იყო პროცედურები რომელიც ახლა ეს პროცედურები აბსოლუტურად მოხსნილია ესეც ხომ არა ერთ-ერთი განმაპირობებელი ამ რისკებისთვის აბსოლუტურად მოხსნილია ძალიან მარტივია ნებისმიერ ბარათბიბმა წამებში ხდება იქ ყველაფერი როგორც რაღაცა ტექნიკა გაიქმნება ტექნოლოგიები წინ მიდის და ალბათ ამასთანაც არის დაკავშირებული და პლუს ის რომ ბაზარი იზრდება როგორც ინტერნეტ ტოტალიზატორების ასევე ინტერნეტ გადახდების რა თქმა უნდა ეს სისტემები ერთმანეთთან არის დაკავშირებული ამაში გასაკვირად ერთი მხრივ ცუდი არაფერი არ არის რომ ვისაც ვინც დაინტერესებულია ამით ამ ადამიანებს არ ექნებათ პრობლემა რაღაც ბარიერები და დრო არ ეკარგებათ იმაში რომ სავსებით ლეგალური ტრანზაქციები განახორციელონ და ვერც აუგზავნოთ მაგრამ აქ დგება მეორე პრობლემა იგივე თქვა ფინანსური განათლების იქნება თუ ზოგადად იმუნარჩევების რაც არის დაკავშირებული სწორედ მობაილ და ინტერნეტ ბანკის გამოყენებასთან თუ იმას რომ ბარათი სხვას არ უნდა გავატანოთ თუნდაც ბენზინ დასამარს ადგილზე თუნდაც მინტანს რესტორანში არასდროს არ უნდა გავატანოთ ჩვენი ბარათი რადგან წარმები ჭირდება იმას რომ მოიპოვოს ინფორმაცია ბარათის შესახებ და შემდეგ უკვე ამ ბარათით გადარიცხვა არის ძალიან მარტივი ასევე არის ერთ-ერთი მეთოდი რომელსაც ვთქვათ ინტერნეტში იყენებენ როდესაც HTTP-ს ემატება SC და ეს ნიშნავს security ანუ და უსაფრთხოებას და ვთქვათ იგივე Amazon-ი იქნება eBay თუ დიდი ვებგვერდები და ყველა ის ვებგვერდი რომელიც სწორედ ინტერნეტ გადახდებით შოღულობს ფულს და ბიზნეს აწარმოებს ამ გზით მიუთითებს იქ რომ მასთან მაქსიმალურად დაცულია ყველა ინფორმაცია და ფაქტობრივად არ ფიქსირდება შემთხვევები როდესაც დიდმა ინტერნეტ მაღაზიებმა ვინმეს ფული მოპარეს პრობლემა არის სწორედ ვთქვათ ინტერნეტ ტოტალიზატორებთან დაკავშირებით და ამ ხრივას რა თქმა უნდა ბანკებმა დამატებითი ბერკეტები უნდა შეიმუშაონ და მნიშვნელოვანი ყველაზე მნიშვნელოვანი არის მეტი ინფორმაციის მიწოდება თქვენი როლი ძალიან დიდია მედიის ჩვენ ვზადავთ ნებისმიერ ფორმატში ვისაუბროთ ამ თემებზე მივაწოდოთ მომხმარებლებს ინფორმაცია ჩვენი არხების საშუალებით მედიის საშუალებით რა თქმა უნდა ჩვენ სპეციალურ ტრენინგი გვაქვს შემუშავებული დაინტერესებული ადამიანების როგორ დაიცვან რა სახეობებია ფიშინგის და როგორც გითხარით ეს არ არის მაინც და მაინც პირდაპირ ფულის მოპარვა შეიძლება იყოს იდენტობის მოპარვა რამდენიმე დღის წინ ნახეთ ინფორმაცია საქართველოშიც როგორ აქტიურად იყენებენ ამ ტროლებს ვიღაც უცხოელების ფოტოებით და ადამიანები სამწუხაროდ რა თქმა უნდა ძალიან მარტივია ხა ჩვენ შეიძლება ძალიან მარტივად მოგვატყუონ ასეთ შემთხვევაში და გვეგონოს რეალური პიროვნება ან რეალური ვებგვერდი და შევცდეთ ამიტომ ამისგან რომ ვიყო დაცული ყველაფერს უნდა შევხედოთ ეჭვი და მარტო პირველ აპრილს რომ ვკითხულობთ ეჭვით ყველა ინფორმაციას ვებგვერდებზე სხვა დღეებში ეჭვით შევხედოთ ყველაფერს და ყველაფერი უნდა გადავამოწმოთ ჩვენ ამ როლს გავითავებსებთ კიდევ უფრო არ ჩვენს მაყურებელს მუდმივად მივაწვით ინფორმაციას მაგრამ ვერანაირი ინფორმაცია ვერ მივა ადრესატამდე თუ არ იქნება ინტერესი და როცა საუბარი არის საკუთრებაზე და თითოეული ადამიანი ინდივიდუალურად არის ამ შემთხვევაში პასუხისმგებელი თუნდაც იმაში რომ ის ელემენტარული პირობები იცოდეს რაც აუცილებლად უნდა დაიცვას იმისათვის რომ დაიცვას საკუთარი ქონება მადლობა გიორგი საუბრისათვის გიორგი კეპულაძე საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარეს მასპინძლობდით საქმე ინდილის ეთერში ვიდრე სარეკლამო პაუზას გავავთ კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს თქვენთვის პიკი ეს არის ახალი ბრენდი საქართველოში რომლის ოფიციალური წარმომადგენელიც პარადისი ჯგუფი არის და შესაძლებელია როგორც სპორტული ასევე ყოველდღიური სტილისა და საკალათბურთე კოლექციების ფეხსაცმელების ასმელებისა და აქსესუარების შეძენა რით არის განსხვავებული და გამორჩეული ეს ბრენდი სხვა სპორტული მაღაზიებისგან და რა ტიპის აქციებსა და ფასდაკლებებს თავაზობენ მომხმარებელს მარიამ ადამია მოგვიყვება სიუჟეტში სპორტი ქმნის სივრცეს, სადაც არ არსებობს საზღვრები და ლიმიტი, სადაც შესაძლებლობები შეუზღუდავია და ყველას შეუძლია თამაში. არ აქვს მნიშვნელობა სქესს, ასაკს ან თუნდაც მიზეზს, თუმცა მნიშვნელობა ამ შემთხვევაში კომფორტსა და ხარისხს ნამდვილად ენიჭება. ამიტომაც აუცილებელია სპორტული ტანსაცმელი და ფეხსაცმელი, რომლებიც გაამარტივებს ვარჯიშის პროცესს და მეტად სასიამოვნოსაც გახდის მას. არჩევანში კი ბრენდი პიკი დაგეხმარებათ, რომელსაც სჯერა რომ ყველას შეუძლია იყოს სპორტის მოთამაშე. არ აქვს მნიშვნელობა ამას ის პროფესიონალურ დონეზე აკეთებს, ერთობა თუ უბრალოდ ჯანმრთელობა
ჯანმრთელობისთვის ვარჯიშობს და სჯერა, რომ სპორტის საშუალებით ჩვენი ცხოვრების შეცვლა შესაძლებელია. ხოლო იმისათვის, რომ ვარჯიში ყველასათვის ხელმისაწვდომი იყოს, პიკმა მიმზიდველი და დახვეწილი სპორტული ტანსაცმლის ახალი კოლექცია წარმოადგინა, სადაც მთავარი აქცენტი მაღალ ხარისხზე და დაბალ ფასებზეა გაკეთებული. პარადისი ჯგუფი უკვე მრავალი წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. ის აერთიანებს არაერთ სპორტულ ბრენდს, მათ შორის New Balance, Emporio Armanis, EA7 სპორტულ ხაზს. ახლა დავამატეთ Fila და სწორედ სულ ახლახანს კი გავხსენით ახალი სპორტული ბრენდის პიკის მაღაზია, სადაც ახლა ვიმყოფებით ჩვენ. პიკის საქართველოში შემოყვანა არ იყო მარტივი გადაწყვეტილება და მარტივი პროცესი. ჩვენ ვაკვირდებოდით მომხმარებლის მოთხოვნებს. მივხვდით, რომ ძალიან ბევრს საქართველოში უნდა რომ ჩაიცვას მაღალი ხარისხის სპორტული ტანსაცმელი თუ ფეხსაცმელი, მაგრამ გარკვეული ფინანსური მიზეზების გამო თავს იკავებს ორიგინალი ბრენდის შეძენისგან. სწორედ ამიტომ ჩვენ ვიცადეთ, რომ მაქსიმალურად გვეპასუხა მომხმარებლის მოთხოვნებისთვის. შესაბამისად, თუ გსურთ, რომ გეცვათ მაღალი ხარისხის პროდუქცია, აღარ არის საჭირო, რომ გადაიხადოთ იმაზე მეტი, ვიდრე თქვენ გაქვთ გათვალისწინებული და მოხვიდეთ ჩვენს მაღაზიაში და ერთი სპორტული ფეხსაცმლის ფასად შეიძინოთ სრული ჩაცმულობა. პიკი ეს არის ახალი ბრენდი ქართულ ბაზარზე, რომლის ოფიციალური წარმომადგენელი პარადისი ჯგუფია და გარდა სპორტული სტილისა მომხმარებლებს ყოველდღიურ და საკალათბურთე კოლექციის ფეხსაცმელებს, ტანსაცმელებსა და აქსესუარებს თავაზობს. როგორც წესი, სპორტში დიდი ოცნებების ახდენა მცირე წარმოდგენებით იწყება და მათი სწორად განვითარების შემთხვევაში საბოლოოდ სერიოზულ წარმატებად იქცევა ხოლმე. ამ პროცესებში კი არანაკლებ როლს თამაშობს სწორად შერჩეული ფეხსაცმელი და ტანსაცმელი, რომელიც მომხმარებელს მაქსიმალურ კომფორტს უნდა უქმნიდეს. სწორედ ამ სტანდარტების გათვალისწინებით შექმნილ კოლექციას გვთავაზობს მაღაზია პიკი. მრავალფეროვანი პროდუქცია, დახვეწილი დიზაინი და ხელმისაწვდომი ფასები კი მას კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. პიკი არის FIBA-ს ოფიციალური პარტნიორი. იგი ასპონსორებს არაერთ NBA-ს არაერთ მოთამაშეებს, ისეთებს როგორიც არის ტონი პარკერი, დვაით ჰოვარდი და სხვა. სწორედ ჩვენს მაღაზიაში შეგეძლებათ ამ კალათბურთელების შექმნილი ხაზიდან კოლექციების შეძენა. შეგეძლებათ შეიძინოთ კალათბურთის ისეთი ფეხსაცმელები, რომლებიც ყველა იმ ტექნოლოგიით არის შექმნილი, რაც როგორც პროფესიონალ, ასევე მოყვარულ კალათბურთელს სჭირდება. და რაც თავარია, ეს ყველაფერი ძალიან ხელმისაწვდომ ფასად. და ჩვენ შეგვიძლია მაგალითისთვის თქვათ, რომ 110 ლარიდან შეგიძლიათ ჩვენთან სპორტული ფეხსაცმელების შეძენა და 39 ლარიდან მაისურების, რაც არც თუ ისეთი ცუდი შეთავაზება არის. დღესდღეობით მაღაზია პიკში აქცია მოქმედებს, რომელიც ყოველ მეორე შენაძენზე 50%-იან ფასდაკლებას გულისხმობს და ეს სრულ კოლექციაზე ვრცელდება. გარდა ამისა, 20%-იანი ფასდაკლებაა გაზაფხულის კოლექციაზეც. შედეგად კი აქ გაცილებით მეტი თანხის დაზოგვის შანსი გაქვთ ვიდრე ნებისმიერ სხვა სპორტულ მაღაზიაში, რაც პიკის კიდევ ერთი დამატებითი უპირატესობაა. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. გყავს ტაქსი და გაქვს A კატეგორიის ლიცენზია. გინდა რომ საბანკო ისტორია შეიქმნა ბანკში. გინდა რომ შენი მუშაობით დასტურდებოდეს შენი შემოსავალი. ანუ აიღოს ეს ხი ნებისმიერ დროს შენი საჭიროებებისთვის. ან შეიძინო განმადებით ის რაც გინდა. ამის შესაძლებლობას მოგცემს შენს ტაქსში QR გადახდა. თუ გყავს ტაქსი და ფლობ A კატეგორიის ლიცენზიას, 1 ივლისიდან მოდი საქართველოს ბანკის ნებისმიერ ფილიალში. აიღე QR კოდი, რომლითაც გადაახტევინებ მგზავრებს კომფორტულ
მარტივად მხოლოდ ტელეფონით. აღარ მოგიწევს ფულის თუ ხურდის კონტროლი და ამით გამოწვეული ყოველდღიური დისკომფორტი. და რაც მთავარია, მგზავრის მიერ QR-ით გადახდილი თანხები შენი დადასტურებული შემოსავალია. საქართველოს ბანკი. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. როგორ გაიჟღერებს წვეულება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ვენეტო დიზაინი აბაზანის და სამზარეულოს მოწყობის ყველაზე გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი 38. ვენეტო დიზაინი ახალი სტანდარტის დროა. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. დღეს იმდენი საქმეა. ახლა ფაღარათი ძალიან უდროა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი. სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დიროლი. აღაფრთოვანებს გემოთი. დიროლი. აღაფრთოვანებს გემოთი. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გჭირდება. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis ჩაქვი. საქმე ინდივიდუალ ბოლო ბლოკში ლიკა ქარდაოსთან დეველოპერული რუბრიკის დროა ტრადიციული მიმოხილვის შემდეგ უკვე სტუმარს უმასპინძლებთ. ლიკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღეს Property Georgia შემოგთავაზებთ ახლად აშენებული საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების რეიტინგს ივლისის თვის მდგომარეობით. მოკვლევის შედეგად ახლად აშენებული საცხოვრებელი ბინების ფასები ივლისში მერყეობს 1282 ლარიდან 7553 ლარამდე. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ თუ როგორ ნაწილდება გასაყიდი
გაზრდილი ფასები უბნების მიხედვით. ამჯერადაც ჩვენ ერთ კვადრატულზე ცალკეული კომპანიების შემოთავაზებებიდან საწყისი ფასები ამოვარჩიეთ, მაგალითად ვაკეში ყველაზე ძვირადღირებული ელიტური პროექტების სამეულს იკავებს Alliance Highline ერთ კვადრატულ მეტრზე მნიშვნელოვნად გაზრდილი ფასით გასულ თვესთან შედარებით 7553 ლარით. Axis Tower-ში ერთი კვადრატული მეტრის ფასი გაზრდილია ასევე 5710 ლარს შეადგენს და კვლავაც Axis-ის პროექტი ჭავჭავაძეზე 4568 ლარით ვაკეში. მოკლეულ ობიექტებში ფასები გასულ თვესთან შედარებით საშუალოდ 5%-ით არის გაზრდილი, რაც სავარაუდოდ განპირობებულია კურსის ცვალებადობით და პროექტების მშენებლობის პროცესის წინსვლით. ამავე გრაფიკზე ხედავთ, როგორია ფასები კრწანისში. ამ რაიონში მაქსიმალური ფასი კვლავაც კრწანისი რეზიდენსში ფიქსირდება, მოკლეული პროექტების საშუალო ფასი კრწანისში 1 კვადრატულ მეტრზე 3540 ლარს შეადგენს. აღნიშნული მაჩვენებელი მხოლოდ საშუალოდ 2%-ით არის შემცირებული წინა თვესთან შედარებით. რაც შეეხება საბურთალოს, ამ რაიონიდან სულ 7 სამშენებლო კომპანიის ფასები შევარჩიეთ კვლავაც. აქაც გრაფიკულად საწყისი ღირებულების შეთავაზებებს ხედავთ ეკრანზე, რომელთა შორისაც ყველაზე მაქსიმალური ფასი King David-ის შემთხვევაში ფიქსირდება კვლავაც და შეადგენს კვადრატულზე 5129 ლარს. ანუ 4%-ით არის გაზრდილი გასულ თვესთან შედარებით. საბურთალოზე ყველაზე ძვირადღირებული ბინების რეიტინგში მეორე ადგილს Lisi Development-ის მწვანე ქალაქი ლისზე იკავებს 3854 ლარით. შემდგომ თბილისი Gardens-ი ისევ 3854 ლარით. რეიტინგში ყველაზე დაბალი ფასი საბურთალოზე მონოლითს აქვს შეთავაზებაში კვლავაც ფასი შეადგენს 1784 ლარს ერთი კვადრატული შემთხვევაში. აღსანიშნავია, რომ ვაკე, მთაწმინდა და საბურთალო კვლავაც რჩება დედაქალაქის ყველაზე ძვირ რაიონებად. აღსანიშნავია ასევე, რომ ისანში დირსის მასშტაბურ კომპლექსში 1 კვადრატული მეტრის ფასი 1951 ლარს შეადგენს. საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის ფასი კვლავაც ყველაზე დაბალია დიდი ღომში, გგანში და მუხიანში, სადაც ფასები 1284 ლარიდან 1627 ლარამდე მერყეობს. საერთო სურათის შესაქმნელად ეკრანზე წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანიების მიერ გამოცხადებული საწყისი ფასების ჩამონათვალს და ფასების ცვლილებას პროექტების უბნების მიხედვით. აქვე გეტყვით, რომ ამ მასალაზე წვდომის შესაძლებლობა BMG-სა და Property Georgia-ს მკითხველებს სულ რამდენიმე წუთში მიეცემათ. ჩვენ კი ყოველკვირეულად რამდენიმე საინტერესო მიმართულებით მუდმივად მოგაწვდით განახლებულ მონაცემებს და ანალიტიკას საქმიანი დილის უძრავი ქონების რუბრიკის ეთერში. და განსაკუთრებული მადლობა პარტნიორობისთვის Dreamland Oasis Chaux კომპანიას, რომელიც ერთ-ერთი პირველი მასშტაბური პრემიუმ კლასის საცხოვრებელი და დასასვენებელი კომპლექსია შავი ზღვის სანაპიროზე და რომელიც 2019 წლის მიწურულს მე-10 და მე-11 საცხოვრებელი ბლოკების დასრულებას აანონსებს. უფრო მეტი დეტალების გასაგებად Chaux ჩვენი ჟურნალისტი სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა და ამ თემაზე სიუჟეტიც მოგვიმზადა, ერთად ვიმოგზაუროთ Chaux-ში. კურორტი, რომლის სახელწოდება სრულად ასახავს კომპლექსში არსებულ გარემოს. Dreamland Oasis Chaux მე-10 და მე-11 საცხოვრებელი ბლოკების დასრულებას წლის ბოლოსთვის აანონსებს. კომპანიის ამბიციებიდან გამომდინარე, ყველაფერი ეკოლოგიასა და ხარისხზე იყოს მომართული, მშენებლობის ყველა დეტალი კარგად გათვლილი და დახვეწილია, ხოლო სამშენებლო მასალა უმაღლესი ხარისხის. პირველ რიგში რაც შეიძლება ვთქვათ, კედლებზე, როგორც ბინებს შორის გამყოფი, ასევე ტიხრები, ჩვენი არის ბლოკით აშენებული, შემდეგ გამოყენებული გვაქვს ქვაბამბა, ხმის იზოლაციისთვის და თბოიზოლაციისთვის და ბოლო-პირი მიდის გიფსოკარდონი, შემდეგ შპალერით იფარება. Მნიშვნელოვანია ასევე ჩვენი სლაიდის სისტემები, სადაც ენერგოეფექტური მინაა გამოყენებული. აქცევე გვაქვს ესეთი მოძრავი სლაიდის სისტემის ალუმინის ჟალუზები, ეს თელსიგზაზე მოძრაობს. და შეგიძლია აქ დაждდე და კომფორტულად იგზნო თავი. ასე აქ ახლა ამ აივანზე საბოლოო ჯამში უნდა დადგეს გამწვანებები ყველა ბინებს შორის გამყოფი, კოთნები იქნება და ყველგან გამწვანება დადგება.
გარდა უნიკალური არქიტექტურისა და არაჩვეულებრივი ლანდშაფტური დიზაინისა, Dreamland Oasis ჩაქვის ტერიტორიაზე შექმნილია ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც საშუალებას გაძლევთ კომპლექსიდან გაუსვლელად ის სიამოვნოთ დასვენებით. საცურაო აუზები, აკვაპარკი, ბოულინგი, საბავშვო გასართობი მოედნები, სათამაშო დარბაზი, 3D, 7D და 9D კინოთეატრები და მრავალი სხვა. აქ ყველაფერია აქტიური და პასიური დასვენების მოყვარულთათვის. Dreamland Oasis ჩაქვი მომხმარებლებს თავაზობს როგორც დასრულებულ აპარტამენტებს, ასევე მშენებარე აპარტამენტებს. სამი ტიპის აპარტამენტებს თავაზობს ჩვენ მომხმარებლებს. ეს არის სტუდიო ერთსაძინებლიანი და ორსაძინებლიანი აპარტამენტი. დაგეგმარებათ სხვადასხვა ტიპის გვაქვს, რომ მომხმარებელმა შეძლოს თვითონ ანუ განლაგება აირჩიოს მისთვის სასურველი. აპარტამენტები იწყება 33 კვადრატიდან და მაქსიმალური ეს არის 120 კვადრატი, ანუ სრულად ყველა აპარტამენტი ბარდება გარემონტებული, უკვე მოწყობილი ავეჯით, ტექნიკით, ყველა საჭირო აქსესუარით. მსურველებს საშუალება ეძლევათ საკუთრებაში შეიძინონ და მათ მფლობელობაში არსებული აპარტამენტები გამოიყენონ როგორც დასასვენებლად, ასევე საინვესტიციოდ. სურვილის შემთხვევაში Dreamland Oasis ჩაქვი მფლობელს უძრავი ქონების მართვას თავაზობს, რაც გულისხმობს აპარტამენტის მართვის უფლების ადმინისტრაციისთვის გადაცემას. ამ შემთხვევაში კომპანია ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე უზრუნველყოფს აპარტამენტის როგორც სასტუმრო ნომრის გაქირავებასა და შესაბამისი მომსახურების გაწევას. ახლა კი უძრავი ქონების რუბრიკის სტუმარს გვანცა ფუცხვერაიას, Cushman & Wakefield Georgia's PR-ის და მარკეტინგის მენეჯერს ვუმასპინძლებთ და ვისაუბრებთ Airbnb-ის უახლესი კვლევის საინტერესო მიგნებებზე. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია DIRSI, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. Გვანცა დილომშვიდობისა, დიდი მადლობა რომ სტუმრობთ უძრავი ქონების რუბრიკას ზაფხულისთვის აქტუალური თემით და თქვენი უახლესი კვლევის შედეგებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. Გვანცა Airbnb-ის კვლევის თანახმად მაისის მდგომარეობით საკმაოდ ბევრი გასაქირავებელი ქონებაა წარმოდგენილი თბილისის მასშტაბით, სადღაც 15,000-მდე ქონება ფიქსირდება თქვენი კვლევის თანახმად. რამდენად ასე ვთქვათ წონასწორობაშია ბაზარზე არსებული ქონებების მიწოდება მოთხოვნასთან მიმართებაში. ლიკა ცოტა ისე დავიწყებ Cushman & Wakefield Georgia, რომელიც არის უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია და გარკვეულ 7 წელია ფუნქციონირებს საქართველოში. დაიწყო ასეთი პროექტი. ყოველთვიურად ჩვენი კვლევარების ჯგუფი ამზადებს აქტუალურ თემებზე კვლევებს. და ვცდილობთ რომ შევარჩიოთ მაქსიმალურად ისეთი თემები, რომელზეც არის საზოგადოებრივი მაღალი ინტერესი. ასეთი იყო წინა თვის თემა ბიზნეს და საქმიანი ტურიზმი საქართველოში და Airbnb თბილისში. მომდევნო თვეც ძალიან საინტერესო იქნება, თუმცა ანონსისგან თავს შევიკავებ. რაც შეეხება მიწოდება მოთხოვნის კავშირს, საქართველოში რაც Airbnb გამოჩნდა, მე შემდეგ ძალიან პოპულარული გახდა, ძალიან ბევრი ქონება განთავსდა ამ პლატფორმაზე და მიწოდება არის ძალიან მზარდი, თანაც იზრდება ჩქარი ტემპებით. რასაც ვერ ვიტყოდი მოთხოვნაზე. ამ დროისთვის არის 14,500-მდე ქონება განთავსებული 2019 წლის მაისის მონაცემებით. ეს არის ფაქტობრივად 7%-იანი ზრდა ბოლო 3 წლის მანძილზე. ხო, მე ახლა ვიტყოდი, რომ ჩვენი გეოგრაფიული არეალი არის თბილისი და მონაკვეთი არის პერიოდი 35 თვე, ეს არის 2016 წლის ივნისიდან 2019 წლის მაისის ჩათვლით. მიწოდება მოკლედ ძალიან მზარდია და სწრაფი ტემპებით იზრდება, მოთხოვნა ჩამორჩება. ფაქტობრივად საერთო რაოდენობაზე საერთო რაოდენობის მესამედზეა მოთხოვნა. თუმცა არც ისე საგანგაშოა ეს მოცემულობა იქიდან გამომდინარე, რომ მოთხოვნაც მზარდია. ვინ ქმნის ამ მოთხოვნას თუ გაქვთ ესეც გამოკვლეული, ანუ ძირითადად რომელი გეოგრაფიიდან და რომელი ქვეყნებიდან არის მოთხოვნა? იცით, ამ კვლევაში ხა ეს არ იყო, არ გვაქვს ამაზე ინფორმაცია, აქცენტი გაკეთებული უბრალოდ. თუმცა ძალიან საინტერესოა, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში
მოთხოვნა როგორ იყო ერთ დაჯავშნილ ბინაზე მოდიოდა ორი ბინა რომელიც დაუჯავშნელი რჩებოდა. ესეც საინტერესოა იქნება. და 77% დარჩა დაუჯავშნელი. დატვირთულობა შესაბამისად სეზონების მიხედვით ცვალებადია. რა თქმა უნდა, ცვალებადია, მერყევია, როგორც ტურიზმი, ყველაზე აქტიური პერიოდი არის მესამე კვარტალი, ყველაზე ნაკლებად აქტიური არის პირველი კვარტალი, აქედან გამომდინარე, მე არ მივიჩნევ, რომ რაღაცა საგანგაშო მდგომარეობა, იმიტომ რომ წინ არის მესამე კვარტალი და მაგალითად გასულ წელს ყველაზე ესეთი აქტიური პერიოდი იყო ივლის-სექტემბრის პერიოდი, ანუ ტურიზმის პიკს მიაღწია შესაბამისად მოთხოვნამაც. შესაბამისად მესაკუთრეები შეიძლება ოპტიმიზმით იყვნენ აღჭურვილები. რა თქმა უნდა, მესამე კვარტალი ყველაზე ესეთი პიკური კვარტალია. კი ბატონო, და ძალიან იმედიანად ვუყურებ ახლა იწყება და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. გვანცა თქვენი კვლევის თანახმად რომელ უბნებზეა ყველაზე მაღალი მოთხოვნა დედაქალაქის მასშტაბით? მოთხოვნა ყველაზე მაღალი არის თბილისის ძველ უბნებზე, ძველი თბილისი, სოლოვაკი, მთაწმინდა ავლაბარი და ძალიან პოპულარულია საბურთალოც. ამასთან მოთხოვნა არის ძირითადად სტუდიოს ტიპის აპარტამენტებზე და ერთოთახიან ბინებზე. ყველაზე ნაკლებად 5 ან მეტი ოთახის აპარტამენტებზე მოთხოვნა. გაისაკებია. დაახლოებით დატვირთულობის კოეფიციენტი საიდან სადამდე მერყეობს? იცით როგორ არის? სეზონების მიხედვით. ისევ იქამდე მივდივართ, რომ ეს მესამე კვარტალი არის ყველაზე დატვირთული პერიოდი. ისევე როგორც ზოგადად ეს ტურიზმის დამახასიათებელია, მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეს მესამე კვარტალი ყველაზე დატვირთული პერიოდია. გაისაკებია. აქვე პარალელს თუ გავავლებთ სხვა ქვეყნებთან, სადაც Airbnb არის წარმოდგენილი. გრძელვადიანად დაუშვათ რა ცვლილებები შეიძლება შეეხოს, როგორც მესაკუთრეებს, ასევე დამქირავებლებს და სარეგულაციების კუთხითაც რა გამოცდილება არსებობს სხვა ქვეყნებში, რომელიც შეიძლება ჩვენმა ქვეყანებმაც მომავალში გაიზიაროს. იცით ლიკა როგორ არის Airbnb-ს აქვს რეგულაციები სხვადასხვა ქვეყნისთვის სხვადასხვა სახის. მაგალითად ჩვენ კვლევაში გვქონდა ნიუ-იორკის რეგულაცია, სადაც აი მოდი ასე ვიტყოდი, თბილისში ძირითადი რაოდენობა, რაც ქონებები არის განთავსებული Airbnb-ზე, არის დამოუკიდებელი ბინები, ანუ 70% არის დამოუკიდებელი ბინა, დაახლოებით 20% არის ოთახები და 2% უკვე საზიარო ოთახები. ანუ აი ასეთი დიდი რაოდენობა რომ არის დამოუკიდებელი ბინების, ალბათ განპირობებულია იქიდან გამომდინარე, რომ რეგულაცია საქართველოში არ არსებობს. ნიუ-იორკში მაგალითად რეგულაციის მიხედვით ვერ განათავსებ დამოუკიდებელ ბინას, თუ იმ ბინაში მესაკუთრეს 30 დღე მაინც არ აქვს ნაცხოვრები. ხო, აქედან გამომდინარე შეზღუდულია უკვე და რაღაცა სახის რეგულაციები რომ გაჩნდეს, მე ვფიქრობ, მიწოდებაც უკვე ლოგიკური იქნება. ძალიან ცოტა დრო დაგვიჭირა, ამიტომ მოკლედ მინდა გითხოთ, რამდენად აქვს საინვესტიციო მიმზიდველობა Airbnb-ზე განთავსებულ ბინებს გრძელვადიანად, რაიმე პროგნოზის სახით თუ შეგიძლიათ თუ ჩვენს მაყურებელს და მომხმარებელს შესთავაზოთ. ისეთ ცოტა რთული ესე ცალსახად თქვა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ გავაანალიზოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმი ვითარდება საქართველოში, შესაბამისად მოთხოვნაც იზრდება. აქედან გამომდინარე, ვთვლი, რომ გონივრულად დაგეგმილი ინვესტირება Airbnb-ზე მართებული იქნება და მით უმეტეს თუ ხარისხზე გავამახვილებთ ყურადღებას და მომსახურების ხარისხს შევთავაზებთ მაღალს, იმიტომ რომ ამაზე იყო იქ AirDNA-ზე დევს ინფორმაცია, რომ რაღაცა უკმაყოფილებაც არსებობს. ანუ მომსახურების ხარისხი არის გამოწვევა ამ პლატფორმაზე განთავსებული ბინებისთვის, შეიძლება მესაკუთრეებმა გაითვალისწინონ სამომავლოდ. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო, ასე ვთქვათ, მიგნებების გაზიარებისთვის, დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლისთვის, ასე ვთქვათ, გზამკვლევი იქნება სამომავლოდ. მაყურებელს კი ტრადიციულად ვუსურვებ გონივრულ და წარმატებულ ინვესტიციას უძრავი ქონების სექტორში. მადლობა ლიკამ, საინტერესო ნაბების გაზიარებისთვის. ლიკა ქარდავა, პროფესორი ჯორჯიეჯის დამფუძნებელი და მმართველი, გვანცა ფოცხვარი
აზარიას, Cushman & Wakefield Georgias PR-ს და მარკეტინგის მენეჯერს მასპინძლობდა. ძალიან საინტერესო კვლევა არის, რომელსაც რა თქმა უნდა ვებგურცეთ შეხვდებით იმ ყველა დეტალით, რომელიც ამ კვლევამ მოიცვა და მით უმეტეს დღევანდელ სეზონზე არსებულ მდგომარეობაში მეგონი მნიშვნელოვანი ინფორმაციების მოძიება გახდება შესაძლებელი. ჩვენ მართან ერთად გემშვიდობებით, ხვალდილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს ისევ პირველზე წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები და რა თქმა უნდა მუდმივად განახლებადი ამბები BM.TVზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს